ყოველ შაბათს 22 საათზე თელი სამყარო იძინებს, მაგრამ არ ძინავთ მათ მაფიოზებს. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ერთი კვირის შემდეგ ასეთი შემადგენლობით შევხვდებით და ძალიან მიხარია რომ ჩვენ თქვენთვის კვლავ შევიკრიბეთ. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ამ ადამიანებს მობრძანებისთვის და იმისთვის რომ ჩვენ ერთად ვიკრიბებით. აუცილებლად მეგობრებო დალაიქეთ, რაღაც სიახლეებიც მაქვს და გეტყვით. ასევე ყავს ახალი სახეები, ახალი სტუმრები და დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი ასე ვთქვათ მაფიის ოჯახი კიდევ და კიდევ უფრო გაიზრდება. ძალიან დიდი მადლობა თქვენ მხარდაჭერისთვის, მაყურებელს და კიდევ ერთხელ ამ ადამიანებს რომ დღეს კიდევ ერთხელ შევიკრიბეთ. მოკლედ. Hello, სასტავი მოგესალმებით. როგორ ბრძანდებით? გამარჯობა. Hi, hi. ხმაური შეგიძლიათ? Hello. Hello. თანგადა. გამარჯობა, გამარჯობა. მოგესალმებით. მე მეგონა სტრიმი და ჩაირთო უცებს ვიღაცასთან. Welcome. No problem. Hello. Hello. Hello, hello. ჰა, ხართ ხოთზე დღეს? ხო ხართ შემართებით? კი, კი. კარგი. მაშინ მე პატარა სიახლეს გავაცნო ჩვენ გამომწერებს, ჩვენ მაყურებელს, რაც მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ გადავწყვიტეთ რაღაც უფრო დახვეწილად და უფრო სხვა ფორმატით ავარჩიოთ MVP-ები, MVP მოთამაშეები, რაც მდგომარეობს იმაში, რომ ასე ვთქვათ, ყოველ თამაში დავასახელებთ MVP-ებს ხუთ ადამიანს დაახლოებით და შემდეგ გავაკეთებთ votes მაფიის არხზე. თქვენი ჩართულობა იქნება ძალიან დიდი. ასე რომ ვფიქრობ თქვენ ყველაზე კარგად იცით ვინ იქნება MVP და ხმასაც მისცემთ და შესაბამისად შემდეგ სტრიმზე გამოვლინდება. ამაზე ინფორმაციებს რა თქმა უნდა თანდათან გაგაცნობთ. სტრიმი როგორც დამთავრდება, ესევე გაკეთდება მაფიის არხზე გამოკითხვა და შეგიძლიათ უკვე მისცეთ ასე ვთქვათ ხმა ვინ არის თქვენთვის საყვარელი კიარა და თქვენთვის ვინ უფრო კარგად ითამაშა ასე ვთქვათ. მოთამაშეები დაასახელებენ თავიანთი გადმოსახედიდან ვინ არის საუკეთესო მოთამაშე ამ თამაშის ბოლოს და ასევე მეც დავასახელებ ერთ მოთამაშეს და ჯამში ავარჩევთ ხუთ ადამიანს რომელზეც გავაკეთებთ გამოკითხვას სტრიმის შემდეგ და ეს ადამიანი შემდეგში გამოვლინდება უკვე შემდეგ სტრიმზე და ასე როდესაც 11 ადამიანი შეგროვდება ჩვენ მე12 კვირას გვექნება MVP-ების შეჯიბრი ოღონდ უკვე ლაივში. ლაივ გადაცემა გვექნება ძალიან მაგარი, ასე რომ დაგვიდექით მხარში, იყავით ჩვენთან ერთად და ძალიან მაგარი ეპიკობებს გპირდებით რა თქმა უნდა. ასევე მეგობრებო, მინდა გითხრათ რომ შემყოველ შემდეგი გადაცემიდან ვეცდებით ყველანაირად ჩვენ რომ ყოველი მე11 ადამიანი იყოს მოწვეული სტუმარი, ასე ვთქვათ, ჩვენ გამოვირჩევით ხოლმე იმით, რომ ნუ ბევრი ცვლილებები გვაქვს ხოლმე, ბევრ ძველ მოთამაშეებს ვაბრუნებთ, ახლებს ვიწევთ და მოკლედ ძალიან დიდი მადლობა ამისთვის ყველას, ვინც გვეხმარება და ვინც აქ მოდის და ჩვენთან ერთად თამაშობს მაფიას. პატო, როგორ ბრძანდები? თუ შეიძლება რომ ასე ვთქვათ, მიესალმო ხალხს და პატარათი გავეცნოთ, ასევე მეგობრებო, გეტყვით რომ დღეს გადაწყვეტილი გვაქვს ვითამაშოთ ორი ხელი. ამისთვის გვინდა რომ თქვენც შეგვიწყოთ ხელი და იმედი მაქვს რომ 10000 ლაიქი იქნება. ბევრი ლაიქები, ბევრი ლაიქები. ეს ჩვენთვის იქნება ძალიან დიდი мотиваცია და უბრალოდ დალაიქეთ, გააზიარეთ, ვისაც არ გაგიზიარებიათ და რა ვიცი, აუცილებლად დავაგროვებთ ვიღაცის კამერა გაითიშა, მაგრამ არაუშავს. ბატონო, როგორ ბრძანდები, როგორ გაიარა შენთვის უკვე ორმაგი გამ? მოგესალმები ბატონო წამყვანო, იდეალურად ჩემი გუნდი მზად არის დღეს დაამარცხოს მაყურებელს. ეს რა იყო? არა, ჩვენი ერთ კარხასიაზე ვარ დღეს ქუთაისში, ვიყავი ცოტა ნამგზავრი ვარ. туда сюда იქეთ აქეთ დავბოდი რაღაცეებზე და რავი კალხასიაზე ვარ, მომწონს ახალი ახალი რა, ანუ გიორგი არის ერთი და მეორე გეიმერ გამერონი, გეიმრონი თუ როგორც არა ახალგაზრდა ბიჭი, არა ღმერთო და საინტერესო იქნება გიორგისთან თამაში ჩემი ასრით. ახალი სახეა ჩვენთვისაც, რატი кайხალიან შეხვედრულ ერთმანეთს დღეს რაც ხდება როგორც პატარძალს ისე და ხუმრობ, ესო ახლა შეიძლება მე მოხალაკე ვიყო და შენ მაფია და ეგრევე არ მკრაურო თავში, ახლა შეიძლება შეიძლება შენ არაც. ო, ღმერთო ჩემო, ასე რომ მეგობრებო, ძალიან გთხოვთ რომ დაფიქრებით ვითამაშოთ და იყოთ კომპეტენტულები, შეიძლება წარმატებას გისურვებთ ყველას.
თქვენთან იყო თქვენი მონაურჩელე კარგად ზანდებოდა. ძალიან დიდი მადლობა. ბექა, როგორ ბრძანდებით? მადლობთ კარგად და რა ვიცი, განწყობა კარგი. და მინდა რომ მოვიგო. ეხლა მაინც. ანუ პატიოსთან მოქარაკის გადმოსახედიდან. და საქმე რა შეიძლება? რეალურად თამაშის დასაწყისი, აი პირველი ნომერი ახლა მაყურებელი მიხვდება, რომ ძნელია ხოლმე, მაგრამ მეორე უფრო ძნელია რა, იმიტომ რომ მეორე ნომერი ვინც არის, ყველა ვარდება. იტოქში სასტო არ გამაგწოთ რა, კიბოცები. აუ ბიჭო, ჯერ ხო არ დაგვიწყია ეს ლაპარაკი და თამაში. ჯერ კარტები არ დაგვირიგები, ხალხს მიმართეთ. მოდუნდი. მოდერე ხარ ბიჭო, აი ვის არ მოხვედრია კაცო. არ მინდა მე მომხვდეს. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. სასტო აუცილებლად უნდა დაალაიკოთ, იმიტომ რომ ფოტოზე აიფარე თუ გეშინ. არ მაქვს ფოტოზე. გიორგი, ლეი კი გვაქვს, მაგრამ გავეშვით უკვე იქე. კი, სტრიმზე ვართ, რა თქმა უნდა. გიორგი, როგორ ბრძანდები? ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ შენი ხმა არის მის. ხმა არის მის, ხმა. მიუთი მოხსენი აქ საიტზე. ოკეი, ახლა ხო ისმის? კი ბატონო. მადლობა, კარგად ვარ. თავად როგორ გიკითხოთ თქო, მაგას ვამბობდი. ცუდი არაფერი არ მითხოვს დედას მიცავ. კარგია, როგორი შემართებით ხარ? და გითამაშია თუ არა მაფია მოგვიყვები რა მეცოდა. მაფიაზო ბანო მითამაშია, რა თქმა უნდა. ძლიერი მოთამაშეთ მიცნობენ. და სურვილიც მქონდა თამაშს უბრალოდ დრო ვერ გამოვნახე და ეხა კორონა ახალი დამარცხებული იმყავს. ბოლომდე არც კი აი კლავ ეხა რა ნელ-ნელა ბოლო იმებს თქვია. პოსტკოვიდური მდგომარეობა მაქვს და სამსახურში არ გავსულვარ, ვიკენდია, ფეხბურთებია და მოვიცალე რომ ამ დროს შაბათ ვსალია და დიდი სიამოვნებით ამ კამპანიაში ვითამაშებ თქვენთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა შენ ამისთვის. აა სლენდერ, რა სიტყვი? დღეს მანიაკის როლი არ გვაქვს. ძალიან სამწუხაროა მინდა გითხრა, ძალიან შემიყვარდა ეგ როლი, იმიტომ რომ ეგრევე გავარდი. ვერაფერი ვერ გამოვადა კი ჩემ თავსაც კი როგორც ხედავთ, მაგრამ აა ძალიან შემართებით ვარ დღეს, განწყობა მაქვს იდეალური. მაქსიმალურად კარგად ვითამაშებ. და შევესწები რომ სახალითო ჩაიაროს ჩემ ხედანაც დღემდე რა მაფიამ. ძალიან დიდი მადლობა. გასწორებს. იმედია საინტერესო და კარგი თამაში გვექნება და კარგათაც გავერთობით. პოსტა გვერდზე პარდიაში როგორ გადაცხორდითო? ჩემი არ მინდოდა. კამერონ, როგორ ბრძანდები? როგორი მოლოდინები? მოგესალმებით, ყველას ძალიან მშვენივრად წეღან გავარდი, რაღაც პრობლემა იყო. შენ უკვე ესე იგი გიორგი, ძალიან დიდი მადლობა G2G-ს მოწვევისთვის, ასევე მივესალმები ახალ მონაწილეს გიორგის. აა რა ვიცი, წესით საინტერესო თამაში უნდა იყოს და პირველ რიგში რაც თავარია უნდა დაალაიქოთ სტრიმი, რომ უფრო გაგრძელდეს ხოლმე ესეთი სტრიმები და რაღაც ახალი კიდე უფრო მეტი ახალი შეიქმნას YouTube-ზე. გავი, აბა ნახოთ. ძალიან დიდი მადლობა. აა თემო. ვალიდო. პატოსი და რაღაცის თქმა. აა გამოუშვი. ორი ციტატია პატო. ნინი ჩემო კარგო, დღეს წუპაკა დაოზი არ არის, მაგრამ შეგიძლია თავი დაცულად იგზნო. აი, კაი, არ დაკლიპავე ამას მაფიის ახს. როგორ საჭიროა ის? ნინი ფალის ეს აუკრა უეჭველი დაკლიპავე ნიმენა. კაი, თემო როგორ ზოთები? აი, მოგესალმებით ყველას, მოკლედ ასევე მივესალმები ახალ მოთამაშეებს, კამერონს და ოქტოპუს. რაც შეეხება საერთოდ მე ვიწყებ ხოლმე რაღაც სხვადასხვა რაღაცების ლაპარაკს, დღეს მოგმართავ შენ მაყურებელო. რო წერთ ხოლმე ჩატში თამაში არიცი და ეს ვინ არის, ვინ მოიყვანეთ და ვცდილობ როგორ შემიძლია. ხო და მე ვიდეოს რომ ნახულობ ხოლმე ჩატში ჩანს რა, რეებს წერთ ხოლმე ჩემზე და იცი მოგხვდება სათათაო ჩაბოგირული თეითერებო თქვენა. არ ვიცი, ვცდილობ როგორ შემიძლია ისე ვითამაშო. ვცდილობ გაიფლეის რაღაცა. ანკო გადაგივლით. და კიდევ ერთი რაღაცა. ხვალე ჩემს ჩენელზე გამოვა გამერონის პაროდია. მერე მე პაროდიის პაროდია იჩითება მე მგონი. ლენკა. შუტკა, შუტკა. ლენკა როგორ ხარ? კარგად ჩვენ? მეც კარგად. ნაის. მოგესალმებით ხალხო. დღეს ორ ახალ მოთამაშეს ერთად კი ვთამაშობ, მაგრამ ჩვენთვის სამი ახალი მოთამაშე გამოდის, იმიტომ რომ ეს ნახეთ არასდროს არ მოთამაშია. ფიქრობ რომ საინტერესო თამაში უნდა იყოს. სხვა შორის ეს ერთი კვირა, ანუ ხო არის ხოლმე რომ იწელება ეს თითო კვირა, მაგრამ ეს ძალიან მალე გავიდა. ეს ძალიან უცნაური იყო. რა ვიცი, იმედია კარგი თამაში იქნება, თქვენ სტრიმი დაალაიქეთ. ძალიან დიდი მადლობა. რატი? აშუ, როგორ ხარ? რავი, არა, მე შე როგორ ხარ? კარგად. გამარჯობა, გამარჯობა ყველას, ჩატს,
ასევე ჩვენს მეგობრებს და რა ვიცი ყველას წარმატებას უსურვებ და მაყურებელს მიმართავ კიდე რომ უეჭველი უნდა დაალაიქონ ეხლავე რა ანუ თავიდანვე რომ შემოდიან ეგრევე დაალაიქონ და გააგრძელონ ყურება რა და სხვა გამერონს და გიოს წარმატებები მაინც რა ვიცი პირველი ხელია და ნახოთ რა მგონი კაი თამაში იქნება ძალიან დიდი მადლობა ჩოტკი ჩოტკი ეს რა ქვია რატი ჩემი ხმა მეორდება და ზოგადად აქ ყოფების შენთან შენიდან ისმის მე ჩვენთან რა როგორც არის თუ კურსას მენებს გაჩითავ კაი იქნება მაგრამ არა უშავს თუ ვერ გაჩითავ ლაშა როგორ მზანდებით ეხლა არ ამგონია მაგრამ ისევე ვცდები რომ ძალიან ის რო იქნება რა ხალხ მრავალი საუბარი მაშინ არ ჩავრთავ რა რატის პერსონალური სიტყვა იქნება ხოლმე რა ლაშა როგორ მზანდებით მოგესალმებით, პირველ რიგში მე ვარ პატიოსანი მოქალაქე და თუ ეს ჯერ არ უნდა მეთქვა. გამარჯობა მეგობრებო. ანუ დღეს პატიოსნით თამაშობ. არ ვიცი ხა სპეციალურად არ ვიტყვი რა, ხა რომელი პერსონაჟი უნდა მომივიდეს, თორე ეგრევე გამაგდებინ და. მოდი ჯერ თავს შევიკავებ და თამაშს რა შეეხება, დარწმუნებული ვარ, დღეს ძალიან კარგი თამაში გვექნება და თან საინტერესო, იმიტომ რომ ორი ახალი პერსონაჟი ყავს, ერთი ძალიან მონატრებული რატის ბარი და ყველას უსურებ წარმატებებს, განსაკუთრებით გიორგის და კამეროს და რა ვიცი, მაგრამ მაყურებლებს ვთხოვ და მიუმართავ, რომ აუცილებლად დაალაიქონ სტრიმი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. სასტავი 10000 ლაიქი მოხოდეთ, 2100 ლაიქი მოიხოდა უკვე 7 წუთში. მე ხავ უყურებ სტრიმს. მოთამაშეები არ უყურებენ სტრიმს. ჰიტა. დაიბრუნე ბოლოს. მე უყურებ 3400 არის. არის. არის და რა. გამარჯობათ, გამარჯობათ. მე სალმები უყურებოთაც და მოთამაშეებსაც. აა წარმატებას გიწურებთ ახალ მოთამაშეებს. ძალიან გამიხარდა თქვენი აქტივობა დღეს და დღევანდელო დღეს როცა მოთამაშეების ეს ფეისკამებს გადავხედეთ ეს რამდენიმე წუთის წინ როცა შემოვედი ძალიან პოზიტივი გამოიწვია ჩემში. ამიტომ ძალიან მიხარია დღევანდელი თამაში. იმედია კარგი თამაში გამოგვივა. არხიც დავიბრუნე და კარგად გწნობ მაკოტრი თავს და შეგიძლიათ კიდე ვისაც არ გინახავთ ჩემი და G2G-ის გათამაშება ნახოთ თუ გაინტერესებს. ბაზარია. ეს დღეს დავდეთ სხვათა შორის და მე არ ვიცოდი თუ ჩვენც მაგ დღეს დებდი, ამიტომ ხო. საინტერესოდ გამოვიდა იქ. მე ვიცი რომ და გამოვიდა. დამიმის. ხო. ამ რაღაც არსებობს მეგობრებო, მე და ჰიტა ერთად დავდეთ გათამაშება. კარტს რო დაარიგებ 10 წუთში მე გადავაზიარებ სტრიმს. ეგ შეიძლება ჰიტა რო გათამაშება ერთად დადეთ და მე და ჰიტა რო ერთად დავჯექით სკამზე ერთ-ერთ სტრიმზე. ოი, ნატი კონფერმთ. ეგ იყო ივენა იგი. როパკას დისავ მეტი არაფერი. კარგით, მეგობრებო, მოდი დავიწყოთ თამაში. ნინი ზათმევინე 1-2 იყო, ბრო. ა ნინი ლაპარაკო, ხო, ბაზარი. აი პოსუპანკარ, აი პატოქინაცვალე რა. აჩა ბრო დარიქები ხო? მე ხო გითხარი შენ დაცულად იზენ თავი. აი პატო. მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში მინდა გთხოვოთ რომ დაალაიქოთ ეს სტრიმი, იმიტომ რომ რეალურად ეს სამდენი ადამიანი რომ უკრიბებით ну ам стримების მიღმა არის ჩვენი пиради схорება пиради რაღაც таскები და საქმეები რომლებსაც ვუდებთ ხოლმე იმისთვის რომ შემოვიდეთ და ჩვენს გავართოთ და თქვენს გაგართოთ და мотиваციისთვის გვჭირდება უცილოდ თქვენი лайკები კომენტარებიც მათ შორის და გაზიარებებიც აუცილებლად გაზიარებებიც ძალიან მნიშვნელოვანია იმედი მაქვს მოგეწონებათ დღევანდელი სტრიმი და სულას იყო მადლობა ძალიან დიდი მადლობა შენ მოგზანებისთვის პირველ რიგში და лайკებისთვის მოწოდებისთვის ა დღეს ვითამაშებთ მეგობრებო. ძალიან საინტერესო თამაში გვექნება გამომდინარე იქიდან რომ გვეყოლება ექიმი, გვეყოლება დეტექტივი და ასე ვთქვათ უფრო და დონი რა თქმა უნდა, მაფიოზებთან ერთად და პატიოსნებთან ერთად. ამჯერად გამომდინარე იქიდან რომ ორი ხელი უნდა ვითამაშოთ, არ გვეყოლება დამატებითი პერსონაჟები და უფრო მარტივი იქნება ჩვენთვისაც და მაყურებლისთვისაც. ასე რომ დაგვიდეგეთ გვერდში და წავედით, მე მგონი დავიწყოთ. მზათხართ, უბრალოდ მაყურებელს ვაჩვენებ კარტს. ეს არის მაფიოზის კარტი, კიდევ ერთხელ რომ იცოდეთ, ორი მაფიოზი, ერთი დონი. ექიმი. და დეტექტივი. ყველაფერი მარტივია, თქვენ დარწმუნებული ვარ, რომ იცით უკვე წესები და აღარ მოგაწყენთ ამ წესების ახსნით და მეგობრებო, მოთამაშეებო, მზად თუ ხართ, რომ დავიწყოთ თამაში?
რომელსაც მაფია ქვია. Ready. ამ სერიული მკვლელი არყოფს ერთი წინა თამაშიდან გასვლა. კი ბატონო, და ადვოკატი. ადვოკატი. ჰმმ. წავედით, დავიწყოთ. ჯერ არა. აი, შენ დალაიქე. ზო დავიწყოთ. 10 კატ ლაიკი თუ არ იქნება, მეორე ტურზე მე არ ვიქნები, გავდივარ. მორთლა არ მოხოდავენ, რა თქვა ამბა, ბიჭო. კარგად თემო. შენ სულ ეგრეა მოხომე თემო არ მოვალო და მაინც მომდი ხარ. კარგით. თუ შეიძლება დავიძინოთ. ვა. ლენკა სად არის, ბიჭო? სულ მოვიდა. მოიცა დაწყმართით. აბა ყველამ დაიძინოს. ყველას ძინავს. აიფარეთ რაღაცეები. ნინი ხო არ გაგიჭედა? არა. სო. არავინ არ ჩამოწიოს, თუ შეიძლება. სო, კარტებს ვარიგებ რა. არეული არის დასტა. ლაშას გასაგონოთ. მაყურებელს თხოვო აჭრას. დავანახე. წავიდა. პირველმა კამერამ გაიღვიძოს მხოლოდ. მადლობა. მეორე კამერამ თუ შეიძლება. მესამე. მეოთხე. მეხუთემ მეექვსე მეშვიდე მერვე მეცხრე მეათე მე11 არავინ გაიღვიძოს გაიღვიძოს ხოლოდ მაფიამ და გაიცნოს ერთმანეთი ხოლოდ მაფია იღვიძება დონმა დაიქნიოს ხელი მადლობა დაიძინეთ ყველამ. ყველამ აიფაროს კარგად თუ შეიძლება. კარგია. ხოლოდ დეტექტივმა გაიღვიძოს. გამარჯობა დეტექტივი მესალმება, გადახედავს ქალაქს. კი ბატონო. ხოლოდ ექიმი იღვიძებს. მადლობა, გადახედავს ქალაქს. So, ყველამ დაიძინოს. და თენდება ძვირფასო მეგობრებო, დღე არის შესანიშნავი, ნათელი, ბედნიერი, იმიტომ რომ ესეთი შესანიშნავი წამყვანი ყავთ. ერთი წუთი თუ შეიძლება ისაუბრეთ, ჩაერთეთ წამყვანის ჟელატინი, შოკოლადი. წამყვანს უთხარით რამე თუ შეიძლება რა. ბატონ წამყვანს მადლობა ასეთი არაჩვეულებრივი. დარგებისთვის. ახა ბიჭო, გეტყვით, აგერ მე რაც გითხარით, გეითვალისწინეთ, არასწორი იყოს იგი, ვინც მესროლოს პირველ რიგში. მე მაგა მიმაყოლოს პატოს მერემეც. ის იყოს არასწორი. ო, ვინ მოკდება ეგ არის თავარი. ეს რა ძე რას მინ? ძე არა, ბიჭო, ძე. რედბული უთხარი და.
ჩამრთელობაზე ზრუნავს დააფასე. აგარი რთულია ბრატ, ვინმე სახეზე რამე ამოიკითხა პირველ წუთ. ერთი წუთი ამოწურულია საერთო საუბრის და მოდი დავიწყოთ თამაში. პატო, რაიმე პატარა ამბავი მოგვიყევი ან რაღაც რაც მაფიის ღამეს მოგაფიქრდა ან რაზეც ფიქრობდი ან რაღაც. თუ შეგიძლია გახსენი მაგი და წარმატებები უსურვე და ასე შემდეგ. კი, დავლებ. კაროჩე მე და ჩაის დავლებ რა შემომთავაზეს და ჩიკას გავატან. მე და დურმიშხანი 93-ში ვიყავით რუსეთში, ა? რა უნდა ვილაპარაკო პირველ წუთს? ანუ რა არის ისიც ჩემო მეგობრებო? ზოგადად მე ბანალურება ეხა ისო დავიწყე პატიოსანი ვადრაცე საქმე აჩვენებს ამას და მოქმედებები შემდეგ ვითარებებში, მაგრამ ძალიან მინდა ზოგადად, აი ძალიან მინდა ადამიანს რაც დაუპირდი ის ავუსრულო და დაცულად იგზნოს მართლა თავი და მე-11 ნომერი ჩემსავით მოქალაქე იყოს და მასთან ერთად ვითამაშო, მოვუსმენ მის გამოსვლას შემდეგში. ძალიან მინდა მეორე არსებას დაცული იყოს და მე-7-ესთანაც მოვისმინო და მე-7-ესთანაც ვითამაშო. პირველი ადამიანი ვარ და ეხა თქვენ თვითონ გამოიტანეთ დასკვნა თუ მე რას ვსაუბრებ და ასე შემდეგ. დავაკვირდები ყველას და მაქსიმალურად ვეცდები, რომ ის რაც მინდა შევასრულო ზოგადად, პირნათლად მართლა შევასრულო ფიციერად რა. მადლობა პატო. რა მისიას მაკისრია ზოგადად რა. საკმაოდ ბევრი ისაუბრეთ, გისმენთ მეორეო. მოკლედ პირველს გამოსვა საერთოდ არ მომწონა. დაბალზე ისმის შენი ხმა. ეხლა როგორ ისმის? კარგად. კაჩილდი. პირველს გამოსვა საერთოდ არ მომწონა, იმიტომ რომ შეეძლო საერთოდ არაფერი ელაპარაკა, ანუ თამაშთან მიმართებაში, იმიტომ რომ სათქმელი არც არაფერი არ აქვს, უბრალოდ მოეყოლა საინტერესო ისტორია, ჩემთვის იქნებოდა ეს კაი გამოსვლა. ამ შემთხვევაში მე პირველ ნომერს გუნჩი ვერ ავიყვან, იმიტომ რომ მე ეჭვება რატომღაც. ან ვწდები, მაგრამ რატომღაც არ მომეწონა. ანუ შინაგანი მე მკარნახავს, რომ ой патос არ უნდა ვენდო რატომღაც, მაგრამ თამაშის განმავლობაში როგორც მან აღზენა ვინ რა და რა წარმოადგენს მაგას მერე დავინახოთ. მადლობთ. ძალიან დიდი მადლობა. სამიანს უსმენთ. ახო ის რო იციან ხომ ეს უღადაოფ რა. მე მართლა არ ვარ, აი მაგით რო იწებენ, ანუ რა აზრი აქვს ვერ ხვდები. Gameforia-ს დავეთანხმები რაღაც მომენტში, იმიტომ რომ ანუ პატოს რო ვინაწილებდით ნომერებს პირველი ნომერი ვა ვიქნებიო კითხვა, მაგრამ რაღაც ცოტა უცნაურად კი დაიწყო. ანუ პირდაპირ ნომრების დასახელებაზე და მე მეგონა გააგრძელებდა იმ ღადაობას რა შუტკაც დაიწყო. ანუ ცოტა მეც დავეთანხმები ორ ნომერს და ცოტა დამაეჭვა. მაგამბაუმა. დანარჩენი არაფერი სათქმელი არ მაქვს, დავალოდები რა ვიცი. ძალიან დიდი მადლობა. 4-იანს უსმენთ? ხო, დინამშვიდობის. Gameforia-მას და გიორგი ოქტოპუსმაც პატოზე გაამახვილეს პროდგება, ეხლა რა თქმა უნდა ესეთი რაღაცა თქვა, გამიზნულად იყოდა ეხლა მაგას პატოზე გარ შეიძლებაოდა ჩემი აზრით, მაგრამ ნუ არ დავამატებ Gameforia-ს და გიორგი ოქტოპუსის ნათქვამს იმას, რომ არ იქა და პატონ და რაღაცა თქვა. მე ჩემზე ვიტყვი, ვარ პატიოსანი მოქალაქე, შევეცდები რომ მაქსიმალურად კარგი ფლეი დავდო რომ გავიმარჯოთ. წარმატებებს ვუსურებ ყველას. პატიოსნებო. აჰ, ერთად დავდგეთ კიცეთ და წარმატებებს ვუსურებ ყველას. ძალიან დიდი მადლობა. 5-იანს უსმენთ? მოდი არ ვიტყვი იმას რომ ვარ პატიოსანი მოქალაქე, მაგის თავს უბრალოდ აზრია რა აქვს. უბრალოდ ვიტყვი პირდაპირ ვი ანუ ვისი მიმიკა ცოტა მეუცხოა რა იმ ხრივ, ნო ანუ ცოტა სხვა მიმიკას იღებს ხოლმე პირველ ანუ ეტაპებზე როცა იწება თამაში. აი ლაშას ცოტა ანუ ძალიან სერიოზულობა ცოტა ისეთი უცხოა ჩემთვის და კიდე ერთი ლაშა გელაშვილია. ხო და კიდე ერთ ადამიანზე მაქვს ჰეჭი, რომელსაც ჯერჯერობით არ ვიტყვი, რავი წარმატებები ყოველას განსაკუთრებით პატიოსნებს. მეც რა ფსიქოლოგი დაბნეული ვარ პირველი თამაშია და პლუს დამცივა ის მაქვს ფანჯარა მაქვს აღებული რომ კომპიუტერი ისაც ხელდება ხოლმე და რო არ ჩაქრეს და კლედი თქვა და რავი რავი მე მიყვა ერთო. მე უნდა მეთქვა რომ გაგათმობდა რაღაცეები, დავერო. გენაცვალეს, მაგრამ 6-იანი გისმენთ?
მოკლედ რავი, რაუნდა თქვა. რა პატოს რა ასე ჩოდით არის, ასე თუ ისე ჩოლებრივად ესე იწებს ხოლმე, ნამდვილად არ ვიცი რა. ანუ ვისთვის როგორ რა? ჩემთვის ძალიან ისე ნორმალური თემა იყო, ჩოლებრივი პატო იყო ასე თქვა. დიდი სიამოვნებით ვითამაშებდი სლენდერასთან დღეს და დონ ბატონ დონ ლაშა გელაშვილთან, რა ვიცი. დიდი სურვილი მაქვს სლენდერასთან, იმიტომ რომ რავი სულ აგდები ხოლმე და რავი იქნებ ჩემთან რაღაცნაირად კარგად იყოს და რაღაცა. და რაც შეეხება ლაშას, ნუ რავი. მე ვასება ეს მოთამაშე და როქნა რა. ხო და რავი, ნახოთ სხვები რეებს იყვიან და მაშინია. ნახოთ. Don't worry. We hold each other's hand and we survive this nightmare. No problem. Roll it. Next time. მადლობა. შვიდიანი. დავკვირდი აქვს მოთამაშეს და თვითონაზე პატარა რაღაცას ვიტყვი. ანუ პატოს შემთხვევაში ვერ მივხვდი რა შუაში იყო ჩემი დანინის დაცვა და ყველა გამოხდა იმაზე რაღაცა მისი აკისრია. ну 100% დაწყებული ვარ ჩოლებრივი მოქალაქე არ არის, მაგრამ რა შეიძლება იყოს, ნუ წარმოგენა არ მაქვს. ბექას ლაპარაკი ძალიან მომეწონა, იმიტომ ძალიან გაწონასწორებული და თავდაჯერებულად ლაპარაკობდა და кай გამოსვლა ჰქონდა. ოქტომბერს არაფერს ვერ ვიტყვი. სნედერას ну as usual ტიპია დღესაც. კამერონმა რაღაცა დაკვირვებები აწარმოა, ეს ძალიან მომეწონა ყოჩაღნიკა, თუმცა ვერფს ვერ ვიტყვი მის პერსონაჟზე და თემორე ცოტა მხიარული მომაჩვენა, მაგრამ გონი რომ დღეს ესეთ ხასიათზეა უბრალოდ. სხვა ისეთი საერთო ვერაფერ ვერ აღმოვაჩინე და ასე შემდეგ. დიდი მადლობა. პირველ რაუნდში, პირველ წრეზე კანდიდატებს არ ვაყენებთ, უბრალოდ ბექას სახელი გადააქვს. უბრალოდ აკვავს ასე ვთქვათ გუნდებში ვიღაცები, ასე თუ ისე განიხილავთ. რუიანს უსმენთ? ხო, ესე მიმიკებით ვერაფერი ვერ გავიგე საერთოდ, ვინ ვინ არის. უბრალოდ, ნუ ერთი ახლა ყველაზე ისე რცლად ვინც ისაუბრა იყო პატო და მეც ნუ პროსტა დავფიქრდები, ანუ არავის ხელს არ ვადებ, უბრალოდ ანუ რატო აიყვანა ეგრევე. ну შეიძლება უბრალოდ იხუმრა და რაღაც გოგოები რო არიან დაცვის. ანუ მაგას ვერ მიხვდი ჯერჯერობით, მაგრამ ნუ სამომავლოდ შევხედავ რა. ერთი აი ბექას საუბარი მომეწონა და მეც ალბათ ბექასთან ერთად ვითამაშებ. ნახოთ რა, ჯერ კიდე ვარ ვიცი. ნახოთ რა იქნება რა მოკლედ. დაველოდები რა, ანუ პირველი გამე რაღაცა და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა. ცხრიანი. აი პატოს გამოსვლას რა, მე ზუსტად მივხვდი იდეაში პატოს ათქმელს რა და როგორ რატომ ასე თქვა, მაგრამ ჩემი აზრით თუ პატიოსანი მოქალაქია, მაინც ცოტა სარისკო სვლა იყო ეგ. აქედან გამომდინარე, ჯერ მაინც ერთიანს გუნჩი არ უყვან, ყველაზე მეტად ვინც მომეწონა ალბათ უფრო ორი აინდა სამიანი იქნება. მიუხედავად იმისა, რომ გიორგი პირველი და ახალი მოთამაშეა, ამ რაუნდ შემდეგ რაუნდში მოდი მაინც ავიყვან გუნჩი და ხუთიანზე მითხრა თქვა რომ ან ძალიან დავნეულია ნამდვილად, იმიტომ რომ მანამდე 4 ადამიანი იყო, არც ერთი არ შეუფასებია და ჩემზე თქვა რაღაც მიმიკაზე, მაგრამ ნუ ესეთი არაფერი, უბრალოდ ჩემთვის ცოტა საეჭო იყო, მაგრამ როგორც თვითონ აღნიშნა, ალბათ ცოტა დავნეულია და ბევრს ამ რაუნდში სხვას ვერაფერს ვერ ამ ეტაპზე ვითამაშებდი ორიანთან და მიუხედავად იმისა, რომ გიორგი ახალი მოთამაშეა, ალბათ მასაც დავეყობოდი. მე ვარ პატიოსანი მოქალაქეებით, მოქალაქე და წარმატებები პატიოსნებს. ძალიან დიდი მადლობა. ათიანი. გამარჯობათ კიდევ ერთხელ. დავიწყოთ პატუთი. პატოს ხუმრობა ძალიან ორაზროვანი იყო. გოგოებთან ერთად რომ ახსენე რომ გოგოებთან ერთად ითამაშებდა. თუ პატოს არ აქვს პატიოსანი როლი, ასე ვთქვათ, ეს კარგი ხუმრობა იქნებოდა მაგ შემთხვევაში, რაც სიტუაციის გასანაიტრალებლად და რაღაცის თქმას მაგის თქმა ამჯობინა. თუმცა ეს არ არის ისეთი არგუმენტი, ხა მაგის გამო რომ მე პატო დავასახელო ან რაღაც ეგეთი. თუმცა დაკვირვება დღირს. ორიანი და სამიანი მეც მომეწონა, ამასთანავე სლენდერაც მომეწონა და ამ რაუნდში ნიკა ძალიან მომეწონა. ლენკა იყო ერთადერთი საეჭო, რომელმაც ისე აიყვანა სლენდერა და კიდე ვინ აიყვანა გუნჩი არ მახსოვს, მაგრამ სლენდერასთან მიმართებაში ისეთი რეპლიკა გააკეთა, ვფიქრობ რომ თუ მაფიოზია შეიძლება ამითი მოეგო დაუშვა სლენდერას გული, მაგრამ ესეც არ არის ჯერჯერობით ისეთი არგუმენტი, რის გამოც ადამიანის დასახელება შეიძლება ღირდეს. მადლობა.
მადლობა. კიდე ხوار გინდოდა რამე. ეცადეთ რომ ერთ წუთში ჩაიტიოთ ხოლმე. მე არ ვეცდები ყველანაირად თუ არ შეგაწყვეტინოთ, მაგრამ თქვენს გაითვალისწინეთ. 11? ხალხო, ჰიტა როგორი საყვარელი მაფიოზია. ჰიტას დავიწყებ არა. ანუ ну, რა თქმა უნდა, ხა პატოს გამოესარჩლა რაღაცნაირად ისე. გასაგები ხა პატოს ჩანაფიქრი. მადლობა პატო, ძალიან დიდი ესე. დაცვისთვის და წუპაკას და უზის ჩანასლობისთვის და მიხვდი შენი ჩანაფიქრი რაც იყო, მაგრამ რა ვერცეთლი ვერაცნოს. მაინც აგავდა გულის მოგების მსდელობას, რასაც მიმართავ ახლა აფიოზები. ხო, მეც კი ძალიან მინდა რომ დაგიცვა და გვერდში დაგიდგე, რა თქმა უნდა, ანუ არ მინდა რომ პლატონური იყოს ეს დამოკიდებულობა, მაგრამ რას ვიცი, ძალიან შენს მე მაფიოზები რა, რა გავაკეთო. ხო, აი პირველზე და მეათეზე მაქვს ეჭვი რა. ძალიან საბუსტიანი ეჭვი და აი რაც შეეხება მეორეს და მეშვიდეს. მეორეს და მეშვიდეს გამოსვლა ძალიან მომეწონა და ალბათ ავიყვან გუნდში. და მე რა თქმა უნდა დავაკვირდები თამაშის პროცესში. ხო, და ანუ სულაც იყო. მე 6-ას ვიტყვი, ძალიან ორის ვიტყვი, ანუ მე 6-ას რაღაცნაირად ძალიან უცნაურად გამოესარჩლა პატოს და თემო შენს დაგაკვირდები აუცილებლად. მე 13 შენს მოგიაზრებ. მადლობა. დავიწინოთ. ო, როგორ მიყვარს, როგორ მიყვარს ეს ღამეები და მოსაღამოვდა. აა, ერთი წამი 6-იანმა გაიგვიძოს მარტო. რამის თქმა გინდა? პირველი ღამე გიყვარს ვა? ღამეები თქო. ა რატი არ გაიგუდო? კაი, კაი, ყველას ძინავს, ყველას. დაიძინეთ თუ შეიძლება. და აბა დავიძინოთ ყველას, კარგად გაქვთ თუ არა აფარებული? კამერონ როეული აწია ცოტა მაღლა, კარგია მეგობრებო. აა, კარგია, კარგია, კარგია. ხო. იღვიძებს მხოლოდ მაფია. ველოდები საერთო გადაწყვეტილებას. მიღებულია. იღვიძებს დონი. ეძებს დეტექტივს. მიიღო პასუხი. იღვიძებს დეტექტივი. მიიღო პასუხი. იღვიძებს ექიმი. მადლობა. მიიღო პასუხი, ასე ვთქვათ. თენდება. ყველამ გაიგვიცოთ. დილა არის მშვენიერი, რადგანაც ესეთი შესანიშნავი წამოყალი ყოფთ. კარგით, ეხა გექნებათ ერთი საერთო წუთი სამსჯელო და მინდა გაგახაროთ ძვირფასო მეგობრებო, რადგანაც არავინ დაღუპულა. ოსტორი ვარ. იბატონო. აუ, როგორ გამიხარდა და როგორ მეგონა რომ მეგავარდი. აი, ესეთი პოზიტიური სტრიმი кайხანია. მე მეგონა რომ მეგავარდი. ექიმ წუთი გენაცველი. მე მეგონა რომ მეგავარდებოდი ყოველდღე. ექიმსა. მე მეგონა, იმიტომ რომ ბერმა გამაწლა ბერმა. მე მეგონა რომ გავარდებოდი, იმიტომ რომ ჩემი გახალი ტრადიციაა. და არა, რას ვინ რას ფიქრობთ თქვენი აზრები? ერთი წამი თუ შეიძლება მეც ვიტყვი რა. სასტო, უეჭველი და ალაიკეთ, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ეპიკობა მოხდა რა. დაგვიმატეთ ამ სამი რა, ხეცობა. რა მოხდა თუჯი? თუჯი რა მოხდა? ჩემი აზრით, ჩემი აზრით დაიხილა. ვინ დაიხილა? ჩემი აზრით დაიგებ ხა. რა ვერ გაიგებ, მაგრამ ეხა მე როგორც ასეთი ვიცი ხო, ვიღაც ვიღაცების ფსიქოლოგია როგორ მოქმედებენ და ჩემი აზრით დაიხილა მეათე
ან მეცხრე, ან მე, ან მეორე კიდე, რა ვიცი. ამოთხე ადამიანიდან ერთი. საერთო წუთია და ყველა შეიძლება ისაუბროს. ან ამოთხე ადამიანიდან ერთი. ძალიან ბევრი ვარიანტი ჩამოთვალე და აზრი. ნუ ხომ არა, მაინც რაღაცნაირად მაგას ამის შემდეგ ვიზეც. ვიზეც. ვიზეც ფიქრობ ფიქვაზე რომ შეიძლება და რომ მოეშორებინათ, ა მაგას ვიზახი რა. ყველაზე კაი კანდა. თავიდან ვიწოწები რომ მე არ მესროლოთ მეთქი ხვაზე. შეიძლება ვაფშე ან ვეხა ვერ გაიგე. არა, პატოზე იყო კაი ბლომად შეტევები, ასე თქვათ. რაღაც რაღაც ეჭვები იყო პატო. რატო და იმიტომ რომ ძლიერები არიან მოგოც პატიოსან მოქალაქეები. ძლიერო ანუ იდეაში პირველი واردება ის ვინც ყველაზე მეტად გაწითლდება რა. და თქვენ ანუ ზოგადად გოგოებზე მაქვს ეს რა ქვია იუმორი რატო გაიგეთ ისე რომ ასა ვითომ მომადეკით მე და აი და უე და მიწეთ რა ეგ არის ცოტა იყოს არა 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 მაფია აი ბაზარი არა მე შენ გეგონო მაფია და ბოლოს მიხვდები რომ აიქიმი რა მნიშვნელობა აქვს მაგას ეს პატიოსანი მოქალაქის დაკარგვით არაგებთ თამაშს ბაზარი არ არის ანუ ისევ საერთოდ ვარ მაშინ ვარაუდია ხო იცი რა ლაშას უნდა რაღაც ისე რა რატო ვარდები ეკიმი თუ თავისი თავი არ დაუხილია რა რაღაც მომენტში შეიძლება დაფიქრდეს რომ თუ სხვა გადაარჩინოს თქვა ვინც არის ეკიმი იმიტომ რომ ამ რაუნდში არა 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 ეკიმა თავი არ დაიწოს ახლა რაუნდი იქნება ჩვენთან ერთად სამაგეოთ ორი პატიოსანი გამოვლინდება შეუძლია დაფიქრდეს უბრალოდ ვერ გამოვლინდება ლაშა პატიოსანი რა იცი რომ პატიოსანი არის ეხლა თუ არ დაუხილია თორმეტი თავი თუ შეუძლია თქვას შეუძლია თქვას ეთვის მეორე პატეოსანი თვითონ არის და თავისთავად დაიხიროს ეხლა. შეუძლია თქოს. აა, ბაზარი არ არის, ხო, მაგრამ დაიც დატრიალდეს და მეორე თავისჯერ მომეთ. კარგი, ერთ წუთზე დიდი ხანი გავიდა და თუ შეიძლება ორიანმა დაიწყოს მაგი და ასე ვთქვი, ერთი წუთი კაი. პირველ რიგში, ლაშას იმას გამოეხმაურები, კი ბატონო, რეალურად კარგი არის, ანუ იდეაში წირავთ რა, ერთი ხელით მეორე მოუწევს ექიმს გავარდნა, მაგრამ ორი პატიოსანი უეჭველი გეცოდნება, რომელსაც ხელს არ დავადებთ. ეს ძალიან კარგი არის, მართლა. და მოგოთ გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, იქიმა უნდა მიიღოს თვითონ. რაც შეეხება საუბრებს, პირდაპირ ვიტყვი იმას, რომ იმენა გამიმყარდა ის არგუმენტი, რომ პატო არის მაფიოზი. არ ვიცი დონია თუ არ ვიცი ჩოლობრი მაფიოზი, იმიტომ რომ არ ვარ დეტექტივი და ვერავის ვერ გადავამოწმებ, მაგრამ გამიმყარდა ის, რომ არის მაფიოზი. და ყველაზე მეტად ვისაც მეეჭובה ანუ ვისაც მიმეჭובה რატო გაგესტყარდა შეგიძლია მითხრა ბოდიში ანუ აი რაღაცნაირად მოსყიდვა იყო თავიდანვე ეს ხმურობა არ იყო პატოსი და ძალიან მარტივად შეეძრო უბრალოდ რომ ეთქვა რომ აი უბრალოდ ისტორია მოიყოლა მაგრამ არ თქვა ისტორია არ მოყვა და მისი ემოციები მისი აი ეს ყველაფერი მოქმედებს ამას ყველაზე მეტად მეეჭובה 6-იანი და 10 ნომერი რა ამ ორ ადამიანს კიდე დავაკვირდები რა კანდაკურა ყავს პატო მადლობა სამიანს უსმენთ ხო მე ეს პირველად რადგან თამაშობ გუნჩი აყვანები და სიმპათიები და რაღაცები არ უცოდი პატოს იმან რა ქვია გამოსვლა მაგით უფრო დამაბნია ვიდრე ანუ რო დაასახელა ვიღაცები ამასთან ვითამაშებ და იმასთან ვითამაშებ ანუ ცოტა არ ვიცოდი ეგ ამბავი რა შეიძლება რაც მომეწონა ანუ 11 მომეწონა ძალიან აა, იმიტომ რომ ის არის რადიკალურია ძალიან რა და პირდაპირ იშვერს ხელს და რაღაც ეგ მაგ კომპონენტში მომეწონა, იმიტომ რომ პატიოსან მოქალაქებს უფრო ახასიათებთ ხოლმე ეგეთ გამბედაობა. მე რაც მითამაშია ყოველ შემთხვევაში, მაფიოზობა და ანუ პირდაპირ რქებით მიდიან რა. ხო და ანუ აი ეგ მომეწონა დანარჩენი რავი. დანარჩენი ჯერჯერობით ანუ ექიმა ვინ დაჰილა, როგორ დაჰილა, თავი დაჰილა, ეგ მაგას არაფერი არ ვიცი, უბრალოდ აი ეს ამ ორ კომპონენტს გამოვარჩევდი. მადლობა. 4-იანს უსმენთ? აა ხო, მოკლედ, ну, პატო მეც მეშავება და ჰიტა მეორე. აა რაღაც პონჩი პატარა ეჭვი, არ ვიცი, კარგად მივიტან თუ არა, რა თქმა უნდა, არ მეცოდინება, მაგრამ გეიმ 4-ია დაზე დაეთან ხო წან კარათ ვერ მოვისმინე. აა ლაშას, ანუ ლაშა პატო და გეიმ 4-ო თითქოს რაღაც შეთანხმდნენსავით, ეგრე მომეჩვენა მე მარტო რაღაცნაირად მეთქივათ და ეგ პონტი მქონდა, მაგრამ ну ერთვებით ну убралот ეს убралот როგორ მოყარი თვალი სულულურად ეგ ბაზარი არა შეიძლება არის აი ეგრე არ იყოს მაგრამ მეშავება ერთი პატო და ჰიტა ერთი ის იყო რომ თემურ გვარაძე მე რო იმაში ამიყვანა გუნდში შეიძლება მართლა შევეცოდეთ ამიყვანა ну რაღაცა შეიძლება ცოტა ესეთი პონტი იყოს მაგრამ ну მაინც მადლობა გუნდში აყვანისთვის მე არავისთან არ ვითამაშებ ჯერჯერობით დავაკვირდები სიტუაციას და როგორც გითხარით მეშავება ჯერჯერობით პატო და ჰიტა, იმიტომ რომ ჰიტა თითქოს დაიმნასავით ასე რომ კანდიდატურა მსვლელობდები. დავაკვირდები ამ კანდიდატურას მე არ ვაყენებ ეს. 5-იანს უსმენთ?
ვაიმე ძალიან დავივენი, ისა რა ქვია. ლაშაზე ისე მაგ რაღაც ეჭვი. არ მარა კიდე მაგ ერთ ადამიანზე ეჭვი, მარა ჯეჯობით არ ოპირებთ იმას. აუ სორი, თქვენ არ შეიძლება უბრალოდ დავაკვირდები არგუმენტები, არაფერი არ მაგ ძალიან დაბნეული ვარ. არ ვიცი რა. ნუ ნერვიულობ. არა, არ ნერვიულობ, პროსტო დაბნეული ვარ, რაღაც. ნელია თამაში ხო? მასე ახალმა. კი ბატონო, ვისთან ერთად ითამაშებდი გამერონ? ამ რაუნდში. აა, ოქტოპუსთან ვითამაშებდი სხვათა შორის რაღაცა. მადლობა. ხო, რა. 6-იანი. მე ბექა იმიტომ ავიყვანე სლენდერა იმაში რა ქვია თიმში ასე ვთქვათ რომ მე ვიცი ჩვენი ძვირფასი ჩატის ამბავი სტრიმი რომ თავდება ხოლმე მე მე ჩატს უყურებ რა და მე და ბექა იმენა ვერ გვიტანს ჩატი და მოდი მეთქი ორი ერთად ნუბები ვართ მეთქი საერთოდ არ არის ესე ჩატს და მაყურებს თქვენ ორი მიწუმეტეს ძალიან უყურხართ მე ძა შენი ადგილი აღარ იყო კალთაში ხუაზე ხარ ერთი ბეკა მეორე მუხს და მეორე ბეკა რა პრობლემაა აი რა საქმეს დაუბრუნდეთ ეხლა ანუ არ ვიცი ექიმა რა გააკეთა როგორ გააკეთა მაგრამ როგორ ჩანს მართლა კარგად ითამაშა და კარგი რაღაცები ჩალიჩა თავი შეინახოს იმის და მიხედვით თვითონ როგორ გადაწყვიტავს და რაღაცა თუ რამენაირად დაგეხმარება მოქალაქეებს და მისთვის ეს იქნება ასე ვთქვათ ლოგიკური გადაწყვეტილება და ანუ დაეხმარება თუ არა და თავს გამოაჩენს ეს თვითონ გააკეთოს და თვითონ გადაწყვეტოს როგორც უნდა პატოს მეც დავაკვირდები იმიტომ რომ ამდენი შეტევები არის მამ დიდად ვერ ხვდები რატომ არის ანუ რაღაცები კი იყო პატოზე მამ უბრალოდ დავაკვირდები კანდიდატურაც პატოსის არ ვაყენებ არანაირად ნამდვილად და რა ვიცი მე ვიძახი მაინც ვიტყვი კი ბანალურია მაგრამ მოქალაქე ვარ მართლა რა ოკეი მხოლოდ პატოს კანდიდატურა არის დასახელებული ერთიანი არ დავაყენებ პატოს მე უბრალოდ ვაკვირდები რა ისეც დაყენებული არის 7-იანის უსმენ პირველ რიგში იმის თქმა მინდა რომ ნომისმალები მქონდა რომ არავინ არ გავარდებოდა და ნუ ძალიან არ გავუკრებო ამ ამბავს აჩკარად ექიმა კარგაცის თამაში მოთამაშეების თამაში ასევე ძალიან გამიხარდა რომ პატოზე მარტომი არ მაქვს ეჭვები და ესე მარტომი არ მიმიტანია ეჭვი და კიდევ მინდა აღნიშნო რაღაცა პირველ ხელზე სანამ მაფიზმა დაიწყებოდა ვიტყავ თქვა რომ ლენკა მისა იყვანა ეს იყვანა ეს იყვანა გონჩიო და რაღაც არ მოეწონა მაგრამ მე ის არ მოეწონა რომ ჰიტა თამაც არ უყურებდა და არ აკვირდებოდა იმიტომ რომ მე გონჩი არავინ არ მიყვანია და ეს უკვე ძალიან საჭირო განმეორებას მის ჩემი აზრით იმიტომ რომ ნუ არ ჩათავო სავარაუდოდ საჭიროდ რომ ყველაფერს კარგად დაკვირდებოდა და რაღაც ვარაუდით მეგონა რომ ეგრე იყო მოკლედ პატოს პატარობის ხელებული ძალიან კარგია და ვფიქრობ სხვა არც არ უნდა დავასახელოთ არავინ რომ არ გაიყოს აზრები და ვიცოდეთ რომ ნიშორებ ფრეგმაფიოს იმიტომ რომ ძალიან როგორ თქვა ძაფრი ეჭები მაქვს მეც პატოზე და რა ვიცი მეტი არაფერი და ხო ნინი მეც ვაყვანდი გუნჩი მადლობა როიანს უსმენთ ხო პირველ რიგში მინდა იმიდა ვიწყო რომ ნინისგან ძალიან კაი სიყო შეტევა ესე რომ თქვა, ანუ სწორი მაგის თქმას ვაპირებდი, ანუ ჰიტამ ლენკაზე როგორც თქვა, ანუ რეალურად ლენკას არაფერი მსგავსია რო თქვამს, რაც ჰიტამ თქვა, ამიტომ ეჭვი მაქვს, მაგრამ თუ ისე არის საქმე, რომ მარტო პატო არის დასახელებული, მაშინ დავასახელებ ჰიტას, ანუ თუ ერთის დასახელება არ შეიძლება, წესები არ ვიცი უბრალოდ და მაგიტო ანუ გიოშენ გეკითხები რა? და ანუ ერთი რო არის დასახელებული შეიძლება? ანუ პატოზე მეც მაქვს ეჭვი და შეიძლება რომ არის ერთი დასახელებული, თუ მეორე აუცილებლად მაინც. აი მაინც გაიგებს ვიღაცას. ხო, ხო, მოკლედ ხო, ბაზარი არ არის. კი, კი, კი. ხო, მოკლედ ანუ დასახელებით არ დავასახელებ, მაგრამ ნუ პატო და ჰიტა მგონია მეც, ნუ აი თემურმა თავიდან რატო დაიცვა პატო და მეરે რატო შეუტია, მაგას ვერ ხვდები და აი გამერონზე კიდე ეჭვი მაქვს ლაშასგან რა უნდა ვერ ხვდები, ანუ მართლა ვერ ხვდები, იმიტომ რომ ლაშა მადლობა. ჩემი აზრით პატიოსანი არის რა და მე პატიოსანი ვარ მოკლედ და რავი შევხედავ რა. ჩემი ერთი თუ სამოიწურა. დიახ, მადლობა. ცხრიანო. ნუ რა საინტერესო, ერთ-ერთი მე რასაც ვერ ხვდები, ჰიტას რატო უტევენ, იმიტომ რომ პირველი მისი სიტყვიდან გამომდინარე, ჩემთვის ძალიან სტანდარტულად თამაშა და პირიქით მე მგონია, რომ პატიოსანი მოქალაქე, ეხა დიდი სიამოვნებით მოუსმენ, მაინტერესებს რა პასუხს გასცემს, მაგრამ როგორც ვატყობ, ლეიკას კომენტარის გამო ფიქრობენ, რომ მაფიოზე შეიძლება იყოს, რომელმაც თქვა ლენკამ, რომ 4-იანთან ერთად ითამაშებდა, ეს მეც ჩანიშნული მაქვს.
სიტყვა ითამაშებდა თქვა თუ ყველაზე მეტად მოეწონა თუ მასთან ერთად იქნებოდა აშკარად ჩანიშნული მაქვს რომ პლუს 4-დან ერთად ითამაშებდა და გამოდის რომ ჰიტას ტყუილ უბრალოდ არ უტევენ უბრალოდ ტყუილად უტევენ ეს რაც ეხება ჰიტას მაგრამ მოусმენ ახლა აგრეთვე მინდა ხაზი გაუსვა თემურ გვარაძეს რომელთან ერთადაც მე ძალიან დიდი სიამოვნებით ვთამაშობ ხოლმე ოღონდ მაშინ როდესაც დავრწმუნდები რომ არის პატიოსანი მოქალაქე ამ ეტაპზე ნამდვილად ვერ ვწმუნდები რომ არის პატიოსანი მოქალაქე იმიტომ რომ ორი რაუნდია არც ერთზე ისეთი დიდად შეფასება არ გაუკეთებია ერთი პატოზე გააკეთა კომენტარი და ამიტომ მე მგონია რომ ორი რაუნდის განმავლობაში რაღაცა აზრი უნდა ეთქვა პატოზე თქვა ერთადერთი რომელზეც რა ალბათ ნახევარი ხალხი პატოზე გვაქვს ეჭვით ამიტომ მოდი მე 6-იანს დავასახელებ მაინც რომ უფრო მეტი ილაპარაკოს და რაიმე სასარგებლო თქვას რომ მეც დავწუნდე რომ არის პატიოსანი ამჟამად ძალიან მეჭვება მისი თამაში ამიტომ ჩემი კანდიდატურა 6-იანი იყოს მადლობა 10-იანს უსმენთ გამარჯობათ კიდევ ერთხელ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია მე ლინკაზე იმიტომ მივიტანე ეჭვი რომ 4-იანი მართლა დაასახელა შეიძლება გუნჩი ამყავს ეს ფრაზა არ უთქვამს მაგრამ მისი მთლიანი საურის მორალი და პათოსი მაგეთკენ იყო და ეს ყველაფერი ისეთი დოზით იყო რომ სლენდერა კამერიდან ქვემოთ ჩავიდა საერთოდ აღარჩანდა და გაგვეცინა კიდევაც მაგაზე და როგორ შეიძლება ამის უგულებელი ყოფა რომ ისმის ან რატიმატოვე შეამჩნია აკვე დავამატებდი იმას რომ პათოზე პირველად იერიში მიიტანა ნინიმ და ამას აყვა შემდეგ გეიმფორია და ლენკაც და მაფიოზებისთვის ყველაზე პრაქტიკული და ესე თქვა მარტივი გზა არის ყოველთვის რომ როცა ერთი დავშოთ პატიოსანი მოქალაქე მეორე სასახელებს ამ პირველ თეზის აყვნენ და მე თვითონაც გააგდონ პირველ რაუნდში ის ადამიანები ვისაც ასახელებენ. მე ვფიქრობ რომ ნინი პატიოსანი მოქალაქეა ამ რაუნდში და ამ თამაში მაგრამ მე მგონი არასწორი თარგეტი არის შეა თავიდანვე ან შეიძლება სწორიც არის შეა მე პატოზე თავს ვერ დავდებ მაგრამ მგონია რომ ლენკა უნდა დავასახელო ახლა იმიტომ რომ ეს რაღაცა ჩვენი ორთა ბრძოლა ძან ისე სიგმესელოს წარიმართა. მადლობა. 11. მინდა ვისაუბრო იმ ნომრებზე, დავასახლო უბრალოდ ის ნომრები, რომლებიც ანუ პატიოსნები არიან. ჩემი აზრით, რა თქმა უნდა. 2-იანი, 3-იანი, 7-იანი, 8-იანი. დარწმუნებული ვარ, რომ ეს ნომრები არიან პატიოსნები, შეიძლება ვწდები. იმ არგუმენტი არა, ახლა ვისაუბრებ მაგაზე. უბრალოდ ანუ ჩემთვის იყო რა ვაიბს გაძლევს. ჩემთვის იყო მათი სპეჩი დამაჯერებელთან, ანუ რაღაცნაირად ერთსა და იმავე საუბრობენ სხვადასხვა ფორმულირებით, ანუ ჩემთვის მისაღები იყო მათი საუბარი. და რჩება ვინ 4-იანი, 5-იანი, 6-იანი, 9-იანი და 10-იანი. აქედან ამორჩეო რომ მომიწიოს ტოპ 3-ეული, ავორჩევდი პირველს, მე-9-ს და მე-10-ს. ანუ ეს სცენი იქნებოდა ჩემი აზრით მაფიოზები, მაგრამ ანუ რატო ახლა? სლენდერამ რეალურად ანუ რაღაცები რო ისაუბრო, შეიძლება მე ვერ გისმენდი სლენდერ ანუ ყურადღებით უბრალოდ ვერ გავეგე ვერანაირად რაღაცნაირად არ დამაჯერებელი იყო თითქოს საუბარი და მე ხუთე მე მგონი გამერონი უბრალოდ დაბნეულია პირველი თამაშია მესმის უბრალოდ შეგიძლია მოეშვა და უფრო ისე ითამაშო რა თავისუფლად ასე ვთქვა. ჩემი პირველი თამაშის მახსოვს და რაღაც მე ძალიან ისე ვიყავი რომ რა ხდებოდა რაღაც ეგეთი ისინი მქონდა. ხო და იმის თქვა მინდა რომ ეს სამეული არის ჩემი კანდიდატურა ასე ვთქვა. ახლა პატოს კი გავა პატო კი არ მინდა რომ გაგაგდო პირველი ვაზე. მოგიტოვებდი ბოლოსთვის მაგრამ რა გავაკეთე. ბოლო გემრიელია, ბოლო გემრიელი. მადლობა. ხო, ბოლოსთვის მინდოდა მომეტაობი, რომ ეს დამეცავი, მაგრამ ვერ დაგიცავა მათგან. ყველა შენკერმოს ჰიტა, ანუ ლაშ საინტერესებდა, რატო გადავიდა ყველა ჰიტაზეო, იმიტომ რომ ყველა პატო გვაკარია ყველა სპირზე, იმიტომ რომ ძალიან ცხადი არის რა, ანუ და ამ ადამიანს თან ჩემამდე თეურამ დაიცვალა, როგორ გვაკარია ყველა. ამ ადამიანს ეს ადამიანთან ამკიცებს 160 IQ მაქვს და ასეთი ჭკვიანი ადამიანი, ესეც უნდა მოვიდეს იმაზე, ძალიან მარტივ არგუმენტ, ძალიან მარტივ ფაქტებზე. და ნუ დავასრულებ ამ ლაპარაკს, რაც მაყურებელს არ უყვარს ხოლმე და მეც მადლობა ძალიან დიდი. ერთიანს უსმენთ. 120 წამი მინდა მე. მომისმინეთ ბიჭო. ჯერ რა ისტორია უნდა მომეყოლა, არც გადამიწყვეტია რამე ისტორიის მოფიქრება და მოყოლა და რაღაცა, პოსტა გადაობით დავიწყე თავიდან. მე თუ ვაგდებ და გამაგდეთ, ბაზარი არა, გამაგდეთ, არაფერი არ დაგიშავდებათ პატიოსან მოხალაკეებს. ჯერ ერთი იმით რომ ერთი მოიშოროთ სიტყვაზე და გაუმკლავდეთ დანარჩენ სამს. მაგრამ მეორე იმის გამო რომ მე ისტორია არ მოვყევი, შემომიტია ხვაზზე ხარ და აყვა მე7 და მე11 ჩოლებდა.
შეიძლება ჰიტა არ ცდება რომ პატიოსანია მე-11-ე ბაზარი არაა, მაგრამ მეორესა და მე-11-ეს შორის ერთი შავი არის უეჭველი რა. იმიტომ რომ მეორე პირდაპირ მეეჭვებიო ეგრევე იმის გამო რომ ისტორია არ მოუყევიძმაო, ხვაზე ხათა. ეგეთი ჩემბლერობა არ მიყვარს მე პირველად. რა ისტორია უნდა მოყვე? იხვი ახტა და ახტა და მგელმა დაიჭირა და გაბურთხა შუაზე მეთქი თუ რა უნდა მომეყოლა რაღაცა კრინჯობა ხვაზე ხათ რომ გაგეცინათ ხო ბაზარი არა არ მოუყევი და იუმორით რომ წუპაკატაოზი არა და შენ დაცულად იგზენი თავი მეთქი მაგიტო მაფიოზი გონი ხარ იტყვი ჩუმად ხარ და არაფერს არ ამბობ და წყნარაძი ხარ მაფიოზი ხარ ლაპარაკობ თავს იმართებ და დაგა იძახი და რატომ ასახელებ აი და ჰუი და არაა კიდე კაი ბაჩო თუ არა უფრო მეც ვიყვირებ კი დამერწმუნეთ კაროჩე და ყვირი ხარ და ოპა რატო ანერვიულდი მაფიოზი ხარ რას ლაპარაკობ ხო არ მეღადავებ რა მაფიოზი ის მაფიოზი ვის გამოვარ მაფიოზი მე რო ხთები პროსტა რა იმიტომ რომ ისტორია არ მოყევი ჯერ ერთი და იმიტომ რომ გოგოებს გავეხმობენ რომ მეთქი თქვენ დაგიცავთ რაღაცა და იქნებით ესე დაცულად მეთქი რადგან რაღაცა ბლა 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 რა პონტია ვერ ხთებითო მინგონია მაფიოზი და მეორესა და მე-11 შორის ერთ-ერთი რომელიღაცა რა ჩვეულებრივად მე-6 ლაშა რო დაასახელებ რა პროსტა არ დაგეთაბო იმიტომ რომ აღელვება ეთყობა მაგ ადამიანს რაღაცა როლი რო აქვს ხო ხთები და წყნარაძის თავისთვის გუნჯულობს ერთი სული აქვს მაგის სახეზე ვკითხულობ როდის გაგდებენ რომ რაღაცა შეჭამოს ყველაზე ხადა მე-6 აპონჩი დაასახელე პატიოსან მოქალაქია მე-4-ესთან ერთად ჩემი აზრით უბრალოდ მეორეს ვასახელებ კანდიდატურად პროსტა პრინციპით რომ გაგიმყაროთ ეჭრო მაფიოზი ვარ და შეუტიე რადგან მაგან დამასახელა მე. Всё, მადლობა. აა კანდიდატურები არიან 1-იანი, 6-იანი, 7-იანი და 2-იანი. აა რადგანაც ეხა ისაუბრა 1-იანმა, მოდი დავიწყოთ 2-იანიდან საუბარით. ისევ იგივე ხო არის ლაპარაკებს. თავის გამართლების 40 წამი დაახლოებით. აა ესე იგი პირველ რიგში იმას გეტყვით მეგობრებო რომ ანუ ყველა კარგად დაფიქრდეს ხელის აწევაზე, იმიტომ რომ ბოლოს ჩემზე გადმოახმები და ნაღდათ არ უნდა თამაში ხმის აწევით დავასრულო. აა იმიტომ რომ მე მგონი ვფიქრობ რომ ცოტათი მაინც მოვიპოვე თქვენი ნდობა. აა მინიმუმ ახლა თუ არ გავარდები, ამის შემდეგ უეჭველი გავარდები, იმიტომ რომ აბაროც ამიღებენ მაფიოზები, რადგან პატო კამერა ისქნა და იბლურა შენი რა და მინდა რომ კარგად გიყურებდე რა. ანუ რა არის ეს? განა ის არის რომ მე შენ იმიტომ ანუ ჩემზე ვიტყვი რა, მე ჩემ სათქმელი ვთქვი პატოსაც. პატიოსანი მოქალაქე ვარ. აა უბრალოდ არ მომეწონა შინაგანად პატოს გამოსვლა და ეხლა უბრალოდ ისეთი ემოციური გამოსვლა ქონდა რომ აი ეხლა მით უმეტეს არ მომწონს რა. შეიძლება ვწდები, თუ ვწდები პატიოსან მოქალაქეების ბოდიში შეხვდი რომ შეცდომა შევიყვანე, მაგრამ პატონ სწორად აღნიშნა თამაში, ამით არ თავდება. ანუ რა. ესაა ჩემი აზრი. მადლობა. 7-იანს უსმენთ. აა პროლოგი შემი დავიწყებ რომ ფართული რა თავის გასასამართლებელი რამე ჭირს იმიტომ რომ ერთ-ერთი ჩემს წინააღმდეგ განწყობილი არის ჰიტა ესეც იმიტომ რომ მე ვთქვი რაღაცა ჰიტაზე აა მე ისევ იმაზრზე ვარ რომ ჰიტა თამაშს ყურს არ უგდებს იმიტომ რომ ჰიტამ თქვა რომ პირველი პატოზე ნინიმ თქვა ნუ რაღაცა არა და ნინიმდე მე ვთქვი პატოზე ყველაღმე გავახოლე პატოზე ესეც ერთ-ერთი პატარა შენიშნა იმისი რომ ჰიტა საკმარისი ყურადღებით ვერ არის ა სლენდერაზე მე ვთქვი რომ ეს usual თამაშობს თქო და ძალიან ვთქოთ მორჩეს ამაზე მკითხაობა, იმიტომ რომ მე უკეთი ვიცი რას ვაპარაკობ. ა იმედი მაქვს არ შეცდებით მოქალაქეები და თუ გადავრჩი უკვე ექი ვთქო რომ მაფიოზებისგან დამიცვას. მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა. და 6-იანს უსმენთ, 6-იანი შენც დასახელე. ხო, ანუ მეც დამასახელეს, მაგრამ ცოტა ისეთი გაურკვეველი თემა იყო, ანუ იმიტომ რომ ლაშა ჩემგან ელოდება რეალურად მეტ აქტიურობას, მე ლაპარაკს, ანუ მეტი აზრის დასახელებას, იმიტომ რომ, რა ვიცი, მაგრამ თლად ისეც არ მინდა გამომივიდეს, მიუხედავად იმისა, რომ რასურს ლაშას და რა არსურს, არ მინდა ისე გამომივიდეს, რომ რადგან ლაშამ თქვა, ეხა დავიწყე აქეთ-იქით მიდებ-მოდება სხვადასხვა მოთამაშეებზე. რეალურად არ მქონდა ისეთი არაფერი, ნუ პატო კი დასახელებული იყო, მაგრამ პატოზე ანუ პატოს რაც თქვა ეხა და რაც ილაპარაკა მაგაში რაღაც თვალსაზრისით ვეთანხმები. მაგრამ ანუ ვერ ვიტყვი რომ 100%-ით და რაღაცა, მაგრამ რა ვიცი, მოქალაქე ვარ და ნამდვილად არ მინდა ლაშას იმებს აუყვე რა ქვია და მივედო აქეთ-იქით მოთამაშეებს. რეალურად არაფერი ისეთი არ მაქვს სხვა მოთამაშეებზე ჯერჯერობით. ეხლა ავიწევ ხელს რა არ ვიტყვი ვიზა და როგორ
მაგრამ ნახავთ რა მაქიდან გამდინარე ეს სიტყვა რა და არ ვიტყვი, იმიტომ რომ მე ეს უფრო დიდი ჩვენს სიტყვას ხოლმე საერთოდ მოთამაშეებში რომ აი ახლა რადგან ესე და ისე მე ამას შეუტია და მე იმას მოედო და ბოლოს სიტყვა რომ აქეთ იქით რაღაცებს ედებაო და მოდი ეს გავაგდოთ ეგეთ თემას და არ მინდა ნამდვილად ეგეთ თემა გამომივიდეს, იმიტომ რომ ვიტყვი რომ მე რომ რაღაცას ანუ არ ვფიქრობ ადამიანზე და ასე შემდეგ მართლა ეგრე არის რა. და ნახოთ რა ვიცი, გადაწყვეტას მოქალაქეებმა. ამ მე ხელს ავიწევ რა ხო თქმა უნდა. ერთიანს უსმენთ. ერთიანს თავის გამართლების 40 წამი აქვს. აა, ვინა დასახელებული? მე? ერთიანი, 6-იანი, 7-იანი და 2-იანი. აა, ჩემი ხელი წავა 7-იანში რა. ჩაოლებრივად დედას ფიცავ. აქ მიდის როგორი? 7-იანი და 2-იანი? ერთიანი, 6-იანი, 7-იანი და 2-იანი. აქ როგორი ბაზარი მიდის, იცი? კი, გეცინება, სასაცილო არის დედას ფიცავა რატო? ჯერ ერთი. ყველა პატიოსნები ხართ? ხوازრზე ხარ და ყოველას გინდათ რომ იტოქში არ გაგაგდონ რა და მე რომ ისტორია არ მოყევი თუ რაღაცა ჩემლერობა იტოქში მაგიტო ვარ მაფიოზი ბაზარი არა გამანდეთ მეთქი კეუბნებით ხوازრზე ხარ და მე მე მიხვდებით ვინ ვინაა რა ჩვეულებრივად უპრობლემოდ არაფერს არ დავიწყებ მას რომ მე მაფიოზი არ მოგალ და ფიქტით რაღაცები არ გვინდა რა ჩემი ხელი მიდის 7-იანთან რა ხوازრზე ხარ თითა რო გვინდება თამაშო ის ისაო ეს ესაო მე პატიოსანი ვარ და ფიქრით კარგად და რაღაცები მეორე კიდევ ასახელე, მაგრამ მე შვიდეში წავა ჩემი ხელი. მადლობა. და ეხა უკვე დრო არის რომ ასე ვთქვათ ხმის მიცემა გავაკეთოთ. 1-იანი, 6-იანი, 7-იანი და 2-იანი. ამ თანმიმდევრობით იქნება ხმის მიცემა. გთხოვთ ხელს, როდესაც აიწევთ, ხელი გააჩეროთ. წინასწარ გადაწყვიტეთ, რომ ამ კანდიდატზე უნდა აწიოთ ხელი აუცილებლად. თუ არავის არ მიეცით, ავტომატურად 2-იანზე წავა ხელები. ასე რომ ა სამამდე დავითვლი და ვინ ფიქრობთ რომ 1-იანმა უნდა დატოვოს თამაში? 1 2 3 ხელი აწიეთ 1-იანზე. 1 2 3 4 5 6. მადლობა. ვინ ფიქრობს რომ 6-იანმა უნდა დატოვოს თამაში? ხელი აწიეთ 1 2 3. 1 ხმა. ვინ ფიქრობთ რომ 7-იანმა უნდა დატოვოს თამაში? ხელი აწიეთ 2 ხმა. და ვინ ფიქრობს რომ 2-იანმა უნდა დატოვოს თამაში? მადლობა ყველას. აა, 1-იანის ბოლო 1 წუთი იქნება, თუ შეიძლება რამე რომ დაგვიტოვო. კაროჩე, მეორეა მაფიოზი რა ჩემი აზრით რა, იმიტომ რომ ეგრევე დამარტყა ხარ. ხوازრზე ხართ რა, იდეაში იქიდან რომ მე არ მესროლოთ მეთქი პირველ გამეს მეთქი რო ვიძახოდი, ხوازრზე ხარ და თვითონაც იგივეები მეორა და ეგრევე შეტევაზე გამოვიდა ჩემთან. ჩემი აზრით მეორე და მე-11 არის მაფიოზი და მე-7-ს დააგვირდით რა. ძალიან დიდი მადლობა. ხმა არავის არ მივესწროს და აზრი არ ქონდა, იმიტომ რომ ანუ მე-7-ს ვაძლევდი იდეაში, მაგრამ მეორეზე გადავიდა ჩემი ხმა ჩაოლებრივად. დიახ, მადლობა. ეს სამეული მგონია საეჭვო. წავედით მაფიის ღამეში. ყველას ძინავს მეგობრებო. კვლავ. ძალიან საინტერესო პირველი წრე იყო. იგვიძებს მაფია, ხოლოდ მაფია იგვიძებს. მადლობა. იგვიძებს დონი. გადახედავს ქალაქს. მიიღო დონმა პასუხი. იგვიძებს დეტექტივი. მიიღო პასუხი. იგვიძებს ექიმი. ინსტრუქცია ექიმისგან. საინტერესო. ეს უნდა ჩამერთო ექიმზე, მაგრამ ოკეი. ყველამ გაიგვიძეთ თუ შეიძლება. გათენდა.
ეხა უკვე აღარ არის დილა მშვენიერი და საინტერესო, იმიტომ რომ ქალაქში დაწრწიან მაფიოზები და გამოასალმეს ნომერი, გადავამოწმოთ, 9. 10 დამარადის და უკუნით უკუნითამდე, ნათელში იყო შენი სურა. 9-იანის ბოლო სიტყვა. სავარაუდოდ მე ესე მგონია, რომ პირველ ღამეს ჩემზე გაისროლეს იდეაში. ესე მგონია, არ ვიცი რატომ რა. თუ დაუშვათ იდეაში ხა ძალიან კარგი რაღაცა იქნება, მე მაინც მგონია, რომ ექიმა უნდა თქვას რა. ვინ დაჰილა პირველად, თუ თავისი თავი არ დაუხილია მხოლოდ მაგ შემთხვევაში რა. იმიტომ რომ მაგით თვითონ თავის თავსაც და კიდევ ერთ ადამიანს, ასე ვთქვათ, დააპატიოსნებს. თუ მე დამხილა, მაშინ ჯობია საერთოდ ხმა არ ამოიღოს. იმიტომ რომ მე ვიყავი დეტექტივი, მეგობრებო. პირველ რაუნდში გადავამოწმე პატო, რომელზეც მივიღე უარი, მაგრამ არ გამოვიცხავ იმას, რომ შეიძლება იყოს დონი. მეორე რაუნდში გადავამოწმე ჩვენი ძალიან კარგი 160 IQ-ანი მეგობარი, რომელიც გახლავთ შავი მეგობრებო, არ გყავს ერთი მაფიოზი, რომელიც ყველა ვარიანტიდან გააგდოთ, მაგრამ ამ ხმების მიცემით შესაძლებელია, რომ მესამე მაფიოზიც მე რატომაც გონია, რომ თემურ გვარეძე უნდა იყოს მაფიოზი, იმიტომ რომ პატოზე ხმა არაუწევიათ 6-იანს და 10-იანს. ანუ ეს არის ლოგიკური მსჯელობა რა, 6-იანს და 10-იანს არაუწევია და 7-იანი, ანუ 10-იანი რადგან ასახელებს 7-იანს და 7-იანი 10-იანს, 7-იანი არის პატიოსანი, ხო, ძალიან მარტივად. 7-იანზე, ანუ პატიოსან მოქალაქეზე ხელი აიწია 6-იანმა, 10-იანმა და ბოლოს პატონ თქვა, რომ ჩემი ხელით 7-იანში მიდისო. აქედან გამომდინარე, ჯერ ყველა ვარიანტიდან გააგდოთ 10-იანი და მე ალბათ გავარდებდი თემურ გვარაძეს რა და მე ისეას კანდიდატურა თემურად დავასახელებ და ექიმს თუ მე დამხილა, მაშინ ხმა არ ამოიღოს. მადლობა. ერთი კაცი ყავთ. სამიანი იწებს წრეს და თუ შეიძლება, არა, მოდი ერთი წუთი გავაკეთოთ საერთო. გისმენთ, მეგობრებო, ჩაერთეთ. ვიღაცა გავარდა. ვიცოდი რომ ესე მოხდებოდა რა. ეხა ისეთ თემა არის, რომ ყველა ვარიანტში მე ვიპიზდები, მაგრამ. მარტივად წავიდა ყოველთვის ძალიან. შენ ჰიტა და ვიგებთ. Game for you. კეიმო. აა, რადგან გითხრა რომ ჰიტა გავაგდოთო და რაღაცა და გამდამოწმებული ხავს, მართლა მოხრევარ იმისა რომ ჰიტა ყველანაირად გავაგდოთ. იმიტომ რომ ეხლა უყურე რა ხდება ხა? თქო არო დეტექტივი ვარო რა. კაჩი, მე თემო არ მგონია, იმიტომ რომ ხან პატოს შეუტია, ხან პირიქით დაიცვა, ხან შეუტია, კარჯ ანუ რავი. ანუ რეალურად იმას ვიძახდი, რაც იყო რა, მართლა არ მქონდა ეს რა ქვია, არანაირი ხელმოსაჭერი. მე უფრო მგონია ვიდრე თემო მეც და ანუ ჰიტაზე ჰიტაზე მე ანუ თემო შენ ხმავის მიეცი წეღან. ხელი ავწე მე ლენკაზე უბრალოდ იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოვიდოდა. მაშინ შეიძლება ბექაზე გადასულიყო. კარო, ჩემ ეგეთქვით, რა სასტავ? თუ როგორც დაგვიტოვა იმან, რა ქვია, ლაშამ რო ჰიტა მაფიოზია. ლაშა უჭერ დეტექტივი იყო, ანუ შეიძლება, ეგაში წაა. აი ხა გამოჩნდება, აი ხა გამოჩნდება. ო, არის ეგორი, ხო, გასაგები. შეიძლება ეხა გამოჩნდება თუ ვინმე იტყვის მაგას. ესე იგი, ლენკაზე აწია 10-იანმა, 10-იანმა და ამოწურულია. სამიანს უსმენთ თავის ერთ წუთში, მიუთი მოხსნას და ისაუბროს. ხო, მართლაც ყველაფერი კარგად წავიდა, იმიტომ რომ თავისით, სულ თავისით რა. პატო, აი, ბოლოს გედის სიმღერა იყო მართლა. ანუ მეცინებოდა უკვე, იმიტომ რომ ვეღარ ჩამოყალიბდა რაუნდო და ანუ არა, მე ხარ ვიჩხუბებ, მაგრამ მე ვიჩხუბებ, ანუ ეგ აი იყო. კარგად გაიშფრა ძალიან. ჰიტას რო უყურებდი ხოლმე სულ, ანუ რაღაც თამაშების ნაწყვეტები რაც მაქვს ნანახი, სულ მაფიოზი მგონია, ანუ ისე ლაპარაკობს ზოგადად რა. ანუ რაღაც ეს ნაწყვეტ რო ლაპარაკობს, სულ მგონია რომ იბნევა და სულ მაფიოზი მგონია. და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ანუ ეჭვი ყოველთვის არის ხოლმე რა მაგაზე. სხვათაშორის გამერონი მეგონა ძალიან, იმიტომ რომ კი დაბნეულია, მაგრამ ორივე ემაზე რაც გავიარეთ, ორჯერ ხო ქონდა ხმის უფლება ჩვენ ლაპარაკს, ორივეჯერ ერთი და იგივე თქვა, თუ დააკვირდით. იდენტური რაღაცა თქვა, ახალი აფერო თქვა. კითხვია ჩემთან თამაში გინდოდა, მაგრამ ანუ მე ეგეთი შტაბეშტელება დაბჭა, ხო. დანარჩენი რა ვიცი, თუ ენდობითო დეტექტივი არის, მიუყვეთ მაშინ დეტექტივის ნაფეხურებს. კანდიდატურა ხო, ჰიტა. მადლობა, მიღებულია. 4-იანს უსმენთ.
ხო, მოკლედ, ერთი ის მინდა რომ ჰიტას გავცე პასუხი, ანუ რაც თქვა იმაზე, რომ რო თქვა რომ ლენკამ აიყვანაო სლენდერა გუნჩო ლენკას არა უყვანიო გუნჩო, უბრალოდ თქვა რომ usual თამაშობსო, ეგ სწორედ თქვა ლენკამ. პლუს ერთი ის იყო რომ ესე იმიტომ ჩავიწიე რომ ორივე ბექა რო ვართ, რომელი ბექაზე თქვა ვერ გავიგე და ანუ ეგ პონტი იყო, ანუ ჰიტა ეგეთ რაღაცებში საერთოდ არ იბნეო ხოლმე და მაგიტომ მივიტანე ეჭვი ჰიტაზე. ჰიტას ანუ ძალიან კარგი ფაქტების დასახელება შეუძლია ერთი ეგ და მეორე ის რომ ეგეთ რაღაც არ დაავიწყდებოდა ფიზიკურად რა. ერთი ეგ არის, ჰიტა მგონია, ნუ ჰიტაზე მე სავარაუდოდ კიდე ხელს ავწევ. თემურგვარაძე მეგონა მეორეზე, იმიტომ რომ რატომღაც პატოზე არ აიწია, წეგან კი თქვა რაღაცა, მაგრამ მე მაინც ეგრე მგონია თემო ბოდიში. ჯერჯერობით შენ მეშავები ჰიტას მერე, ეგრეა შეიძლება ოცდები, მაგრამ მაინც გამიგე. კანდიდატურას მე ჯერჯერობით არ ასახელებ, ჩემს მერე ალბათ უფრო ვინც კარგად დააგვირდა ისინი დაასახელებენ, მე ჯერჯერობით მე ჰიტაზე ავწევ ხელს. 5-იანს უსმენთ. 5-იანს უსმენთ. ესე იგი, ეს არის თამაში, სადაც ყოველ წამს გეცვლება რაღაცა აზრი, ანუ სხვადასხვა ადამიანებთან დამოკიდებულება, ასე ვთქვათ რა. და იყო ესეთი რაღაცა, რომ როდესაც მიურიზეც დავწერე, რომ აი ლაშა არ მომწოს თუ რაღაცა, ანუ ისეთი რაღაცა იყო, რომ ლაშას მიმიკაზე ვიყავ, ანუ ვაქცევდი რაღაც ისეთ ყურადღებას, რაც რაღაც არგუმენტს ვეძებდი, ასე ვთქვათ, და ვერ ანუ სხვა ვერავიზე ვერ ვიფიქრე, უბრალოდ ანუ პატოზე იმიტომ ვერ ვიფიქრე თავიდან, რომ ანუ რაღაც იმაზე წავიდა რომ ისტორია რატო არ მოყავო. ისტორია ყველას უნდა მოგეყოლოთ, დანარჩენება რატო არ მოყოს ისტორია. რაც შეეხება რა თქმა უნდა ხა ვინდობი ლაშას ამ შემთხვევაში უკვე, იმიტომ რომ ძალიან იცვლება ყველაფერი და იმედია მეორე ხელი რო იქნება და დაიდება 10000 ლაიკი უკვე ესეთ თამაშებში, იმიტომ რომ პირველი იყო ჩემთვის და რა. გენაცო მოკლედ რა. მარტო ამისთვის უნდა ვითამაშოთ. ეგრე კი არა, მოკლედ. დავმეული ვარ ძალიან და მოკლედ მიიღებ 10000 და გავახნევოთ. მიღებული არის. 6-იანს უსმენთ. მოკლედ როგორც კი დაასახელა თუ არა იმან რა ქვია წამყვანმა რომ ლაშა გავარდაო, მე ეგრევე მივხვდი რომ ჩემზე წამოვიდა და მაგარი წიხლი, მაგრამ არა უშავს. ერთ რაღაცას რასაც ვეტყვი, ლენკაზე უბრალოდ თავიწიე ხელი, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო რომ არ შეიძლებოდა სხვანაირად რა, არ მინდოდა ვინმეზე გადასულიყო და ჩემი ხმა ასე თუ ისე დიდად არაფერს არ წყვეტავდა ლენკას მიმართებაში, მაგრამ ლენკა არ ამგონია რო იყოს მაფიოზე ან რაღაცა. რაც შეეხება და ლაშას მადლობა იმისთვის, რა ქვია, რომ დაგვიტოვა ჰინტი პატარა. გავაგდოთ ეხა ყველანაირად ჰიტა, არ არის პრობლემა და მაგარი გული მწყდება რომ მე და ლაშა ვერავაწყოთ, იმიტომ რომ ვერავეწყოთ ამ თამაში, იმიტომ რომ მართლა მჯერა ლაშას დეტექტივობის, ხო არ მეშლება ადვოკატი და დეტექტივი, ხო? ხო და всё, ანუ ყველაფერი გაიასნებული არის. ჰიტა გავაგდოთ და ანუ მე მე თუ გავარდები, რა ვქნა რა, მე ვეცდები მაქსიმალურად ჩემს სიმართლეს თქვა და ველაპარაკო, როგორც ყოველთვის ხოლმე და ნახოთ რა როგორ იქნება რა. მადლობა დიდი. 7-იანს უსმენთ. ხოლო 10-იანია დასახელებული. პირველში მას ვიტყვი რომ მეც ვენდობი იმ ფაქტს რომ ლაშა არის იყო დეტექტივი. და შესაბამისად ვეთანხმები იმ აზრსაც რომ ჰიტა არის მაფიოზი, ნუ რა თქმა უნდა, მთელი ეს ორი რაუნდი იყო ჩემი და ჰიტას ბრძოლა ფაქტიურად, იმიტომ რომ ნუ მე ვიცახი რომ ესე იყო, ის მიმწესად რომ ეგრე არ იყო. მოკლედ. ასე რომ როგორც წეღან ვიცოდით რომ პატა იყო მაფიოზი და აუცილებლად უნდა მოგეშორებინა, ახლაც ჯობია რომ ვიცით რომ ჰიტა მაფიოზი და აუცილებლად მოიშორო და რჩება ერთი. და იმერც ერთზე ჯობია რომ მერე ვიფიქროთ და ეხლა არ დაიყოს აზრები, მაგრამ მაინც არ შემიძლია რომ არ ვკითხო გიორგის, ანუ გიორგი ხარ რა, გამერონი მეგონა. გიორგი ვინ არის? მე? კი, ოქტოპუსი, ფაშა. გამერონი მეგონა მაფიოზიო და რატო აღარ გგონია? ანუ როგორ მიხვდი რომ არ არის მაფიოზი? ანუ არ ვიცი, ჰიტაზე. არა, არა, ასე გიძლევა პარაკი. უბრალოდ რიტორიკულ კითხოსო. სო, მეტი არაფერ. მადლობა, 8-იანს უსმენთ. კაი, მოკლედ ესე იგი რა. ნუ ვიწერდი რაღაცებს ჩემთვის, პირველად სხვათა შორის რამდენჯერაც ვიყავი აქ. არ ჩამიწერია და ძალიან ვნანობ რა. ძალიან კაი რაღაცა არის რა ეს ჩაწერა, მოკლედ. იმიტომ რომ ანუ აი ოქტოპუსმა დაიწყო გახსნა, ნუ აი ბექაზე რო თქვა გეიმფორიაზე, ნუ მთელი თამაში არის, ნუ კარგად მიყვება რა. იმაზრს მიყვება, რასაც მე რეალურად რა. ოქტოპუსი, არ ვიცი, ანუ ესეთი სტილი აქვს თამაშის თუ რა აქვს, არ ვიცი, ნუ თავისთვის პასიურად თამაშობს, მაგრამ აი ჰიტაზე რო დაიწყო პირდაპირ საუბარი, მან ვერ მიხვდი რა, ციცი, ანუ დაიცვა თავიდან ვითომ რაღაც ორაზროვნად მომეჩვენა, მე შეიძლება არ არის ეგრე, მე რე დაასახელა, მაგრამ ორაზროვნად მომეჩვენა, ნუ აი სლენდერაზე, სლენდერა ძმა არის იმენა, პატიოსანია ჩვენია, აი მე ესე მგონია და ნუ გამერონი არეული არის ჩემი აზრით.
თემოც როგორც წეგან თქვი ჯერ პატოზე თქვა მერე დაიცვა მერე ის მერე ის მერე ის ნუ ლენკაც პატიოსანია აი ჰიტაზე ისევ რა ისევ ჰიტაზე მივალ მე თავიდან ამ შემთხვევაში ჰიტაზე ავიწევ ხელს თუ დასახელებული არის დავასახელებ კიდეც რა და მე რე უკვე დანარჩენზე ვიღებულია მგონი ჩემი აზრით რომ ნუ დონს ლაშარო იყო დეტექტივი მაგას ვეთანხმები მე და ჯერა მაგის რა და მიყვები მაგ ინსტრუქციას ესე რა თქვა და ჰიტას მადლობა გავაგდე ხა ვისურვებ ყოველ შემთხვევაში 10-იან სულსმენთ გამარჯობათ გამარჯობათ მეც გაგიკვირდებათ და ჯერა რო 9 ნომერი ჩვენი ძმათა მეგობარი ლაშა იყო დეტექტივი და მართლაც რომ მართალი თქვა მე ვარ მაფიოზი და შეიძლება გამაგდოთ ხა მეორეს არავის არ დავასახელე მაგრამ გეტყვით იმას რომ თემურზე ეჭვი ტყუილად მიგაქვს თემური პატრიოსანი მოქალაქია და არ გააგდოთ თქვენთვის შეიძლება უკეთესი nice nice tactics no problem no problem i understand you მოიწერი ხართ გავაგზავნებ მოიწავით ჩემი აზრით მაფიოზი ვინ შეიძლება იყოს კიდე მაფიოზეს მიმართავ ვინც თამაში დარჩით რომ ესე პირველი რაუნდიდან ერთმანეთთან ბრძოლა არ არის თქვა კარგი აზრი და სხვა თამაშებში მეორე თამაში თუ ვითამაშებს ჯობია რომ თუ კიდევ ჩვენ ვიქნებით მაფიოზები ცოტა ხანი მაინც ვითამაშოთ გუნდურად და მაფიოზი რომ დაგიტოვოთ ბარე აი ოქტოპუსი არის მაფიოზი მადლობა 2-იანს უსმენთ არა 11-ს უსმენთ როგორ გადაუდგა პროსტა ძალიან mind blowing განაცხადი იყო რაღაცა მინდა ნინი ბოდიში რომ იმენა არისა უბრალოდ თამაში თუ რა ხდება აი რატო აი იმენა 2-იანზე გადავხდი ისმეგის აა 11-იანი არ თქვი ხო ვერ გავიგეანო რა რატო დისკრიმინაცია ოზი და ის რო არ არის ანა ხია წუპაკა მაგის რაღაცა მაგაში ერთი კაცი იყო ვინც გიცავდა და ეგრევე გააგდე და არ ვიცი რა ხდება ისმეგა აი აი მოკლედ ნუ მოკლედ ეჩვი სამი ეს არ მქონდა მაგრამ რაღაცაერთ გამიჩნდა მაგრამ ახლა თვითონ გამიქარწყდა არ ვიცი ჰიტა რა გააკეთე ახლაც ანუ ძალიან ჩაულობ რომ ძალიან დავიბენი ახლა რა არ ვიცი, ჰიტა რა თქმა უნდა გავაგდოთ ყველა ვარიანტში და თემოზე და სამიაზე დავფიქრდებოდი. ამორჩევა ვერ გადავწყვიტე. ეხლა რო ოქტოპუსი აღმოჩნდეს მაფიოზე და ლაშა აღმოჩნდეს პატიოსად და ეგრე მოხდეს, მე აქ მომსველი აღარა ვარ, პაროდიებს გავაკეთებ, ჩემთვის დავჯდები. არა ღმერთო. არა ღმერთო. ხოდა, იმის არა ლაშა უეკელი არის. ფლადის დამობნეველი ტექსტი არისო და მართლა მიმართა სამიას რომ შეტევა რომ განახორციელა ასე ვთქვათ მაფიაზე. შეიძლება არ ვიცი არ გამორიცხო. მოკლედ კი არ დავაკვირდები რა და საბოლოო მას პასუხს მე გეტყვით 6-იანს და 3-იანს შორის შეიძლება ვაფშე სხვაც დავასახლო არ ვიცი ნახოთ. მადლობა. 2-იანს უსმენთ? ესე იგი, ბატონმა ხიტამ სამი ადამიანი დაგვიტოვა, ვისთანაც შეიძლება მივიტანოთ ეჭვი. ეს იყო პირველი თემური, რომელიც გაგვიწითლა, ვითომ, მაგრამ რეალურად მე მგონია რომ გამიწითლა. მეორე ადამიანი ეს იყო, ნუ რომელიც ცალსახად თქვა გიორგი, რო გიორგი მაფიოზიო და მესამე ადამიანი იყო ლენკა. და ერთმანეთს ჭამდიო და რატო ჰიტამ და პატონ ეგრევე შეტევა გააკეთეს ლენკაზე რა. ეს სამი ადამიანი და ანუ ლენკა, ანუ იდეაში ჩემი აზრით ამ სამ ადამიანს უნდა დავაკვირდეთ ახლა. ეხა აღარ ვილაპარაკებ და რეალურად ყველაზე კარგი იქნებოდა საერთოდ არავისთან არაფერი არ ვილაპარაკა და უბრალოდ მაფიის ღამეს დავლოდებოდით, ვინ გავარდებოდა და მერე გვემსჯელა რა, მაგრამ ეხლა გავაგდოთ ჰიტა და შემდეგ უკვე მაფიის ღამეს გამოჩდება, ვინ როგორ და რანაირად დაგვტოვებს რა. გმადლობთ. ამის შემდეგ მე მგონი ექიმ შეუძლია გაიხსნას რა. მადლობა ძალიან დიდი. დასახელებული ხო არის? მე არ დაასახელა და ხო აღარა საერთოდ ჩემზე რა დარავინ არის დასახელებული? არავინ. გისმენ? მე ვარ ექიმი. ექიმი ხარ? დო. ბოლო სიტყვა დაგვიტოვა. ყველა ხმა შენთან მოდის. მე მგონი საკმარისად დავტოვე ბოლო სიტყვა. კი ბატონო. და ისა, ცუდი ინტერპრეტაცია გავკეთა რამდენიმე ქალბატონმა ჩემს დაატოვა სიტყვებს და ისე მოარგო როგორც თვითონ უნდა. რამოდენ მიკარტომა რაზია იმი ხო და მე მოიცა. არა ღმერთო. კარგი.
და აი ზუსტად მაგაში ხიტა თუ შეიძლება გადაიხაზე და მაფიის ღამე მოვა ყველაფერი გაირკვევა თამაშის ბონუსს წავედით მაფიის ღამეში ხმის მიცემა იყო მაგრამ აზრი არა ხო არისო არა ანუ ეგრე მარტო ერთი კანდიდატი ყავდა ძმო ვიცი ხო кай ბაი სო დაიძინეთ იგვიძებს მხოლოდ მაფია. მადლობა. იგვიძებს დონი. მეიღო პასუხი. იგვიძებს მხოლოდ დეტექტივი. მიიღო პასუხი. იგვიძებს მხოლოდ ექიმი. მადლობა. და იგვიძებს მთელი ქალაქი. 5000 ლაიქი გვაქვს ასტავი და მე მჯერა რომ თქვენ დააგროვებთ 10000 ლაიქს რა. რის შემდეგაც იქნება მეორე ხელი. აბა ვინ მოკვდა თუ იცით? თუ მიხვდებით. მე. მე რო არა ეგ ფაქტია, იმიტომ რომ უეჭველი ვიცი ისე გააკეთა ახლა ჰიტამ რო ჩემზე წამოვა ყველა ეჭვი, მაგრამ მე ვიტყვი ყველგან. ჩუში მაფიოზი. მოკვდი, მე მოკვდი ძმა. არ ვიცი ნამდვილად. ვინ მოკვდა აბა თქვენი აზრით? კიდე. კარგი, აღარ დაგტანჭავთ. 11 მოკვდა. ნინი, შენი ბოლო სიტყვა თუ შეიძლება. ძალიან არ მიყვირს. რაღაცაა თქონია რომ ექიმი მაქამდე უკვე გადამარჩინა არ ვიცი. ვაიდი მაქვს ეგეთ. აა 300 და 600 დავაკვირდებოდი თავისთავად. თან ახლა მით უმეტეს ამ გადაწყვეტილებიდან გამომდინარე შეიძლება მომამაზეს დავფიქრდებოდი თქვენს ადგილას ან იმიტომ რომ აშკარად როცა დავიწყე მესამეს განხილვა მაფიოზის კონტაქტზე ასე ვთქვათ. გავარდი მე და ძალიან ლოგიკურია, ანუ რავი სამიანზე უფრო ან 2600 და 3000 შორის უფრო 3 მეძითება ასე ვთქვა. ანუ 3 მემარშიოზება ასე ვთქვა. ბეც აღარ დაგიტოვებ სხვა სიტყვას, ანუ აღარც მაქვს სათქმელი სიმართლე რომ გითხრათ, ძალიან კარგია რომ გავარდი სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ რუბელიც არ არის და თან სავსე მთვარეა. და წავალ მე ახლა და არ გეკონოთ რომ ვიხედები ან გამიჭედეთ წიგნი რო ჩამომეწია შემთხვევით და არ ვიყურებოდი არც მაშინ არც ახლა არ გამოვიხედები. მადლობა და ნახვამდის. ძალიან დიდი მადლობა. გადაიხაზე თუ მე უნდა გადაქხაზო. მოკითხვა ბასკლავებს. 4-იანს ვუსმენთ და გახსნას მაგიდა თუ შეიძლება. მოგესალმებით, მოგესალმებით. ხო, აქ ეხა როგორი რაღაცა არის. ჩვენ დაახლოებით 90% თვიცით, რომ გავაგდეთ მაფიოზები, ჰიტას და პატოს სახით. ნინი გაგდება კი, სწორი იყო ნინი, რომ შეიძლება და გიორგი ოქტოპუს აწყობდა, მაგრამ შეიძლება ეგრეც არ ეთამაშა, ეგეც უნდა დაუშვათ, მაგრამ ნუ შეიძლება ეგრეც იყო. ეჭვი მე ისე ჯერჯერობით თემურ გვარაძეზე მაქვს და მოусმენდი დიდი სიამოვნებით. ლენკა რა თქმა უნდა ჩვენ კენ არის სავარაუდოდ იმედია დავაკვირდები აუცილებლად რატის და კიდე გამეროს ნუ ყველა დავაკვირდები იმიტომ რომ მაინც არავის არ ვენდობი ბოლომდე ხო იცით არა მაინც მე როგორ თამაშობ ჩუმადი ყავი ნუ იღებს ხეებს ხო ძლიერ კანდიდატურა მე ვარ ძალიან ესეთი მოთამაშე ყოველთვის ნეიტრალური მაგრამ მე ვასახელებ თემურ გვარაძეს ვასახელებ უკვე იმიტომ რომ მაინც დასახელებ ყოველზე ხარ ანუ მადლობა ხუთიანს უსმენთ კანდიდატურას ვისფიქრობ ეგენი მითხარი არა, თემურს ვიცევ მას. ვის ვიცე მის დროს, მაგრამ ოქტოპუსსაც დააგუნდები თუ თემური აღარ იქნება, მე ოქტოპუსი ავიღებ ეჭვს. მადლობა. 6-იანს უსმენთ. იდეაში თითო-თითო ოქტოპუსს გამოიყენეთ. ხო, ჰიტასგან იყო ძალიან კარგი ხოდი იმის თქმა, რაც თქვა, ველოდი კიდევაც რაღაც პონჩი, იმიტომ რომ ვაფშე აურდაურია რა, ამ შემთხვევაში სხვას ვერაფერს ვერ ეთყოდა რა. მე ვარ კიდევ ერთხელ ვამბობ პატიოსანი მოქალაქე და მზად ვარ რომ თავი გავწირო თუ მოქალაქეებს მიგაჩინათ რომ ჩემი გაგდება იქნება სწორი მე ჯერა რომ ანუ რადგან ეხა ვერ გადა იმას ვიზაო რა ქვია ვერ დაგაჯერებთ დიდად ამ ჩემი სიტყვებით მე გამაგდეთ მაგრამ ესა რა ქვია
ლაშაც ანუ მესამე ნომერზეც ყურადღებით იყავით რა, იმიტომ რომ მე მზად ვარ თავი გავწირო და თუ ეს დაგაჯერებთ იმაში რომ მოქალაქე ვარ, წავალ არა პრობლემა, მაგრამ ლაშა აუცილებლად გადაამოწმეთ, იმიტომ რომ არ მომწონთ. ლაშა ვიცი. გიორგი, ბოდიში, ბოდიში, მესამე ნომერი, ბოდიში. აა ხო და ლაშა, ლაშა მახსენდება ხო ასე. ხო და ხო და კარგი იყოს ეს თუ გამაგდებთ, მაგრამ იცოდეთ რომ პატიოსან მოქალაქეს აძლევთ, მაგრამ იცოდეთ კიდევ გაქვთ შანსი, მაგარი შანსი გაქვთ რომ მოიგოთ რა მოქალაქე. გიორგისთანაც დადგებოდი შენ? ჰა? გიორგისთანაც დადგებოდი? რა თქვა გიორგისთანაც დადგებოდი? დადგებო, გახვიდოდი თამაში და მე გავიდოდი თუ ეს გეხმარებათ მოქალაქეებს რომ ანუ დარწმუნდეთ და რაღაცა მე პირველი შეგიძლია გამიშოთ. არა პრობლემა. მე გიორგი მგონია რომ არის მაფიაზე. ოქტობერში მესამე გახვიდოდი მაგასთან ერთად. ერთი წამ დისკუსია არის ორიანი. შვიდიანს უსმენთ? ოკეი. ფოლი გაქვს მა. მოკლედ ჰიტამ ისე ალალად თქვა რომ იყო მაფიოზი. მე მგონია რომ მას შემდეგ რაც ულაპარაკა, ეგეც სიმართლე ხო და არაფერი მოუტყვებია. იმიტომ რომ მე თემოზე დარწმუნებული ვარ რომ არის მოქალაქე და ჩემი აზრით ჰიტას უბრალოდ მოვეს და ესეთ თამაში რომ მიუხვდით უკვე ვინც იყვნენ მაფიოზები და უბრალოდ უნდა რომ მალე დამთავრდეს, იმიტომ რომ ძალიან მოვეს და ასე ვთქვათ. როცა თემოზე თქვა რომ პატიოსანი მოქალაქე არის, შემდეგ თქვა ესე სიტყვები, ციტირე: ერთმანეთად ბრძოლა არ არის კარგიო და მიმართა მაფიოზს. ამ შემთხვევაში შემდეგ და შემდეგ თქვა რომ გიორგი იყო მაფიოზი, ანუ მაგომანში გამიჭედა, მაგრამ ბოლოს გავიდა ეს სიტყვები: გონი რომ სწორად გავიდე. გიორგი არის ოქტომბრის არის მაფიოზიო და თან თუ დავაკავშირებთ ამ სიტყვებს და იმ სიტყვებს რომ ერთმანეთად ბრძოლა არ არის კარგი, გიორგი პატოზესი გახდა რომ მაფიოზი იყო და ქიტაზესი გახდა. შესაბამისად ზანკაი შენიშნა მიუცია. და ხო, თემო ჩემი აზრით მოქალაქე რომ პატიოსანია და ჰიტამ ესეც სიმართლე თქვა და მე ვასახელებ ოქტოპუსს. ძალიან დიდი მადლობა. რუიანს უსმენთ? კაი, მოკლედ რა, ესეთი სიტუაცია არის ახლა რა. ძალიან მარტივად შეგვიძლია მოვიგოთ, ნუ იმას ვიტყვი რომ ვარ ექიმი. პირველ რიგში ვიცი რომ გამაგდებენ, ჩემი თავის დავხილული მაქვს და ამიტომ უეჭველი გამაგდებენ რო რამე რომ მოუნდეთ. პირველი ლაშა დავხილე, თან თავზე ეწერა რომ რაღაცა დამხილე და რაღაცა მსგავსი და თან ну თავიდანვე მივიტანე ეჭვი პატოზეს და ჰიტაზეს და აქედან გამომდინარე დავხილე უბრალოდ. შემდეგ უკვე დავხილე ნინი, ну მეგონა რომ გააგდებდნენ, მაგრამ არ მოხდა ეგრე. და ну მე ხა უკვე დავხილე ჩემი თავი. რა შეიძლება ეხლა ჰიტას ნათქვამს რა, ანუ ჰიტას, ჰიტა მაფიოზი იყო გავარდა და ოქტოპუსი არის მაფიოზი, იმიტომ რომ ჰიტამ როგორც თქვა რომ პირდაპირ ერთმანეთში ნუ რაღაცა ის მაფიოზები ერთმანეთს ნუ ეჭხუბები და რაღაცა მსგავსი ის რო იყო, ჩავთვალე რაღაცა არ შურის ძიებასავით არის და პირველივე ხელში მიიტანა ოქტოპუსმა, როგორც კი ბექამ მიიტანა პატოზე ეჭვი, ეგრევე მიიტანა ოქტოპუსმაც ეჭვი და დაეთანხა და რაღაც მგონია რომ ან ბექა არის ან ოქტოპუსი, მაგრამ ამ შემთხვევაში უფრო ოქტოპუსი მგონია რა. მადლობა. ორიანს უსმენთ? ანუ რატოშო გავცემოს პასუხს, მე რომ მაფიოზი ვიყო პატოს და პატო მაფიოზი გონია და გავაგდებ პატი მაფიოზი, მე რომ მაფიოზი ვარ პატოს არ გავაგდებ, ანუ პირველი ადამიანი ვიყავ ვინც არა ზოგადად ვიძახი რა, ანუ ძალიან არა სწორი სტრატეგია იქნებოდა ან იდეაში ხო შეიძლება ეგეს გამეკეთებინა და რაღაც რაღაცა სასწაულები, მაგრამ ეგეთები ჩემთან არა რა. მოკლედ რა ხდება ნახე, ჰიტამ როგორც თქვა რაც ლაპარაკა, მე წეღა ვთქვი რომ ის ადამიანი ვინც ჩხუბი არ გვაწყობსო, ჩემი აზრით მოიაზრებოდა ლენკა, იმიტომ რომ ლენკას ატომაც შეუტია და ხელიც აწია და ჰიტამაც. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ ასეთ რაღაცას, რომ ლენკასაც უნდა მივცეთ დრო იმის რომ რაღაც ორიოდე სიტყვა გვითხრას. სამი კანდიდატია რეალურად, ვინც ვისიც არის, არა ვიცი შენც მოგიწევს საუბარი ისაკიო ჩემს მე ხა. ანუ ვით სამი კანდიდატია რეალურად, ვისიც შეიძლება იყოს ერთ-ერთი მაფიოზი. მე პირადად ვიძახი რომ ყველაზე მეტად ანუ თემო არ მგონია და აი გიორგიშზე და ლენკაზე მაგ ეჭვი რატომღაც. და მე ვასახელებ ლენკას და ამ სამ ადამიანში მე რა უკვე მოქალაქეები გადავწყვიტოთ ვინ უნდა დატოვოს თამაში რა. მადლობა სამი ასუსმენტ დასახელება მიღებული. მადლობთ. გიორგი ცოტა ადრე მინდოდა რომ ელაპარაკა, იმიტომ რომ წინა პატრიალებაზე ჩემ მიმართ რამდენიმე კითხვა იყო. მაგრამ ეხა ანუ აღარ მახსოვს ზუსტად რამდენი ბრალდება იყო, მაგრამ მინდა რომ ყველას მეტნაკლებად უპასუხო. პირველ რიგში მგონია რომ თემური არ არის მაფიოზი.
და მაფიოზმა ძალიან კარგად გათვალა, იმიტომ რომ 11 ნომერი გვასახელებდა, ანუ მეც მასახელებდა და თემურსაც. ვიცოდით ყველანი, რომ თემური, ანუ განწირული იყო თითქოს და ანუ თემურის გაგდების მერე უკვე მეც მომდგებოდნენ. ანუ აქეთ მხარეს ვიღაც ტიპი და გამერონი არ გონია, იმიტომ რომ პირველად თამაშობს და მაგიტო დაბნეული იყო და ეგეც რაღაცას ვერ მოიფიქრებდა. მაგიტომ გონია მეც ლენგა. ანუ თემური არ გონია და მგონია რომ თემური და მე რო გავარდებით უბრალოდ გაგრძელდება თამაში. ანუ ეგრე მგონია. და მგონია მაგიტომ რომ არის ლენგა. ანუ კიდე ბევრი რაღაც ქონდა, მაგრამ დამოვიწყდა მართლა. ანუ რაღაცები მქონდა, ანუ ჩემი მართ რო იყო რაღაც ბრალდებები, მაგრამ უკვე დამოვიწყდა. მაგრამ თავი პოინტი ის არის რომ 11 ნომერი ჩვენ რო გასახელებდა, ხელი მოითფო რა ვიღაცამ გააგდო. თემოს ისედაც გააგდებდნენ ყველა ვარიანტში, ყველა მიცოდით რომ მაგაზე იყო მთელი და მე გამაგდებდნენ მე. ანუ იმიტომ რომ 11 ნომერი მაგას ტოვებდა რა. ანუ ჩვენ ორი განწირულები ვიყავით და აქეთ ვიღაც ტიპი ასრულებს. საღო. მადლობა. ყველას მოგისმინეთ ძვირფასო მეგობრებო. დასახელებულები არიან 6-იანი, 3-იანი და 7-იანი და 6-იანს უსმენთ თავის გამართლების 20 წამი გექნება. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი აზრით მაფიოზები სერიოზული იმსურიოსობაში არიან ახლა, მაინც კარგად თამაშობენ რა. და რა ვიცი, თუ კიდევ ერთხელ ვამბობ რა, დაფიქრდით კარგად მოქალაქეებო და შეძლებთ ამ თამაშის მოგებას რა. ოღონდ ერთი პატარა შეცდომა და შეიძლება მართლა წავაგოთ. კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ რამეში დაგეხმარებათ ჩემი გაგდება და თუ ეს დაგიმტკიცებთ რომ პატიოსანი ვარ, მე ვარ წამსვლელი იმაზე რომ ქალაქისთვის თავი გავწირო და წავიდე აქიდან. არა პრობლემა. მამ რაც გითხარით, გაითვალისწინეთ, ძალიან გთხოვთ და მოიგებთ ამ თამაშს. მოქალაქე ვარ, პატეოსანი ვარ, მართლა ვარ. ასე რომ გადაწყვეტეთ და სწორ ეს გადაწყვეტილება მიიღეთ. ოღონდ ფრთხილად იყავით რა, ბევრი შანსი არა გვაქვს რა. მადლობა. სამიანს უსმენთ. შემდეგი დასახელებული ის არის და 20 წამი გაქვს დაახლოებით თავის გასამართლებლად. ხო, ჰიტამ აურია მართლა ყველაფერი. რა იყო მის ჩანაფიქრი? არ ვიცი, ну, რო გავარდა, რატომღაც რატო დაწვავდა, ანუ, ვთქვი, თავისენებს რატო დაწვავდა. ანუ, მე პატოს დავასახელე, ჰიტაც დავასახელე და არ ფიქრობთ, რომ გავარდნილი თამაშობს მაფიოზების მხარეს. ანუ, მაგას, ანუ, მაფიოზები გაიყოლა თვითონაც, აბოროტი იყო, ანუ, მაგას გულისხმობთ, მე რომ დავასახელებთ. ანუ, მაგას ვიტყვი. მადლობა ძალიან დიდი. 7-იანს უსმენთ. ანუ წეღა გამიჭედა ინტერნეტმა და სანამ გავარდნილი ვიყავი, მედია ბევრი რაღაც არ გამომეტოვებია. მოკლედ ვიწყებ იმითი, რომ მე როცა გიორგის ვთქვი, რომ ჰიტამ გიორგის ჩაურყანა მეკითხო ფაქტორად ეს რაღაც. მე ველოდებოდი იმას, რომ ვიღაც ადგებოდა და იტყოდა, რომ არა, ლენკაზე თქვა ეგ, იმიტომ რომ ლენკა ებძოდა პატოს და ჰიტას. მე გეტყვით, რომ გიორგი უბრალოდ ასეთი სტრატეგია აირჩია, რომ თავი არ დაეწვა. და მე უბრალოდ ჩემს მოვალეობას ვასრულებდი როგორც პატიოსანი მოქალაქე. და ასევე გიორგი, ჩო კარგო. მე რომ ვიკითხე, რატომ ფიქრობ რომ აღარ არის გამერონი თქო, მაფიოზი თქო, თუ გეგონა რამ გაგიქაცლა ეჭვები თქო. ან შენი პასუხი არის ის, რომ უბრალოდ ახალია და დაბნეულია. არ გაქვს თქვენს უფლება მაპატიე. და რა ვიცი, ანუ არანაირად, ანუ ხო, კიდე ბექა შენთვის უნდა მეთქვა გენფორია. ძალიან კარგად მიდიოდი და ანუ რა სად, ანუ რატო მაგერია თავზა? ანუ არასწორ რად დამასახელე. მადლობა. ო, რა საინტერესოა ძვირფასო მეგობრებო. ხმის მიცემა იწყება. 6-იანი, 3-იანი და 7-იანი არიან დასახელებულები და თუ შეიძლება, ხელი აწიეთ, ვინ ფიქრობთ რომ 6-იანი არის მაფიოზი? 1 2 3. ერთი ხმა. ვინ ფიქრობთ რომ 3-იანი არის მაფიოზი? ხელი აწიეთ. 1 2 3. 3 ხმა. აღარ ითვლება გამერონ. და ხელი აწიეთ რომ ვინ ფიქრობთ რომ 7-იანი არის მაფიოზი? 3-3-ზე. 3-იანს და 7-იანს მოუსმენთ კიდევ ერთხელ. ხმები გადანაწილდა თან, გადანაწილდა თანაბრად. 1 2 3 4 5 6 7 ნიხარ დარჩენილები. 1 ხმა და 3-3-ზე. პირველი არის 3-იანი, 3-იანს უსმენთ და შემდეგ 7-იანს მოუსმენთ. ანუ ვერ გაგეც წეგან პასუხი და ანუ ეს რა პონტია, ანუ ის ისე ვარდებოდი რომ ვერ ტოვებდი ვერაფერს, ანუ ორჯერ მკითხე და ვერ იმას ხინ პასუხი ვერ გაგეც. გამერონზე ვთქვი, გამერონზე ვთქვი რომ გონია ისევ, მაგრამ ცხელი კვალი მიდის ჰიტასთან და ჰიტა უნდა გავაგდოთ. ანუ
ყველა რასაც ამბობთით, მეც ამბობთი მაგას. და გამერონი მგონია ისევ, მაგრამ ეხა გამორიცხე, იმიტომ რომ გამერონი პირველად თამაშობს და ეგეთ რაღაცებს ვერ იფიქრებ და ეხა მერასკენებიც გონია რომ მოიხაზა აქ. ანუ მაგას ხომ შეთორე. შენ როცა მკითხე პირველად მეგონა ისევ. ანუ მაგას ვიტყვი, ანუ პასუხს გავცემ უბრალოდ. მადლობა. 7-იანს უსმენ თუ შეიძლება? ანუ ჯერათ ის რომ რომეუნები ისე واردებოდი რომ პასუხს ვერ ხსენებდი, ჩვენ ბრალი არ არის თამაშის ფორმატია ეგეთი უბრალოდ და ნუ ჯეთუჩის შეშენ არ მოიცა, მე გეუბნებოდი უბრალოდ. ხო, კიდევ ანუ აქ თანაბარი ხმები მარტო იმიტომ გაქვს რომ გამერონმა გვიან მოიფიქრა ის რომ ოქტოპუსის ის მიეცა ხმა და იმედი მაქვს არ შეგცვლია წარმოდგენა და ისე ვფიქრობ რომ ოქტოპუსს უნდა მისცე ხმა და ესე დამთავრდება მარტივად ამბავი. ეს მესვლება. აქ საქმელი. ის იმედი. მადლობა. ხელმეორე კენჭის ღრა არის 3-იანსა და 7-იანს შორის. თუ შეიძლება ხელი აწიეთ, ვინ ფიქრობთ რომ 3-იანმა უნდა დატოს თამაში. ეს არის თვლება რა, ესე აწიეთ თუ შეიძლება. 1 2 3. 1 2 3 4 5 6. მადლობა. 3-იანის ბოლო სიტყვა თუ შეიძლება. ბოლო სიტყვა დავიბარო? აჰა. რა, კარგები ხართ რა, რო გამაგდეთ. ჯიგრები ხართ. მადლობა. მადლობა და ღამე თუ შეიძლება. დაღამდა. ოო, ეხა შეგიარე. კაი, კაი, არ დაღამდა, არა, არა. პატიოსნება მოიგეს ეს თამაში კილოცად. რაფიოზები იყვნენ. გაურა კარგი. გამისწორდა 10-იანი. ბიჭო, ტყუილი არ გამომდის, ტყუილი არ გამომდის, მაგრამ თუ პატიოს არ ვარ, ვიტყვი რომ პატიოს. მე გამიხარდა რა, რა გიგა, რომ ბოლოსი ვარ, მაგრამ მე ერთი წამი თუ შეიძლება. ერთი წამი თუ შეიძლება. იქ ნახე რა ხდება. ბოროტო, ერთი წამი. 1-იანი 3-იანი და 10-იანი იყო მაქსიმუმი. ეხა გიყურეთ რა. ხო ძალიან მაგრად გინდათ რა. შემდეგ შაბათს ვითამაშებ მე. და გაჩვენოთ როგორი არის თამაში. Oh my god. მეორე ხელი ვითამაშოთ? სტრაფი. ვითამაშოთ. წავიდა, წავიდა მაშინ. ტუალეტის პაუზა შეიძლება. ზუსტად 1 წუთი. არა. 1 წუთი ზუსტად. კარგი. 1 წუთი. კარგი. დაისვა. მანამდე ჩაძლაელა პარაკი მიესალმე რა, ვიცი გამერონი გაახსენე რა. როგორ მოგეწოდა? არ მეგონა რა. და შემდეგ შაბათს ვითამაშებთ. უფრო მარტივად გავდივარ იქიდან რომ გვექნება ყველაფერი ავტომატიზირებული. და ამის გათვალისწინებით, ეხა გეტყვით რაღაცეებს რა, როგორ ვითამაშებ და რაღაც. ამის გათვალისწინებით მე ვიქნები მოთამაშე ჩვეულებრივი და ერთი თამაში ვიქნები წამყვანი კიდეც. ასე რომ გიორგი, შენ ხო არ წაიყვანდი? მე თამაშზე თუ არ ვიყავი რამე. აი ხო, ბაზარი არა. მე წამყვანა თუ გამოვადგები, თორე ხო ხედავ გამო. არა, ძალიან მაგრად ითამაშე. ერთი რაღაცა. არა, ჰიტას ნათქვამ პირდაპირ გაიგეს. მე თქვი, ანუ რაღაც შეფარვით მაინც გაეგოთ რო ანუ. ბაზარი არა. პირდაპირ გაიგეს გამაქანეს იმას კიდე. ერთი თემა არის აქ ან ორი MVP უნდა დავასახელოთ, ან ორივე თამაშიდან MVP უნდა დავასახელოთ. რას ფიქრობთ მეგობრებო? ორივე თამაში ვიმგონია რა. ცალცალკე MVP? არა, ორივე თამაშიდან ერთი MVP. ძალიან საინტერესო იყო. რავი, ეს არის რა ქვია, ცალცალკე თამაშია და რავი, მგონი ცალცალკე უნდა დავასახელოთ. ну შენ ჩაიწერე მერე და თქვა რაღაცა ის ხუთეული მერე გამოყავი რა. მგონი სინქრონია. აა, რა მაინტერესებს? პირველი თამაშის MVP-ებს არ მივიძახით, გიო? ეხა მაგაზებს აუპროვდით. დრაგიო, დამატებითი მოთამაშე ყავს, მერჩი როჩანის ის. ვიზოთ რამეს. ცოტა შეუძლო. აუ, ნინი, იცი როგორ მაინტერესებს მან ჩახედო მართლა? აუ, იცი რა ლამაზია. ანუ იმენა ჩანს ვასკულაობი კარგად? მეთმა ინტერესებს, მეთმა ნახეთ რა. ის მარტო გითხრა ვასკულაობ, ვერ დაინახო, მაგრამ თვარე ჩანს ძალიან მაგარი, კრატერები ჩანს ძალიან დეტალურად და ძალიან მაგარია, სასწაულ თვარეს დროს ძალიან კაია. ხოდა ცოტა თავს შეუძლოთ გუზნა სიმართლე რა გითხრათ და იმ სიმაღლეზე რო იყურებოდი, აბა რა მოგივიდოდა, რა გეკონდა? ხო, ცო იმის თქმა მინდოდა რეალურად რომ როგორც ხომ მგონი თამაში ვისწავლე, ხო? ძალიან მაგარი. გამიხარდა რომ რაღაც გავარტყი მოთამაშე. არა, გამერონც ნორმალურად მიდის, მიუხედავად იმისა რომ დაბნეული არის, მაინც ანუ კარგად ითამაშა ეს ხოლმე. დიდა, გაგაბრა ზეს. მოდი. ხოდა, დაგემშვიდობებით რა ყველას, მეგობრებო, თქვენს დაგემშვიდობებით და მაყურებლებსაც. ძალიან დიდი მადლობა. კარგად. ჰიტა გამო გვერდზე ერთი აბა.
და გაგაბრაზებს? ანუ მე ნახე ჩემი შეგვეძლო და ლენკას და ამ თეორიას მარტო გამოყვე გეიმფორია რა. და ჩემმა მე მგონი დამაიწყო. პირდაპირ ეგრევე ჩემს ძამა. ანუ რა იყო იცი? აშკარა იყო შენი. ბაბატიო, ბაბატიო. მაგრამ რა შეიძლება ხდება? შენ პროსტა თემო დაწვი. ანუ გააწითლე პატიო სანატაქციე მე და არა ვარიანტი იყო ლენკა. არა, უყურე თემოს რო გააგდეთ, ყველა ვარიანტი შევარდებოდი მე. ანუ გამორიცხული თემა, რიქში ვიდექი მე. რიქში ვიდექი მე. ჩემთვის შენ არ იდეგი რიქში. მე იცი რა შემეშინდა. მე არ მაგოგადა. იცი რიში შემეშინდა. მე კი ხა ამან რო თქვა რომ თემო არ არისო, ისა ვაიდა მე დამწხებენ ხოლმე. საერთოდ ანუ მაფიოზი ხო არ გაიყოლებს? იმას რა ქვია მაფიოს ხო ისე და ჩემზე ისედაც იყო ეჭვი და მეთქი ვაი და ანუ ჰიტამ რო ეს თქვა მეთქი და რაღაცა მეორე უკვე ძალიან დიდი შანსი იყო იმისა რომ ჩემზეც ეფიქრა რამე თუ უკვე მოტანილი იყო ჩემზე ეჭვი რა მე ბოლოს დამარცხნე და კაი მაინც ავიწე იმ პონჩში სხვა რაღაც არ ეფიქრეთ რა პირველად მიდამხილე ხო ჯიგარია რა მე ვერ გავითვალისწინე რომ ეს არგუმენტი იმუშავდა გარკვეულ ადამიანებზე და გარკვეულ ადამიანებზე არ იმუშავებდა რა. ვერ გავიქცი. მე ვარ 100%-ით რომ აი ჩემზე იმენა არავინ არ იყო დარწმუნებული მაფია ვიყავი თავიდან. პროსტა მიაწონენ რაღაცა უარა. აი ეგ იციან საერთოდ თამაშები. პატიო ანაიჭერა. მე სპიცა ვარ პატიოსანი მორომ მომივიდეს. ხმერც პიცა ვარ დაღარახებს ჟლეტა. არა, განაიჭერე თავიდან. პროს შენ და ჰიტას გამართლება. ანუ ერთხელ ვცადე რომ ჰიტას უყურებ მეთქი და ისეთი მგონია, ესეთი თქო და ეგრევე მომაჭდნენ. კაი, ერთი წამი თუ შეიძლება. ერთი მოთამაშე დავიმატოთ და გავდივართ. ანუ რამდენი ლაიქი გვაქვს თუჯი? 5700. მაინც თამაშობთ მეორეს. არა, თამაშობთ მიდი. მეორე რაუნდში თქვენთან ერთად ვითამაშე, რატო გამარჯვით მაინც? ა მე მაგარაა. მეტეკტივი არ უნდა დამეჯერებინა პირველზე შენს გაგდებას არ ვაპირებდი მეორეს გაგდებას ვაპირებდი ეგრევე რა ბატონო რაკენი შენიცი ვიღაცა იმაზე ლენკაზე კი არა ჯერ თქვი ბექაზე და შენის თვლა რომ მოვიდა მე შეცვალე კი უეჭველი ის არისო 11 ან 2-ო და მე 7 კიდე ხა მე რა ჯაპატო იცი მე შენ არ დამისახელები ხარ ისე რომ მე ანუ პროსტა არ მომეწონე ხო აზი ხარ და პირველი კაცი ვიყავ და დაგასახელე რა საერთოდ ეგრე არის რა პირველი ხარ ვიღაც ხო უნდა დამესახელებინა იდეაში და არ მომეწონე და მაგიტო თო ამაში გაправება იყო სუიციდი იმენა აი ჰიტა მე იყო პროსტა იმენა მე იმენა სხვანაირად თამაშობ იდეაში რა ხა ხო არ უნდა თამაშში ხო არ უნდა გამოვიყენოთ ის წინა თამაშე მაგრამ პატიოსანი მოქალაქით ვაფშე სხვანაირად თამაშობ და მაფიოზით ვაფშე სხვანაირად ეხა მომივა პატიოსანი არა ისიც რა არის იცი კიდე საერთოდ არის ხოლმე ტენდენცია თამაში რომ პირველ რაღაცა ტურში თუ რაღაცა ნიტოდ წაუვიდა ერთ მოთამაშეს თელმა ქალაქმა შეიძლება ხო აი ის არის ბაზარი მეც გამომიწდია საკუთარ თავზე და ვიცი პატო როგორ გზნობს თავს მაგრამ მეც მანიაკზე მაგრამ მაინც მანიაკი ვიყავი ნუ შენ იმენა დაიწვი მან It's totally okay, understandable 100%. Bacho modis ra. Rolet again. Avon bichurchulebo. Isterika modis. Bato. Au, eso patata na bacho nakhe. Ara, ertis. Likeebi khalt. Amati kombinatsiya imena ra. Ertis, getqit ra. An bacho modis da izaxis ro bichurchulebo, ra sva gza ar makso. ვაი მე ძალიან არ დაჩაგროთ ვერი ვა ვიჩურჩული მაგას რო შევდგები ახლა წიხები დავანახე ვერი ჩურჩული მაგის ჩურჩულით ხავილი უნდა ნახოთ მე დასაკიდე ბიჭო ჰიტამ ეგრევე პატოო არ ამგონიაო რაღაცაო თავი დაიწო ეგრევე არა ჩვენ ერთმანეთს გაправებით იმენა მოუკდებოდით ანუ ეგრევე დამწვარები ვიყავით რა თავიდან მე პროსტა არ მინდოდა პირველივე ლაშას გაგდება რა მე მეორეს გაგდება მინდოდა ეგრევე სხოდუ რა მაყურებლებსაც მოგიწევთ მეგობრებო ერთხელ აუცილებლად ერთხელ კი არა დავნერგავთ ესე რომ შესაძლებელია ერთი მაყურებელი იყოს ასე რომ წინ დიდი გეგმები არ საით თამაში ყოფილა ძალიან ძნელი ხო ეგ უნდა მეკითხა კაკერს გამერონ როგორი არის იქიდან და როგორი აქედან შესახედა შესახედავთ რა სუსხანაერია ხო? იცი რა არის? მაფიოზი თუ პრო ინერვიული. გამერონის და ანუ ვინც პირველად თამაშობთ, გეტყვით იმისთვის, რომ ანუ ყოველი შემდეგი თამაში არის გაცილებით მაგარი რა. ანუ სურ არაფერი. აცი რომელსაც არ ვენდობი, როგორ ახარ? სურ არაფერი არ იყოს, ანუ ძალიან დიდ განვითარებას ხედავთ რა თქვენივე თამაში. ე ახლა შენ მასე სიჩუმედა. შენ მასე ჩუმაძდომას მე ნახდაც ვერ შევეგუებ, ხმა ამეიღეთ, ვარა გევედი ახლა. როგორი ნანეტია ხმას ოღონ ჩუმად ბიჭო. ASMR-ი არ გაჩითო ეხა და მუკბანგები არ შემოგთავაზ. ბაჭო, თმები შეიჭერი?
გიხდება. ეს 4-იანი ვინ იყო? ოკეი, წავედით. ზათხართ. დავაი. დავაი, ეგერევე სტრაფი მაფია. ბაჩუ არის 11? ხო. ვაიცე დავანუმერო. ბაჩუ 11 დაიწერა. დანუმერეს, დანუმეროს. და გადავალაგე ფუცებ რა. იგივე მიმართულებით. ხო არავირიოთ ეს ციფრებში. არა, არა. ბოლოდან დაიწყებ. იქიმი მინდა მაფიოზე დავარ. 11. ოხ, შეუკვეთა იმას. კარგად ავიფაროთ. გიო, ჩემი ცოლია უკან და არ მიკანახებს რაღაცას აკეთებს იცოდე. კი ბატონო. გჯერა ძმაო. ჩემ მეუღლეც ეგრე არის ხოლმე. კი, კი. წავედით. ყველამ დაიძინეთ და როლები დავარიგოთ თუ შეიძლება. მე-11 იგვიძებს. მე-11 არის ბაჩო. მე-10 იგვიძებს. მე-9 იგვიძებს. აა რატომღაც შენ განველოდებოდი რომ კარტი უნდა დაგერიგებ. მე-8 იგვიძებს. მე-7. მე-6. მე-5. ეს უკან თლა ვერ დავამოყამე რა. მე-4. 4-იანი არის ლენდერ. 4-იანი არის ლენდ. 3-იანი. 2-იანი. 1-იანი. 콜로 마피아 მგაიგვიძო სხვა არავინ. მაფია იცნობს ერთმანეთს. დონმა დაიქნიოს ხელი. მადლობა. ხოლო დეტექტივმა გაიღვიძოს. მადლობა დაიხუჭოს. ხოლო ექიმმა გაიღვიძოს. ხოლო ექიმმა გაიღვიძოს. მადლობა. ყველამ გაიგვიძოს. 11 ნომერი მოდის და ეხა ნახეთ რა, აი რა მნიშვნელობა აქვს ისტორიის მოყოლას და რატო არის ეს აუცილებელი. იდეაში ისტორია არ არის მთავარი რომ მოყვეს პირველმა გამხსნელმა და ამჯერად 11 გახსნის მაგიდას. იმანზე უნდა ილაპარაკოს, რასაც მაფიის ღამეს აი თვალებზე რო ქონდა აფარებული მთელი ღამე რომ ფიქრობდა. მას არც თუ პატიოსანი არის, არც კვლელობების დაგეგმა ჰქონდა, ასე ვთქვათ, დასაგეგმი, არც რაღაც მზაკრული გეგმები, არც არაფერი. სიტყვაზე ვიძახი რა. უნდა მოიფიქროს რაიმე ისეთი მოყვეს, კი არ მოიფიქროს ისეთი რამე უნდა მოყვეს, რასაც პირველ ღამეს ფიქრობდა, ასე ვთქვათ რა. დავედით. 11. გამომდინარე იქიდან რომ ანუ თავის რო ეთქვას რომ მე ვარ პატიოსანი მოქალაქეო, აა, კარგი. მარა ეხა ვფიქრობდი რა სამსახიობო თეატრი დაუდგა პატოსთან ერთადკო. აი საინტერესოა. ხო რა. პირველი რაც იყო, ანუ ისტორია რომ მოყვე ხა ხალხო ბავშვს ძინავს, სამხმამაღლა ვერ მოყვები, ეგე უწევს დედა უკვე, შეიძლება ვაღვიძებ. ამიტომ ჩემი ემოციები შეიძლება მიკროფონის გარეშე ვიყვირო რა, ეს რა. ნუ ხო და ხო და ამიტომ დღეს მე ვარ პატიოსანი მოქალაქე და გეხვეწებით არ გამაგდოთ, ძალიან მინდოდა თამაში და მაინც შემოვედი. ეგ? ხო, 1010 გამოხოთეთ ჩემი დედას, ნუ გადამრიეთ კომენტარებში ხო, 10-ზე ადით, ჩქარა, სასწრაფოდ. მადლობა, ჩატიდან შემოვიდა ბაჩო, როგორც იცით. 10-იანს უსმენთ. გამარჯობა კიდევ ერთხელ. ბაჩოზე ხა გამიჭირდება იმე რომ თქვა ესეთი ნეგატიური, ყველანაირი პოზიტიური ემოცია გამოიწვია ჩემში მისმა შემოსვლამ და არ ამგონია რომ
ნეგატიური როლი კონდეს ამ რაუნდში ან შეიძლება მე შევითვალო, მაგრამ ამ რაუნდში და მომეწონა. დავალოდები შემდეგ მოთამაშეებსაც და წინა თამაშის შემდეგ თოდა განაცხადებული ვარ და პაპიოს ამ მოხალახეებს სიტყვას ვაძლევ, რომ შემდეგ რაუნდში აუცილებლად დავასახელებ ერთ მაფიოს. თავი ეხა გადარჩა. მადლობა. ცხრიანს უსმენთ. მივესალმები ბაჩოს, მიხარია რომ დაგვიბრუნდა და ძალიან კარგი ცდი, პოზიტიური და ენერგიული ენერგია შემოიტანა. რა უნდა ვთქვა, მე-11-ზე და მე-10-ზე, მე-10-ზე წინა რაუნდთან წინა ხელთან შედარებით ახლა უფრო მეპატიოსნება, მაგრამ ძალიან რთულია ეს მოკლე სიტყვებით ერთის ან მეორეს შეფასება, სამიტომ მოდი თავს დავიზღვევ და ჯერჯერობით არცეც არავიყვან გუნჩი. რაც შეეხება მე და ჩემს როლს, მე ვარ ადვოკატი, მეგობრებო, და მაფიოზებს მიმართავ, რომ ეხა არ გამაგდოთ მე და აი თამაში დაგეხმარებით, რომ ეხა მაინც მოიგოს შავმა მხარემ რა. აბა წარმატებები მაფიოზებს. მადლობა. Ну, адвокаты я вкус идеяш. Заинтересую. Руяс усмент. О, ну, лашас имас дауфикти уце метки 100 захис, ра. Мере кам. Давацкопц. Хонава, верафс ვერ ვიტყვი ხა, ანუ პირველი რაუნდი არის, ну, დასაწყისიც არ ყოფილა ხა ისეთი, რომ რაღაცა მეთქვა და ამიტომ რავი, დაველოდები რამეც რა. ნახოთ რა იქნება. მადლობა. 7-დან უსმენთ. А, ჯერ ეს მეხარეს ჩემი ხმა გასმით თუ არა? Окей. А, ესე იგი, ბაჩო და ლაშა ძალიან მეპატიოსნებიან. ი დაზვერვენდები, მაგრამ შედარებით უკეთესი გამოსვლა ქონდა ახლა. А, რატიც, ну, არ ვიცი, ვერ ვიტყვი რაფერს და რა ვიცი, დავაკვირდები თავს. მადლობა. 6-დან უსმენთ. მოკლედ მეორე თამაში იმით არის ცუდი, რომ წინა თამაშიდან გახსოვს ვინ იყო და რაღაცა და მაინც ყო ძალიან დიდი ეჭვის თვალეთ უყურებ რა. იმედი მაქვს რომ წინა სამი მაფიოზიდან ეხლა ანუ ან ერთი არის ან არც ერთი რა, იმედი მაქვს რა. მე პატიოსანი მოქალაქე ვარ და პატარა მიმართვას გავაკეთებ თუჯი ხალხო, ვინც გვიყურებთ და რაღაცა, პირველ რიგში დალაიქეთ და მეორე რიგში ვიცი რომ ჩემო ვიდეობა დაიგვიანა, მაგრამ ორშაბათიდან ახალი კომპიუტერი გაიჩიტება და ვაფშე მაგარი ხოდით დავბრუნდები, ასე რომ იმენა დამელოდეთ რა. ბოდი თუჯი რომ ეს პატარა გადახვევა გავაკეთე. პირიქით, პირიქით, მე დიდი სიამოვნებით ისაუბრეთ. გასლაპარაკობ. ხუთიანს უსმენთ. პატიოსანი ვარ. ხუთიანმა კიდე ჩემი პაროდია დადო ძმაო. აი ხა დაგმუტავ აქ და ახე ვერ. გისმენთ? აა, რავი, მეორე თამაში გამიხარდა იმით, რომ რაღაც ახალოს დავტესტავ როგორია თქო და ისევ მაფიოზი, ის მაფიოზი კი არა, ის მაგათა ისე. პატიოსანი და ოო! ძო, აქ ის დაანდეთ ეგრევე წითელი. ვერავი, ისე ვერაფერს ვერ ვიტყვი. ყველას ყველა მომისმინე, მაგრამ ჯიჯობით არა, ვერავი, ისე ვერაფერს ვერ ვიტყვი. აა, ძალიან დიდი მადლობა. 4-იანს უსმენთ. ო, ჩაერთო ჩემი დებილური ლოგიკა. ზასნა მოკლედ. კი. თქო, ეხლა მეკითხე შენ. ო, ნუ მოკლედ. ბაჩო ძალიან გამიხარდა რომ შემოგვიმატე, მაგრამ მაინც არ გენდობი. ჰიტამ ბაზარი არა, უფრო გახსნილად ვილაპარაკა და ნაკლებად დაიბნას რომ მე ჯერჯერობით ჰიტამ ეწითლება. მე გახლავართ პატიოსანი მოქალაქე. ლაშა გელაშვილი არის დონი და აი ეს ხო გავიღადა ვერ ამოგივიდეთ ხალხო. ხო, ნუ დავაკვირდე მე თამაშეს გამერონს ან შეეშალა ან რაღაცა იყო. მე, ნუ, რა ვიცი, გამერონზე ეგრევე ამენთოთნეთკი რა ხდება. ნუ, ბუნებრივიც იქნებოდა ჩემი რეაქცია და ნუ მოკლედ დავაკვირდები ყველას ჯერჯერობით არავინ ისე არის საუბრა. 300 უსმენთ, მადლობა. სლენდერამ ძალიან მავის ჩართო, შერლოკი ჩართო ეხა. ყველაზე ეჭვი მიიტანა თითქოს. გამერონს რა შეიძლება რო ნერვიულობდა წეგანაც გამოჩნდა. და პატიოსანი არ მეგონა წეგანდა, ეხა შეიძლება მომისად ხელს ვერ დავადებ, იმიტომ რომ წეგან პატიოსანი აღმოჩნდა. ხო, ჰიტას თან თამაში უკვე სხვა ამპლუაში საინტერესო იქნება და პატოსაც მომსმენდი დიდი სიამოვნებით, იმიტომ რომ წეგან არ გამოგვივიდა კოლაბორაცია და ნახოთ ეხა რა გამოვა. მადლობა. 2-იანს უსმენთ. იმდენი რაღაცები ჩაიწერა, მე მოდი ვიხა გადავხდეთ 2-იანს. 20 წამი გქოს 2-იანს. კი ბატონო, ყველა თავი გაიწითლა, ანუ გაიპატიოსნა, აქ ყველა ამბობდა იმას, რომ არ პატიოსანი მოქალაქეო და რავი, მე არ გავიწითლებ თავს რა. ნახოთ ამ ღამის მერე რა მოხდება და გამოვლინდება ყველაფერი.
მადლობა, ერთიანს უსმენთ. ხუთიანი რაღაცა დაიბნა ბრინჯივით, ბოდიშ, მარგეწყინოს, მაგრამ ასე იყო. მარა ეხა არ მივახდები იმაზე, რომ გინდა თუ არა შენ შავი ხარ, მაფიოზი ხარ და კანდიდატურა დაგაყენებთ, ხო? აა ცხრიანი გონია რაღაც როლის ქვეშ, მარა არ ვიცი რა როლის ქვეშ. აა 10-იანს არ ვენდობი და 11-ს. აა სამიანი ჩემბლერე. სამიასთან ერთად აა დიდი სიამოვნებით ვითამაშებ. 4-იანი პატიოსანი მგონია ჯერჯერობით, ნახოთ, კი დაიბნა რაღაცა, მაგრამ არა უშავს, იხუმრა, როგორც მე მიხუმრა წეღან. მაგრამ მაინც არ მაქვს არანაირი ეჭვი და რა ვიცი. სამიანს ავიყვან გუნჩი და ცხრიანს. მადლობა. წავედი, დავიძინეთ. მაფიის ღამე არის. მეტავის ვის ჩატში დაწერეთ ვის მოკლავენ პირველი რა თქვენი აზრით. რას ფიქრობთ? ო მუსიკა მაფია იგვიძებს. მაფია იგვიძებს. მაფია ირჩევს მსხვერპლს. მაფია ირჩევს მსხვერპლს. მაფიამ გაისროლა. დონი იგვიძებს და ეძებს დეტექტივს. დეტექტივი იგვიძებს. ვიღაცა მისეთი ამოიხნიშა, რომ სიცილისგან გაოსკდა. ჩუმად. ექიმი იგვიძებს. დამუტე. როგორი როგორი ხვეწება დამუტე. ექიმს უსმენთ. მადლობა, დაიძინოს. იგვიძებს ქალაქი და წედა წეგან პატარაზე ეს უკენი არ გეგონა რომ დავინახე ამ ამოიხრეშავ რო თქვი მეთქი მე მქონდა მიუთი მოხსნელი იმიტომ რომ ზუსტად მაგ დროს ამოიხრეშე ძალიან ისე და no no problem no problem შენ მაგაზე არ მიექცი ყურადღება. მინდა გითხრათ რომ მეგობრებო დღე კი არის ნათელი. კარგი წამყვანის ყავთ ჯერჯერობით მაგრამ ქალაქში დაიარება სამი ძალიან ბოროტი მაფიოზი. ხოდა ამ ბოროტმა მაფიოზებმა ცელები გამოუსვეს ჰიტო რა იყო. შვიდიანს. ლენკა ბოლო სიტყვა. ამ როიცი, ანუ 20 წამი. არა ვიცი როგორ არ ვიცი რაღაცის დაწყება მინდა თქვენთვის. მოკლედ წეღანი ჩავწერე რომ სლენდერა ძალიან აქტიური იყო, დაბნეული და აჟიტირებული. ასევე მე მგონია რომ რადგან წინა ხელში ყველა მაფიოს კარგად დავადე ხელი, ახლა მინიმუმ ერთი არის იგივე. ჰიტაზე ვთქვი რომ ნუ არ მგონია რომ იყოს კონკრეტულად თავის ფორმაში ჩადგა თქო. ამიტომ მე გიტოვებ რო სლენდერას ოქტოპუს და პატოს მიაქციოთ ყურადღება. ძალიან მეწყინა რომ გამაგდეთ. რა ვიცი, ნახვამდის. მადლობა. ათიანს უსმენთ. მაგონა პირობის თუ. და ესეთი ესეთ ამაში თუ მე ზოგადად ეს მაფია არის ისეთი თამაში, რომელშიც თითქმის შეუძლებელია 100% დარწმუნებული იყო ვინმეს პატიოსნობაში ან არაპატიოსნობაში.
აქედან გამომდინარე ამ ფაქტორს თუ კარგად გავითვალისწინებთ და კიდევ გავიხსენებთ წარსულს, მიხვდებით რომ სლენდერას არასოდეს არ უთამაშია არავისთან პირველ რაუნდში განსაკუთრებით. იმიტომ რომ აქ მუშაობს უბრალოდ ის ფაქტორი რომ არიცი ვინ შეიძლება იყოს მაფიოზი ან პატიოსანი მოქალაქე თუ შენ თვითონ არ ხარ მაფიოზი. ამ შემთხვევაში უკვე შეიძლება თამამად აირჩიო პირველივე რაუნდში ისეთი პატიოსანი მოქალაქე რომელთანაც ითამაშებ და მოიგებ მის გულს. მე ვფიქრობ სლენდერა რომ ეხლა იყოს პატიოსანი მოქალაქე არავითარ შემთხვევაში არითავანშებ და არავისთან ერთად მით უმეტეს ალბათ ჩემთან ერთად. ამიტომ მე დავასახელებ სლენდერას. მადლობა, მიღებულია 4-იანი. 9-იანს უსმენთ. ა საინტერესო. ანუ ერთ-ერთი ხომ ჩემს მერე ძალიან ბევრმა ადამიანმა ილაპარაკა, მაგრამ ყველაზე მეტად ჩემში ან ეჭვს იწვის ხოლმე ის ადამიანი ზოგადად, ვისაც აქვს წესით რაღაც სათქმელი, მაგრამ ანუ არაფერს ისეც არ გეუბნება, არც სარგებელი მოაქვს, არც რაიმე ინფორმაციას გაძლევ, ზოგადად ბევრი უნდა ვილაპარაკოთ, რომ იმის მიხედვით წარმოადგენა შეგვითას მოთამაშეს, ანუ შავია თუ წითელი არის, ანუ პატიოსანი. წინა რაუნდიდან გამომდინარე, ასეთ იყო რატის ბარი, რომელსაც სამ მოთამაშიდან ბევრი არაფერი არ უთქვამს და კომენტარი არ გაუკეთებია. ამიტომ მოდი მე უბრალოდ დავასახელებ, რომ ბევრი ვილაპარაკოთ და იდეაში კარგი იქნება თუ ვიღაცები ერთმანეთს დავასახელებთ, რომ მეტი ვილაპარაკოთ. ჩემი კანდიდატურა იყოს 8-იანი და ეხაც მოუსმენ. და აგრეთვე იყო ისევ თემურ გვარაძე, რომელსაც მე-6-ე არის და რაღაცა ჯობია, რომ ვილაპარაკოთ ხოლმე და კი რაღაც გადახრობა გააკეთა, მაგრამ აი 5 ადამიანი რომ შენს უკანა და არც ეძე კომენტარებს არ აკეთებ, ჩემში ყოველ როგორც მოთამაშეში ეჭვს ბადებს რა. აი მე-6-ეზე და და ჩეხება 5-იანზე გავამახვილებ, რომ თავის კომენტარზე რომ ისა ქვია, მეო ისე მაფიოზი ვარ თუ რაღაცა, ეს მგონია რომ უბრალოდ ნერვიულობის გამოთქმა რა. და მგონია რომ უფრო პატიოსანი. მადლობა. რუიანს უსმენთ? ხო, ანუ მე წინახელის ესე დავიწყე რეალურად რა, ანუ ნუ უბრალოდ წინახელში გავყევი. ა წინახელის ხსნება არ შეიძლება, ხო? თუ შეიძლება, თუ რა. ხო, მოკლედ ახლა ისეთი არაფერი არაფრის მთქმელი იყო ჩემ წინ სამი ადამიანის ნათქვამი, რომ ნუ ხელს ვერ დავადებდი ვერავის, ამიტომ ვიყავი ესე პასიურად და მოусმინე უფრო რა. აა სიმართლე რომ გითხრათ, ეხლაც რომ გადავხედე დიდად ვერ გავარკვიე ვინ ვინ არის, ამიტომ ეხლაც ვერაფერს ვერ გეტყვით და რა თქვი და სათამადე მაგის გავუხელი ხა. ნუ ერთი გამერონმა თქვა რაღაცა და მე ცეგრე ვფიქრობ, რომ პროსტა შეეშალა უბრალოდ სიტყვა ნერვიულობის ფაქტორია, დანარჩენი ვერავის და ვერაფერს ვერ ვთქმე რა ნახავს. უბრალოდ არ ვიხელს ავიწევ, ნუ ჩემზე თუ იქნება რა თქმა უნდა მოწინააღმდეგეზე ავიწევ ხელს, შეიძლება იმის გამოც რომ უბრალოდ მე არ გავარდე რა. მადლობა. 6-იანს უსმენთ? კარჩე ლენკას დატოველი აზრი და სიტყვები ძალიან დამაფიქრებელი არის, მიუხედავად იმისა რომ არის შანსი რომ რაღაც მთლად ისე არ იყოს და რაღაცა მე მაინც რა თავიდანვე ვიფიქრე რომ მეთქი ანუ ლენკაც ასე თუ ისე კარგად ითამაშა წინა მოთამაშე და მეთქი რამე ხო არ ქნეს მეთქი მაფიოზი, მაგრამ ლენკას აზრი მომწონს იმასთან დაკავშირებით რომ ერთი მაინც არის იგივე ეს სიტყვები მახსოვს კარგად და დავაკვირდები ზუსტად იცით ვისაც ხო და ნახოთ რა როგორ იქნება რა მოვლენები რა როგორ განვითარდება. მადლობა. კამერონზე არ ამგონი არანაირად რომ ეს იყოს მაფიოზი რა. ანუ არ ამგონია. ეხლა ცოტა უფრო ჩაფიქრებული არის, მაგრამ მე მგონი უბრალოდ ფიქრობს, ანუ წინა თამაშიდან შედეგებს ასკვნის და რა ვიცი ლენდერ. მადლობა. 5-იანს უსმენთ? რა ვი. არაფერს არ ვიტყვი კიდე რაღაცა დებილობა ვთქვა. კაი, ამჯერად გაპატიებ. და ამის შემდეგ შენდი სამი პატიოსანი მოქალაქე და ერთი მაფიოზი მითხარი. 4-იანს უსმენთ? ჯერ ვერ ვიტყვი და შემდეგზე ვიტყვი. ამის მერე. სლენდერ ვიხუბნა შენზე სერიოზულად არ მითხარს. იტა. როგორ რაღაცა დასახელებული ვარ თუ არა, როგორ მიხვდი ანუ? კი. დასახელებული ვარ. ხა, მაგრამ ვიხუბნა. ხო, ხო. მადლობა. ანუ არა, ვარ, ვეღარ გავიქე. მოკლედ როგორც არის ანუ მე ჰიტას არ დავასახელებ, იმიტომ რომ რიკაშეტი გამოაჩორბოდა და ისეც ფიქრებენ რომ მაფიოზია ეს და გამომიყენებენ, ისე ვთქვათ, ჩემ დებილ ლოგიკას გამოიყენებენ. ისეთი ეჭვი არავისი არა, მაგ ხალხო მე ვარ პატიოსანი მოქალაქე, დამაეჭო რატის ბარის საუბარმა და მხოლოდ იმიტომ რომ დასახელებული ვარ,
ალბათ ლაშას დავასახელებ რომ დანია ოჯელი გეუნებით ბიჭო ანუ ჩემასაუბარმა დაგაეჭვა და ლაშას ასახელებ ხო მე უბრალოდ დამავჭო შენმასაუბარმა და ლაშას ვასახელებ მადლობა მე დავასახელებ იმიტომ დონი ხარ სამიას უსმენთ ხო მე დამაეჭო ყველაზე მეტად ამ ჩამოტარებაზე 6-მა ნომერმა. იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი მიემხრო გავარდნილ ადამიანს, ან თავიდან ბოლომდე ის ნარატივი გაიმეორა, რაც გაიმეორა 7-მა. ახალი არაფერი არ უთქვამს. თავის თავზეც ანუ ლაშამ დააკვირდა და თქვა და მეც დავაკვირდებოდი ყველაზე დიდი გამადიდებელი შუშით 6 ნომერს. იმიტომ რომ გავარდ ძალიან მომგებიან პოზიციაში ჩაიყენა თავი ჩემი აზრით, როცა გავარდნილ ადამიანს მიემხრო ასე. კანდიდატურას ხო არასახელებთ? 6. მადლობა. ორიანს უსმენთ? ბატონო, წამყვანო, კითხვა შეიძლება? ანუ მე წაგებად ჩაგითვით ეგრევე. კი ბატონო, მაშინ პატო იქნება შენ დამეყვა, რომ იმიტომ რომ შენ გაქვს სიტყვა. როგორც მე ვიცი, დასახელებული არის 4-იანი და 8-იანი მხოლოდ, ხო? არა. 9-იანიც და 6-იანიც. ხო, ანუ 6-იანი რო დაასახელა, კი ვიცი, 9-იანი დაასახელა, კაი. ეხლა რა ხდება? სლენდერა მე პირადად პირველივე დატრიალებაზე ძალიან მეეჭვა, იმიტომ რომ ზედმეტად აიგნა რა. როდესაც პატიოსანი მოქალაქე ხარ, მე ნაკლებად აღელვებით საუბრობ რა, ანუ ან ვიღაცას ასე თქვა, როგორ წინა შემთხვევაში მოხდა, რომ ვიღაცას ასახელებ და ეჭვიდა და უბრალოდ ხაურო ენდო პატიოსნებს, ან უბრალოდ არაფერს არ ამბობ რა. ამ შემთხვევაში მე სლენდერა ყველაზე მეტად მეეჭვა და მეც ახლა სავარაუდოდ ამ დასახელებულებიდან ავირჩევ იმ ადამიანს, ვისიც ჩავდებ ხელს რა და დანარჩენს უკვე მე ღამის მე გავიგებ რა და აი პატოს ას მოუსმენ, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს. ისმე პატო? არა, 4-იანი და 8-იანი ორივე მაფიოზი გონია, დაპირგეთ ყვით და მეორეზე მაგ ეჭვით რაღაც თანერად. პროსტა Game 4-ია, არანაირი პირადული. არა, 4-იანი და 8-იანი იმენა 90%. დამასახა 4-იანი და 8-იანი მგონია 90% შავები რა. იმიტომ რომ შენ შეზე ეჭვი უჩდება რაღაც პოჩი. აი 4-იანი 100% შავი მგონია რა. და შენზე რატომ მივიტანე, იცი ეჭვი? იმიტომ რომ შენზე ეჭვი უჩდება, მე რომ მაფიოზი ვიყო, რაღაც პონჩი მაფიოზს ცოტა წავკბენდი, გაიგე? ხუაზე ხა და 9-იანი რა პონჩი დაასახელა, მე ვერ ხვდები. პირდაპირ შენ რო დაესახელებინე, ხო უფრო მყარი იქნებოდა ის, რომ სიტყვაზე მაფიოზმა მაფიოზს შეიძლება არ დაასახელა. გაიგე? მას ვიფიქრეთ რა. ყაზრზე ხარ და რაღაცნაირად ნუ მებანალურება ხა 4-იანის გადაწყვეტლება რომ შენზე ეჭვი გაუჩდა და მეცხრე დაასახელა. მეცხრე არის? მეცხრე ჩემ გუნჩი არ ამას შესანთავ თამაშობ. მეორეზეც გამიჩნდა ეჭვი პროსტო. 11-ს უსმენთ? ეხა რა ხდება ხო? გიორგი ოქტოპუსმა რენდომზე დაასახელა ამდენი იმიდან კაციდან ერთი არჩია თემური, რომელსაც რავის გავსი ფაქტი არ ქონია რომ ყოფილიყო მაფიოზის რამეც. რავი, არ ვლაპარაკე, იმიტომ რომ ამიტომ გქონია რომ ოქტოპუსი უეჭველი მაფიოზია, რენდომად აირჩია, რაღაც მაინც უნდა ეთქვა. რატის ბარი პირდაპირ მეცხრე თან ითამაშა, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ მეცხრემ რა ხან თქვა Game Topia-ზე, იმაზე Game Cameron-ზე რომ დაიბნაო რაღაცა, ამაზეც რატის ბარი მიემხრო. ზოგადად ეს ჩვეულებრივი მაფიოზის საქციელია. მეოთხე ნომერი, არ ვიცი, სუდაბნეულია. ესე ვერ ვიტყვი, მაგრამ ნუ მესამე და მერვე ვიცი რომ უკვე მაფიოზებია რა, იმიტომ რომ მესამეს არჩევანი იყო რენდომი, 100% დარწმუნებული ვარ, იმიტომ პროექტყილა დაადო თემურს ხელი და რატის ფარს კიდე რატი მეცხრე ნომერს არ უნდა დათანხმებოდი. ჩეულებრივი თავდაცვის მიზანია ეგრო Game Cameron-ი გამართლო, იმიტომ რომ ლაშამას გამართლა და ლაშამ დაგადო მერე შენ ხელი. მაფიოზის საქციელია ჩეულებრივი. იმედია გასაგებად თქვი და ნუ მეოთხეს მერე დავაკვირდეთ, 3 და 8 დარწმუნებული ვარ, რატომ? დარწმუნებული ვარ უკვე, რატომღაც არა, დარწმუნებული. მადლობა. 4-იანი, 8-იანი, 9-იანი და 6-იანი არიან დასახელებულები და 4-იანის 20 წამი თავის გამართლების. ანუ ერთი ის ახალხო რომ მე შუდაბნეული ვარ, ჩემგან ვერაფერს ეს ინფორმაციას ვერ გავამზალავთ ხოლმე. ვარ პატიოსანი მოქალაქე, ვაკვირდები სასტავს, ვცდილობ რომ დაგეხმაროთ მაქსიმალურად და ნუ თუ გამაგდებთ დაკრაკავთ პატიოსან მოქალაქეს, მარტო ამას ვიტყვი. მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი. მადლობა. რუიანს უსმენთ? ჯო, ანუ ისეთი
აღა ჩემთვის უაზრო ხელიზადება იყო, რომ ანუ რა თავიდან დამადეს ხელი იმის გამო, რომ რაღაც არ თქვი ისეო, რაღაც ემიტომ რომ სამკაც მოусმინე და უბრალოდ პირველი ხელი იყო. მე მეუბნებია რომ გამერონის ის გამეორე, რაც ლაშამ თქვაო და იგივე გამეორე. ანუ ჩემთვის ეგ არ არის, რავი, ანუ მე არ მგონია, ნუ ეხა მე არ ვარ ეგ ვიცი და დანარჩენი ეხა ალბათ მეზე ავწევი, ისეც უფრო მიემხრნენ რა, რომ მე არ გავარდი ალბათ, რავი. მადლობა. ცხრიანს უსმენთ? მე ვაფშე რა მინდა მაფიოზებში ხალხო. ვირთვა უნდა მაფიოზები მივირთვა. მე აუნდა პატიოსანი მოქალაქე როგორც აი რუიანს მეტყვი რა თომას დავასახელე რომ შენგან მინდა რომ 18 გელაპარაკა და მეორე რაუნდია სამჯერ მოგეც ახლა თავის გამართლებისაც და ანუ პატიოსანი თუ ხარ ორ რაუნდზე როგორც დავში თუ წინა მატჩს ხაზი გაუსვი შენ ვიღაცებს ასახელები ლოგიკურად ბრჯელობდი. მსგავსი რამ შენ ახლა არ გაიგეთებია მხოლოდ თავს იმართლებ და ერთ-ერთი გამერონზე და მეთანხმე მე სხვა ისეთი არაფერი არ გაიგეთებ. ამიტომ ცოტა ეგ ცოტა კი არ ძალიან საეჭო რა. მე პატიოსანი გამერონზე კი არ დაგეთანხმე ჩემი აზრით ხან შენ უბრალოდ მოგიწიათ რომ მაგას ყველა იტყო და ანუ გამერონ გამოვიდა მაქს იტყვით რეალურად. ოკეი. 6-იანს უსმენთ? რა თქვა, არ ვიცი რა. ერთი სათქმელი ის არის, რომ ბაჩოს მოსვლა მიხარია, ადეკვატური ადამიანი არის, ყველაფერს კარგად აყალიბებს ხოლმე და რაღაცა და დავაკვირდებით რა ყველაფერს რა, რა ვქნა, არ ვიცი რა. ანუ იცით ჩემზე, რომ როდესაც მართალი ვარ, მართალი ვარ. თავარია სწორი ხმის მიცემა. ბაჩო, შენ სამიანი ხო არ დაასახელე? ხო, ვერ გავიგე. კარგით, მაშინ სამიანს უსმენთ? ბაჩოს, ბაჩომ დამასახელა მარტო მე თქვა წquilში რო ვარ რატისთან ერთად. მაგაზე ვიტყოდი, რენდომ თქვა თემურიო. ჯერ ისეთ რენდომ არ მithkoms, იმიტომ რომ ლაშამას თქვა რომ დავაკვირდეთ რიანს და 6-იანს, ეს ერთი. და მე კიდე არგუმენტი თქვი რომ არგუმენტი დავტოვე. შენ მითხარ რომ არგუმენტი არ მოგეწონა, რენდომ არ მithkoms. ანუ თუ არ უსმენდი, ლაშამ თქვა რომ დავაკვირდეთო ეგ და არგუმენტიც თქვი, რენდომ არ დამისახელე. ხო, მაგრამ ამდენ კაცი მაინდა მას ლაშას დაუჭერე? ერთი წამი ნუ ერთ. მადლობა. 4-იანი, 8-იანი, 9-იანი, 6-იანი და 3-იანი არიან დასახელებულები. ხელი აწიეთ 3 თვლაზე, ვინ ფიქრობთ რომ 4-იანმა უნდა დატოვოს თამაში? 1, 2, 3. არავინ? 2 ხება. ვინ ფიქრობთ რომ 8-იანმა უნდა დატოვოს თამაში? 1, 2, 3. ვინ ფიქრობთ რომ 9-იანმა უნდა დატოვოს თამაში? ხელი ჩამოწია, ჰიტა. ვინ ფიქრობთ რომ 9-იანმა უნდა დატოვოს თამაში? 1, 2, 3. 1 ხმა. ვინ ფიქრობთ რომ 6-იანმა უნდა დატოვოს თამაში? 1, 2, 3. 1 ხმა. და 3-იანზე გადადის დანარჩენი ხმები. ხელი აწიეთ მაინც, ვინები ხართ? 3 ხმა. ესე იგი 3 3-ზე არის. თუ არ ცდები. კი ბატონო. ერთი გაგდებულია და 10 ხმა დაგროვდა. 8-იანსა და 3-იანს შორის არის, ასე ვთქვათ, ავტოკატასტროფა და თუ შეიძლება რომ ვინ ფიქრობთ რომ ასე ვთქვათ, 3-იანს მოუსმენთ ჯერ? 3-იანის თავის გამართლების დრო იქნება. Porque porque yo no entiendo porque. Რა ავტოკატასტროფა, რა მე ახალია? I don't speak that language, sorry. Sorry, არ ვიცი. ჩემზე რატო მოვიდა ვერ მივხვდი ახლა. ეთყობა ხელი არაციეს ან რაღაც. არ ვიცი. აბს არ ვიტყვი ანუ ვაფშე. მადლობა. თუ შეიძლება 8-იანი გისმენთ? ჭა იმას ვიტყვი რომ ნუ მოკლედ ახლა ვარდები რეალურად ეგრე არის და ანუ ჩემზე აიციეს გამერონმა, ჰიტამ და ბაჩო. როგორც ნახე, ნუ აქედან ორი არის გამოცდილი მოთამაშე და რა ჩემი აზრით უნდა დააგვირდეთ რა. ანუ მე ხა ყველა პონჩი გავარდინე, რაც არ უნდა ვთქვა, იმენა აზრი არ აქვს რა. ანუ ვერც დავაბრალებ ხა გიორგის, იმიტომ ავიწია გიორგიზეც ხელი, რომ უბრალოდ ნუ მე არ გავარდილიყავი რაღაც თავი და რაღაცა მე ჩალიჩა, მაგრამ ნუ მე გავარდი რა რეალურად ეგრე არის და დააგვირდით 11-15-ს რა. მადლობა. 3-იანი იქნება ჯერ დასახელებული და მე 8-იანი. ხელი აწიეთ, ვინ ფიქრობთ რომ 3-იანმა უნდა დატოვოს თამაში? 1, 2, 3. არც ერთი, ერთი ხმა და დანარჩენი 8-იანზე გადავიდა. 8-იანი ბოლოს სიტყვა.
11 10 და 5 დააკვირდა. 5 იმდენად არა 11 და 10 ალბათ რა. მადლობა. კარგით. შეგიძლია რომ რატი შენ თვითონ გადაიხაზო? ოკეი, მადლობა ძალიან დიდი. და წავიდა მაფიის ხამ. მე ობესი დარვარ და მე გადამხაზე. სლენდერ ვიხუმრა სლენდერ. უი უი მიუთი არ ყოფილა. ყველას ძინავს მეგობრებო, არავინ გამოიხედოს. მაგრამ არ ძინავთ მაფიოზებს. მაფიოზები იღვიძებენ და ირჩევენ მადლობა. იღვიძებს დონი და ეძებს შერიფს, ან დეტექტივს. იღვიძებს დეტექტივი და ეძებს მაფიოს. იღვიძებს ექიმი. ერთი წამი ექიმო. მითხარი? მადლობა, მიღებულია. ყველამ გაიგვიძეთ. გათენდა. გათენდა და თამაშს ემშვიდობება დონ ლაშა. ყველა სიტყვა. გამოწერილი მაქვს მეორე ღამეს. მეორე ღამეს ვეღარ უძლებ ლაშა. წინაზე ხო ორი ღამე მე ესაა ქვია. მე გამოიცანით ვისზე მოიტანა იერის. ხარით ვარ ადვოკატი მეთქი რა, დაგეხმარებული. აი ხა ხო გამარეთ, ხო და დეტექტივი ვარ. ხო და 4-იანი არის მაფიოზე, ოღონდ მართლა დეტექტივი ვარ რა. იდეაში ექიმსაც ვთხოვდი რომ გადამერჩი, გადაეჩინა, მაგრამ თუ პირველზე დამხილავ და ეხა ვერ გადამაჩინა, არა უშვის. მოკლედ 4-იანი არის შემოწმებული მაფიოზი, უეჭველი უნდა გავაგდოთ. 8-იანი ძმგონია რომ წესით ალბათ სწორად ვითამაშეთ და გავავიეთ მეორე მაფიოზი. ჩემთვის პირადად პატეოსნები არიან ჰიტა ყველა ვარიანტში, იქიდან გამომდინარე რომ მე მგონი პირველი იყო ის 4-იანის კანდიდატურა წარმოაყენა, სანამ 4-იანის ათ თხმას ამოიღებდა, ამიტომ ჩემთვის პატეოსანია და აგრეთვე 1-იანთან ერთადაც ვითამაშებდი. ბაჩოც მე პატეოსნებო, მაგრამ ეხა ერთ-ერთი რაც უნდა გააკეთოთ, უეჭველი უნდა გააგდოთ მეგობრებო 4-იანი, იმიტომ რომ მე ვიყავი დეტექტივი. პირველად შევამოწმე 5-იანი. უბრალო კომენტარის გამო და მგონია რომ რადგან თავი დამიხნია, დონი არ იქნება და მართლა პატეოსანი მოქალაქეა რა. ჩემი გამოსახილია სამი პატეოსანი ყავთ, უეჭველი 10-იანი, 1-იანი, 5-იანი და ყავთ 4-იანი მაფიოზი. წარმატებული. მადლობა, გადაიხაზეთ თუ შეიძლება თქვენ ლამაზად მოკვდით. ესე იგი 10-იანის ლაპარაკს ლაპარაკი მოდის, არა. ეხლა მოდის 6-იანი ხსნის მაგიდას. 6-იანს უსმენ. მოგესალმებით, პირდაპირ თავდაცვაზე გადავალ. 6-იანი. რა? აა, მე 6-იანი. პირდაპირ გადადი და აღიარე. მაინც გადავალ. კალეთ ლაშასთან кай ხანია თამაში მინდა, მაგრამ ვერაფრით ვერავეწყვეთ, რატომ ხაც და მაგარი გული მწყდება რა. მართლა кай მოთამაში არის და რაღაცა და მართლა გული მწყდება რომ გავარდა. რა ვიცი, მე მგონი კარ ძალიან კარგი და სწორი ჰინტი დაგვიტოვა და მე მგონი უნდა მივყვეთ ამ იმას რა ქვია რჩევას, ჩემი აზრით და რა ვიცი ლენდერა გამოგაუშვათ ქალაქიდან. რა ვიცი, სხვა მეტი ვერაფერს ვერ ვიტყვი ასე თქვა. მადლობა. მე მაინც არა გიორგი ოქტოპუსი არ მომწონხარ. მადლობა. ხუთიანს უსმენთ. ესე იგი, მჯერა რომ დეტექტივი იყო, დეტექტივი ვარ შეგზაშვილიაცაი. ხო, ესე იგი, ჩემი აზრით რატის ბარი გავაგეთ სწორად? არა მარტო ჩემი აზრით, ლაშაც იგივეს ფიქრობს.
და ეხლა რო არის რომ გავუშვათ სლენდერას. სხვათა შორის მინდა აღნიშნო ის ყველა ორიძახი რატის და სლენდერას ხო ანუ ყველა საკურდები ხოლმე და რატის და სლენდერას სახეზე რაღაც დაბნიულობა თავიდან მივიგზენ. არ ვიცი, ნახოთ. მე ხელს ავიწევ სლენდერაზე. მესამე მართლა არ ვიცი, მესამეზე მაქვს ერთ ადამიანზე ეჭვი, მაგრამ ჯერ არ დავასახელებ, იმიტომ რომ ვისაც ვასახელებ, ის არის მერის პატეოსანი და აზრია და. მადლობა. 4-იანს უსმენთ. მე ვარ ძალიან ძროგორი პატეოსანი მოქალაქე, ძალიან საყვარელი პატეოსანი მოქალაქე რო არის რა. აი ისეთი საყვარელი ვარ, რომ არ მოგიდება, ჩემი გაგდება. ეხა უყურეთ. უცებ გამერონი არ არის დაბნეული. უცებ რაღაცა ძალიან იმოსგავავითო რა, ისე იძახის ხო ხდები. დააკვირდით გამერონს თუ ეხა მე ეხა სავარაუდოდ გამაგდებენ, მაგრამ გეუბნებით რომ დაკარგავთ პატეოსანი მოქალაქეს. ვсё. მადლობა. 3-იანს უსმენთ. სლენდერა ისედაც ხო განწირულია და ყველაზე ესე ტიპს მივარდა ეხა ბოლოს რომელიც ანუ ყველაზე არაფერ შუაში არ არის გამერონი ამ შემთხვევაში თან ლაშამ თქვა რომ შევამოწმეო ანუ მე მგონი განხილვას არ ექვემდებარება საერთოდ სლენდერას ამბავი და თემურსაც შეეხება არც მე არ მომწონხარ რა გიყო ეხა გავკნა მადლობა 2-იანს უსმენთ ну акс заинтересоват мидис тамаши რომ царაფერი აქვს თქვა მე მგონი პატიოსანი მოქალაქეები მოიგებენი მე ო მართლა ძალიან ძლიერი სასტავი არის რა შეგრებილი პატიოსნებში ყველა იდეაში კარგად მსჯელობენ და კარგად იჭერენ იმ პატარ-პატარა დეტალებს რომლებიც ზუსტად მეც მაქვს აღნიშნული просто ბოლო არ უკვე და რაღა უნდა თქვა რა არც არაფერს არ უძახეს რენდერას ვასახელებ თუ დასახელებული არ არის და ისევ ღამის შემდეგ ვნახოთ ვინ დარჩება და ისევ გავაკეთებ კომენტარს. მადლობა, 1-იანს უსმენთ. მოკლედ ეხა მე რა მინდა ვთქვა, ან როგორც გინდათ ისე გაიგეთ ჩემ, თუ გინდათ ის თქვით რომ ხელს ვაფარებ ვინმეს ან ასე შემდეგ. პირდაპირ კანდიდატურას დავასახელებ 11 ნომერს, იმიტომ რომ მოვისმინო. უბრალოდ მოვი რაგაცინებს ბიჭო მოგისმინო მინდა ადამიანო მე მიხვდი ისე და ჩემი ჯერია ვიცი ხო მაგრამ თავის მართლება მინდა მოვისმინო შე რატო იცი იმიტომ რომ მესამე მეექვსე დაასახელა რენდომად კი არა ჩემი აზრით ლოგიკურად შეიძლება ადამიანს უნდა რომ მოესმინა მეექვსეს აზრი ზოგადად თავის გამართლების დროს შეიძლება რა ესე იყოს ა მაგიტო დაასახელა მეექვსე ნომერი ჩემი ხელი წავა მე-4-ში უეჭველი, იმიტომ რომ მე ლაშაზე თავიდან ვთქვი, რომ რაღაცა როლის ქვეშ არის მეთქი და გაამართლა ჩემმა მოსაზრებამ და მართლა დეტექტივი ყოფილა. ან შეიძლება არ არის დეტექტივი და ლოგიკურად სლენდერას მაფიოზობანას გვიტოვებს და დეტექტივის გადარჩენას ცდილობს და იბრალებს დეტექტივობას სიტყვაზე და დეტექტივი თამაში დაგვირჩა, ესეც შეიძლება იყოს. არა 11-ს მევისმენ. აა, იმიტომ რომ რაღაცა პირდაპირ ისვრის იმას, რომ აგი მგონია. მადლობა. 11-ს უსმენთ. თავს არ გავიმართლებ, მაგრამ ერთ რაღაცას ვიტყვი სამ ნომერზე. სლენდერა უკვე განწირული ყავს კუნდელი და თქვა ესეთი რაღაცა, რომ სლენდერამ პირდაპირ დაადო ისეთ ტიპს, ვინც ფრის შომ არ არის. ის დავიწყდა, რომ დაჭიმული არის, შეიძლება გლამ დონი, რომელსაც ვერ გადაამოწმებ და მაფიოსს გადაემეწ ის არის მაფიოსი. შესაბამისად, ეს არის ჩვეულებრივად თავდაცვა, მაფიოზმა გააკეთა სლენდერაზე შეტევა, შეუტია მაფიოს და ჩვეულებრივად ამით გააკეთა მისი თავდაცვა და თითქოს გაიმწითლა თავი, ესე რომ ვთქვა. და ბატონ, მე თავს არ გავიმართლებ, უბრალოდ გეუბნები, რომ მე-4-ის ნომერის მე 3 დავამთავროთ და თუ არ მოვიგებთ, მიმაყოლეთ ზედ. ძალიან დიდი მადლობა. 10-იანს უსმენთ. სლენდერას გარდა ვინ არის დასახელებული? 11. კარგი, მე გეტყვით რომ მე სლენდერა არ მგონია მაფიოსი. ой, აი ესე გადაწყვიტე. და მოდი. თუ ჯეს ის მომენტია, უი. უი. უი მე გავბრალ. კიდევ რომ გავაგზავნო და ჩემი წუთი ამოწურო. მაფიოზი ჩემი აზრით არის ზედა ხარჯში მეორეც. თუმცა Game 4-ი არ მგონია.
ატოს მოდი მივცეთ შანსი. რომ უპასუხოს ბაჭოს. და ვასახელებ ატოს. შენ მე მგონი შოუს დგავ ეხლა ხო? არა, არა, ბაჭოსთან სიჩუმე უნდა იყოს ხა და თუ შეიძლება შევიკავოთ თავი. დასახელებულები არიან 4-იანი, 11 და 1-იანი. 4-იანს უსმენთ და გვითხარი ვინ ხარ. და ასე ვთქვათ, პატიოსანი ხარ თუ არა და თავი გაიმართლე მოკლედ. ბოლო მომენტამდე მეგონა რომ ყველა მემასახებდა, ან ჰიტამანიღა და ვარ, რა ვიცი რა ქნა, მაგრამ ანუ მადლობა ჰიტა 160 EQ-რო ჩარტე და ჩემი აზრით ან პატო იქნება ან გეიმფორია. ეგრე მგონია მე. მამა შეიძლება ოქტობოს იყოს. მე ხო ეს ეგეთ რაზე არ მეხერხება, მე უეჭველი გამაგდებენ ახლა მაინც. და ანუ არც რომელზე მე საწო ხელს კარჩი. აბოთხეთ. მადლობა. 11-ს უსმენთ. ხახო, თავს ავიმართლებ, ისედაც იცით რო პატიოსანი ვარ, პირდაპირ გეტყვით. კუ 3 და 4 სლენდერა IQ-ს ნუ შეეხები, ძმაო, იღადავა. განწუნებულია კიდევაც რომ ჩემ ხარ. და ისიც კიცის ვინ არის შემდეგი მაფიოზი და პატო შენ მაინც რა მეთქვი მერე. არო, არ ბიჭო, მაფიოზი არ ვარ, არა. 3 და 4 გერე ჩამწკრივ. ისე რა მაგარი მომენტია მეორე ჯერ რო გიწევს მაფიოზობა. აი ეგ ვაფშე თემა. кайა. მადლობა. მომისმინე შეჩემბლერე აგერ. ბიჭო, წეღან არ ვიცი მაფიის ღამეს ჩავბჟირდი სიცილით, მოკვდი. ხო მაქო ციწამი გავიმართო თავი. მოკვდი, უი მიკროფონი ჩართული ყოფილიო სლენდერა ვიხუმრებ. და რო ეხვეცებოდა სლენდერას მაფიის ღამეს, რო არ მოეკლა. ცუდა დავარ. მე დავიცი არ ვარ მაფიოზი მე. სლენდერაში შევა ჩემი ხელი. მადლობა. 4-იანი, 11 და 1-იანი არიან დასახელებულები და სამთვლაზე ვიფიქროთ რომ 4-იანმა უნდა დატოვოს თამაში 1 2 3 ხელი აწიეთ. აი მე 4-იანმა დატოვო თამაში. 11-ზე ვიფიქროთ რომ უნდა დატოვოს თამაში. მადლობა. 4-იანს ვეფშვიდობებით. ბოლო სიტყვა თუ შეიძლება დაგვიტოვე. მიმაკროლებს ოცნებებში სრულიდან სრულამდე. მაფიოზი დატოვე. მაფიოზი დატოვე. ა, ხო. ეგრევე დავიუტა. ძალმაგარი. დავიუტა იტყოდა. გადაიხაზე. თუ შეიძლება და წავედით ღამეში. შეუროწყოფას მაყენებ დაგერხევა გნახავენ შენ. ჩემი ძმაკაცები გნახავენ. ოპა, აი ეხა დრო არის რომ მაფია ყველას ძინავს რა, ყველას. კამერონსაც ძინავს. იღვიძებს მაფია და ისვრის. მადლობა. იგუძებს დონი. გამოწვევს დეტექტივს. მიიღო პასუხი. იგუძებს დეტექტივი. მიიღო პასუხი. იგუძებს ექიმი. მადლობა. ყველამ გაიგვიძეთ, მეგობრებო. გუემში დაბება ბატონი ნომერი 1. ბოლო სიტყვას არ დატოვებს. ოკეი. კი, დავტოვებ ეს. ოკეი. პირდაპირ 11. მადლობა. ესე იგი, ხო, 5-იანს უსმენთ და 5-იანმა დაასახელოს ახლა ვინ გონია ან მაფიოზი, ან პატიოსანი. თითო-თითო. ისმენთ.
აх ვა თითო ან სამზე წავედი წინაზე ხომ მითხარი სამი დაასახელე თითო თითო აი ვიცი ხომ მაინც მაფიოზე ამოჩნდება ეს ადამიანი კაი ოქტოპუსს ვიტყვი ისევ პატიოსანს და მაფიოზე ვიტყვი ჰიტას მადლობა ხო არ დაასახელებდი ვინმეს კანდიდატად ეგ გითხარი ახლა ой, сразу тамаш сколомში ერთი კანდიდატია და არ დამისახელებია. ხო და ეხა დაასახელე? დაასახელე ბაჩოს. ბაჩო დაასახელე. მადლობა. საინტერესოა. აუ, არ ჩავიჯვა ეხა. დამიუტე, დამუტე. და იკიდე. სამიას უსმენთ, თუ შეიძლება. ხო, საკმაოდ საინტერესოდ გამითარდა მოვლენები ესე იგი. ყველაფერი, ყველანაირი ის არის ეხა ნელ-ნელა მოდის ჩემკენ. იმიტომ რომ პატო ამბობდა რომ არ ვიყავი მე და ჩემკენ იყო და ბაჩოს უნდა მივწოლოდით ახლა იდეაში. თემური ამომივარდა იმიტომ რომ მგონია მეც რომ მაფიოზები გავაგდეთ. ანუ სლენდერა და რატი მგონია მეც რომ მაფიოზები იყვნენ და ეს ორი კაცი. ანუ იდეაში მე მგონა ბაჩო და თემური. იმიტომ რომ თემური რო დავადე ხელი ბაჩო აყვირდა ეგრევე. რომ რენდომ კაცი და რაღაცები დაიწყო ეგრევე. თემური არ გონია ახლა და მგონია ბაჩო. და რა შეიძლება პატოს გავარდნას არის ის რომ ის არის წამოვიდა ხა ჩემპიონ ჰიტ ამას ქო რო ზედა ხაცი არისო მაფიოზე და პატო გავარდა პატო უმკიცებდა ჩემზე რომ არ ვიყავი მაფიოზე რა როგორც გიან დაჩენ ისე განს კანდიდატურა ბაჩო 11 დასახელებულია ორიანს უსმენთ ესე იგი რა ხდება ხა მართლა საინტერესო არის განსაკუთრებით კამერონის ის რა ქვია სიტყვა ძალიან მომეწონა მე ვიმგონია, რეალურად ახლა უკვე ცოტა არ იყოს დაბნეულობაში ვარ და არ ვიცი ვინ არის. ერთადერთი ადამიანი ამ თამაშისას ვენდობი ეს არის ჰიტა. ვენდობი რა თქმა უნდა 90%-ით ჰიტა როდესაც არის პატიოსანი მოქალაქე, თავის შესაძლებლობებს მაქსიმალურად იყენებს რა და ასე მგონია რომ ეხლა ზუსტად მაგას აკეთებს რა. წვლილმან დეტალებსაც კი ეკიდება და ამას გვიზიარებს რა. აქედან გამომდინარე აი ჰიტას და ბაჩოს დრო რომ მოვა. აი მაგ ადამიანებს მოუსმენ, მაგრამ ყველაზე მეტად ამ დარჩენილ კანდიდატებში ოქტოპუსი მგონია მაფიოზი რა. და სამი გარი რა. კანდიდატურა მითხარი? ანუ არ ვასახელებ ვიდეოში. მადლობა. 11-ს უსმენთ. ხალხო, ეხა ესეთ რაღაცას გეტყვით და მე რომ მაფიოზი ვიყო, თემურ გვარაძეს გავაგდებდი, იმიტომ რომ ექიმია. და თემურ დამე დაყვე და ოქტომუსი გავაგდო. თუ არ შეიძლება მითხრა რატო არის ექიმი? კი, გეტყვი ეხლავე რატო არის და ლაშამ როცა დაასახელა უკვე თემურზე თქვა რომ პატიოსანიაო და ექიმი მგონი არა. ესა, ექიმა დამხილაო მეო პირველიო, დეტექტივო თავ ანიშნე უთხარიო, მაგ დროს გაეცინა ზუსტად თემურ გვარაცეს ღიმილი გამოხატა და პირდაპირ დაიწვა თავი რომ იყო ექიმი. ექიმი ხარ თემურ? აი დიდი ხანია ვიცოდი ეგრევე გაგაკიდებდი მაფიოზი რო ყოფილიყავი აქედან გამომდინარე დაიმახსოვრე ელემენტარული ბიჭო ეხა რა საკეთებაი პროსტო მართლა მაინტერესებს რა შენ ეხა მაფიოზი ხარ არა ბიჭო პირიქით ხარ მიხდი ხო და გეუბნები მე რომ მაფიოზი ვიყო თემურა ვიცი რომ იქნებ გავაგდებდი აქამდე და პირდაპირ გეუბნები თემურას ხელას აგდებ და ოქტოპუსი იმიტომ რომ ვითომ ლაშას დაეთანხმა და ეხა მე დამადო ხელი რაც უნდა ლოგიკურია და დედ ხელი და თუ არ მოვიგებ აგერ გაჩვენე ოკეი მე ესეც საინტერესო რაღაცა შემოგთავაზებთ. რადგან ბაჩომ ესე ჩვენი ექიმი გამოაშკარავა, ბაჩოს შევთავაზებ ესე ჩელენჯს. ჯერჯერობით მარტო ბაჩო არის დასახელებული, მე ამ რაუნდში დავასახელებ ოქტობუსს, მაგრამ ამ თამაშში ხმის მიცემის დროს ხელს ავწევ ბაჩოზე და ბაჩომ თავი იმ დონეზე უნდა გაიმართლოს ექიმის დასახელების გამო, რომ ჩემი ხმის მიცემის მიუხედავად მაინც უნდა გადარჩეს და აგაორდეს. მადლობა. ესე იგი, თუ სწორად ხვდები, 11 და 3-იანი არიან დასახელებულები. სხვა სხვა არის დასახელებული. ბიჭო, მაინც მე მეშლება თუ ვილაპარაკე, უკვე თუ რა? არა, არ გილაპარაკია, გისმენ? ბიჭო, მაგარი ის არის რა, ჩატ, ბოდიში რა, ნებდები. მაგარი თუდათ ვითამაშე ძმაო, ბაზარი არა. თუ გინდა გამტირე, უეჭველი ვიცი რომ ერთი მაინც ადამიანი არის, შაჩი ვინც იძახის რომ თემურა გაათრიეთ აქედან მოაშორეთ. არა, ნორი ძახის. მოკლე, არა, მე ვიცი. ეხა ბიჭო, მაგარი თუდათ ვითამაშე რეალურად. ანუ ერთი წამი რა.
ეგრე არ შეიძლება რა. შეიძლება, შეიძლება. ანუ მასე არავინ არ იძახის და ხო იცი ეგენი ვინ არიან. ბიჭო, მართლა მაგრად მინდა რომ კარგად ვითამაშო, პოსტ არ წამივიდა რა, ხელი და ნერვები მეშლება. ესე იგი, დავიწყოთ. ექიმი ვარ პირველ რიგში. აა ბოლოს დავხილე ჩემი თავი რა. აა პირველი დავხილე, სუ პირველი დავხილე გამერონი. იმიტომ რომ მაინც ახალი მოთამაშე არის და რაღაცა წამოწდა და მეთქი ვინმე მაფიოზმა არქიოს მეთქი და რაღაცა. მე ამის მერე აი ზუსტად არ მახსოვს ვინ დავჰილე. თუჯი შემახსენებს თუ რამე არის, მაგრამ აა დარინ მე შეგახსენე, შენ ექიმი ხა? ბიჭო, არ მახსოვს ზუსტად რომელიღაცა დავჰილე, მამ მაინც გააგდეს. და ვერ გავარტყი და ანუ მაგარი გამიტყდა რა, კაროჩე რა და ბოლოს დავჰილე ჩემი თავი რა. მამ რეალურად მთლიანი თამაშის განმავლობაში ვცდილობდი რომ ჩემი ლაპარაკის დროს რამენაერად კბილი გამედო იმისთვის, რა ქვია, მაფიოზებისთვის, რომ აა ხომ ლაშა, მაგრამ იმ დროს არა როცა ხელს იქნებდი დამჰილეო. სხვა როცა მოკვდი მაშინ არა. ხო, ანუ ვერ გავარტყი რა. ხო და ანუ ყოველთვის ვცდილობდი მთელი თამაშის განმავლობაში რომ კაროჩე რამენაერად გამომეწვია ისინი, რა ქვია, მაფიოზები, რომ ჩემზე მოეტანა თეჭვი, თან ჩემს სიცოცხლეს ვინახავდი, ასე ვთქვათ, და ბოლოს უკვე იმდენი ვთქვი და რაღაცა და ისე აგრესი, ანუ ჩემი აზრით აგრესიულად წავედი მაფიოზების მიმართ, რომ ბოლოს უკვე მეგონა, რომ მე მომკლავდნენ და ბოლოსთვის შევინახე ჩემზე დაჰილვის კანდიდატურა თემა. კანდიდატურა მყავს რეალურად, რეალური კანდიდატურა ჩემთვის რატომღაც არის ოქტოპუსი. მაგრამ რას ვიტყვი, იცი, Game Forest-ს უყურებ ბექას და წინა თამაში ძალიან ისეთი იყო, აი ჩასულდა ყველაფერსი წერდა. მაგრამ ეხლა ძალიან ისე მოშებულად არის რა Game Forest-ა და რა ვიცი, ეგ უბრალოდ დაკვირვება, just observation, ანუ არ ვასახელებ ბექას, მაგრამ მაინც ყურადღებით იყავით რა. 500-ს უსმენთ. მადლობა თემო. იმენ აღარ. დამიუთე. მე ხო ვილაპარაკე. შენ არ. შენ ვილაპარაკე? აა, სო, კრუგზე წავედით. რაღაც არ უთქვი. 11 და 3-იანი არიან დასახელებული და 11-ს უსმენთ, რატო არ არის მაფიოზი. ჰიტა, კარგი ეხლა, ანუ წელავ თამაშ ბავშვ გაიღვიძება ბიჭო. ხო და ეხა მომისმინე, რატო არ ვარ მაფიოზი? მე რომ მაფიოზები იყო მეთქი, გეუბნებით, როდის დაიწვა თავი დეტექტივთან, გითხარით უკვე თემურმა და მოვიცილებდი ეგრევე მას ექიმს. არ ვიცილებ ექიმს ხალხოს. ხო არ მეღადავებით. ირიქით ვემხმარები პატიოსან მოქალაქებს და სამი ნომერმა პირველი შეტევა იმდენად კარგად თამაშობს რომ პირველი შეტევა გააკეთა თემურზე უბრალოდ იქიდან გამომდინარე რომ ლაშამ ვითომ თქვა საეჭვაო რატო ეგრევე ანუ ამდენმა კაცმა გაიარა და მაინდამაც თემურას ეტაკა რომელსაც ვაფშე არ ქონდა ისეთი რაღაც სიტყვა რომ აი საეჭვო ყოფილიყო და მაგიტო გეუბნებით მე ვარ პატიოსანი მოქალაქე ნუ ჟოტიალო შე ჩემბლერი მან დარიქნებოდი რა დიდი ჟოტიალა სამი მაფიოზი ხარ ბიჭო აბარა სამიან სუსმენთ კიდე ერთხელ ახსნი. ანუ მარტო ლაშას იმით არ მithkwams. პირველი გავარდა ლენკა და ლენკას იმას მიემხრო მეთქი. და იყო ჩემში რამაც ეჭვი გამოიწვია, რომ გავარდნილ ტიპს მიემხრო მომგებინ პოზიციაში ჩაიყენა თავი. ეს იყო და ეს. ხო და იმიტომ რომ გავარდნილი პატიოსანი. ერთი წამი. ხო. და აუ რაღაცა უნდა მეთქმე, უნდა და მეთქვა კიდე. დამავიწყდა იმდენი ლაპარაკით. არა უშავს. აა ხო, ამ თამაში, ანუ რომ ითამაშია, კარტებითაც რომ ითამაშია, ყველაზე მეტად რა არ მიყვარს. მე არა ვარ მაფიოზი და კარც ამოგიტრიალებ. აი, მაგ პათოსით რომ მელაპარაკება ვიღაც. ანუ აი მე მოდი ეს გავაგდოთ ეხა და მე ჩვენ აი ეგ არ მიყვარს რა. ამოგიტრიალო მე არა მაფიოზი, ეგ არ მევასება ჩემს თამაშის სტილში არზის. მადლობა. მადლობა დიდი. ხმის მიცემა იწება. ვინ ფიქრობთ რომ 11-მა უნდა დატოვოს თამაში? 1 2 3. 3. ვინ ფიქრობთ რომ 3-იანმა უნდა დატოვოს თამაში? სამი სამზეა ბიჭო. გაგაცინეთ. ეხა იქნება ესეთი რამე. ორივეს კიდე მოუსმენთ 20 წამი. თუ კიდე ფრედარ თავდა, მერე კიდე ერთი შანსი გექნებათ, რომ ორივე ადგეს თამაშიდან. წავიდა. ვინ ერთი კითხვა თუჯი, ბოდიში. თანახმა. ყველა ვინც ეხა ჩვენს ეკრანებზე ან ჩემთან არის კიდე ვინმე გახوار გამორჩა შემთხვევაში. არა, მეც ესე ვხედავ, რომ 1 2 3 4 5 6 კაცი ხართ გავარ. თამაში 2 3 6 5 10 11 არ არის გადახდა. ეს ღამე უნდა იყოს. არა, არა, მაცადეთ. ვიცი რაც უნდა იყოს. ეხა არის ხელმეორე გამართლება. რატო არ არის 3-იანი? ერთხელ კიდე მოусმინოთ თუ შეიძლება. მაფიოზი.
ეხა ვინც მე დამასახელა იმაზე ხმების ყიდვას არ დავიწყებ რომ მომეცი თხმა და მე გადაგიყვანთ იქ და გავაბრწყინე ფიბერიას. არა, ვინც უკვე დგას ყარად თავის აზრზე ამ მოწამში მე ვერაფერს ვერ შევაცვლებინი, თუმცა თამაშისთვის უნდა ეყურებინა აკაუნტი. მადლობა. მადლობა. 11? ჰიტა გეყო. ჰიტან ვიცინი ჰიტა. ეხა მომისმინეთ ხო ესეთ რაღაც შეიძლება გიორ მე რო შევთავაზო თქვა გიორგი ოქტოპის რო ჩვენ თუ ორივე პატიოსანი მოქალაქეები ვართ მოდი ერთად გავიდეთ სამზე მეტი ხმა თუ მიიღო ამ ვოუტმა ორივე სადგომამ მაშინ ორივენი ადგებით კი ერთად გავარდეთ სხვა გზა თუ არ არის დავა შევწიროთ პატიოსან მოქალაქეებს თავი ერთად გავარდეთ თუ წესებში ესეა კი ბატონო კი შესაძლებელი კი თანახმო ოღონდ მას შემდეგ რაც ისე უფრო დამთავრდება ფრედა ფიქსირდება, ანუ სამ. კი, ეხა იქნება. ვინ ფიქრობთ რომ 11-მა უნდა დატოვოს თამაში? 1 2 3 3 3 3-ზე გადანაწილდა კლავ და ეხლა 4 ხმა არის საჭირო რომ ორივე ადგეთ. ვინ ფიქრობთ რომ ორივე მოთამაშემ დატოვოს თამაში? 3 ხმა. ეს საკმარისი არ არის რომ ორივე მოთამაშემ დატოვოს თამაში. მოვიდა ღამე, არა, 1 წამი რა, 1 წამ მე-9 წამზე ხელი საწევა არ შეიძლება ბაბაჭო. ღამე არის. მაიცა ვინ გავიდ რა ხდება ახლა? მაფის ღამე მოდის. არა ვინ არ გავიდ. არც ერთი გავიდა, არც მეორე. ხო, ანუ ვერ მიიღო ქალაქმა გადაწყვეტილება, ვერც ერთი გააგდეს და ვერც მეორე, არც ორივეს აყენებაში ადგეს ჩადეს ხელი და ასე ვთქვათ, ორივე დარჩა თამაში. არა ვინ ვერავინ ვერ გააგდეთ. ფრეა რა. ესეთი რამე სხვათა შორის პირველად მოხდა თუ არ ვწდები რა, თუ ერთ პირველ თამაში მოხდა კი. ძალიან საინტერესოა. ძალიან დაიწყო ბიჭო მე მგონი რა. ეხლა რამდენი მაფიოზია დარჩენილი? 3, 4, 5, ხო? კარგი. ყველას ძინავს ვიფასო მეგობრებო. ყველა მიიფაროს თვალებზე ხელი. არავინ გამოიხედოს. იღვიძებს მაფია. მივიღე პასუხი. იღვიძებს დონი და ეძებს დეტექტივს. მიიღო პასუხი. იღვიძებს დეტექტივი. და ეძებს მაფიოზებს. მიიღო პასუხი. იღვიძებს ექიმი. ველოდები პასუხს. მადლობა. გაიღვიძოს ყველამ. დღე მშვიდობისას გისურვებთ, მაგრამ მშვიდობიანი დილა არ არის ნომერი 5-ისთვის. ხუთიანის ბოლოს ვიცოდი ვინ გონია რომ არის აუ რა სიტუაცია რაღაცა მქონდა მომზადებული ვიცოდი რომ მე გავარდებოდი რაღაცა მქონდა მომზადებული სათქმელი და დამომიწა ვაინე ვინ გონია მაფიოზად მე გავიხსენებ არ ისა არ ვიცი რა ჰიტაზე მაქ ეჭირა თუ ისე ხან იმას მივეცი ხან ამას მაგრამ რა ვე ოკეი გადახაზვა შეგიძლია არა ხო მე გადახაზავ. თემომში ეგეყოფა. გადავხაზე ისასე არის ძვალი. აა გადაიხაზე ხო? ძა სასია მონო. მაფიაზებო ხალხი არ ხარ გამაგდეთ რითო სამიანი სამიანი აღარ შემილია. ერთი წამ. გავეგრე კი არა ჩიჩის უნდა დავიბლარე საერთოდ სტრიმზე დღე ისეთი ვიქნები. დამიუტ არა ბიჭო ანუ ეგ პირველი თამაში არის ძალიან მაგარი შენთვის ანუ მართლა რესპექტ ხო არ მეღადავები. მე რო პირველად მაფია ვითამაშე რას მელაპარაკები? სამიანს უსმენთ? სამიანი გახსნის მაგიდას. აჰა. ესე იგი, ორივენაირად შეიძლება ვიფიქროთ ახლა უკვე.
ანუ პატიოსან მოქალაქეებს, ვინც ამ არჩევანში იღებდნენ მონაწილეობას, ისევ არაფერი არ მისცა ჩემი აზრით ამ გაგდებამ. იმიტომ რომ ბაჩომ შეიძლება იფიქრა, რომ სიტყვაზე გამერონი, რადგან მემადებდა ხელს, გააგდებდა და აფიქრებინებდა, რომ მე გავაგდე და ანალოგიურად შეიძლება იყოს პირიქით. ასე რომ ჩემი აზრით ამ გაგდებამ არაფერი არ მოგცა საერთოდ. ეგ არის ჩემი აზრი. ბაჩომ გონია ისევ რა თქმა უნდა. მიღებულია. ორს უსმენთ. ესე იგი, ახლა რა ხდება რა? ანუ წაღან კი ბაჩოს ვაძლევდი ხმას რა, მაგრამ მინდოდა რომ ორივე გადგარიყო თამაშიდან რა და დამთავრდებოდა თამაში რა. აა პროსტა მეოთხე ხმა ვერ ავაგროვეთ რა. ხო და ეს ხელში რა გიჭიროს? აა ენდიკამია. ხო და აა მე ვასახელებ სამ ნომერს რა, იმიტომ რომ სამი ნომერი მგონია მაფიოზი რა. მადლობა. გონია რა ვიცი რა დაწმებული. კი ბატონო, 11-ს უსმენთ. შენ ძალიან სერიოზულად იფიქრე რომ მე ვიყავი? ვიკა. ოკეი. მე ხალხო ვიყავი თანახმა, თავი გამეწირა მაფიოზებისთვის. პატიოს არ მოკალაგეს. კაი, ფიტა გთხო ნუწელა, უბრალოდ მეც არაფერს არ გეტყვი, გეხვეწები და ვიყავი. ნახე როგორ ყიდულობს ბიჭო ხელს. ბავშ ძინავს და გაიღვიძებს და დროზე მომაგებინე და რაღაც. ბიჭო ამ ხელა 160 IQ-ა. ესეთი ჩეთერობა ჯერ ბაჭო არ ვინახავს ხოლმე. ამის ხმა როგორ უნდა ვიყი? შოუთეთრში ვარ ბიჭო თაზურად. აა მე მაინტერესებს ჩვენმა ეკიპმა ვინ გადაარჩინა ამის. ეკიპი არის 6-იანი, 6-იანი ვინ გადაარჩინა. კაი, მე რეკეტვის. კაი, ჩვენ ჩვენ მერე გეტყვი. მოკდა 5-იანი და აუ ვის გადაჩენასაც ცდილობდა. ჰო ოქტომბერში დაასახლეს, მე კიდე მოვისმენდი ბაჩოს არგუმენტს თავის გამართლების ამპლუაში და დავასახელე ბაჩოს. თუმცა მათი თავგამართლებების შემდეგ დამუტე ჰიტა გასაგებია. მივიღებ გადაწყვეტილებას. კარგი, 6-იანს უსმენ. მოკლედ აღარ შემიძლია ძმა, უმინა გამძრა კაფე, აღარ მინდა. არა, კამერონ, პირიქით უნდა დააყენო. ხო. მოკლედ ჰიტა შენ დაქილე, იმიტომ რომ რატომღაც ბექას დედად ვერ ვენდობი. აა და რა ვიცი, თუჯი თუ ვერ მიხვდი, აგე რა კაცი ხატია აქა. კაროჩე და სხვა რა ვერა ვიკეთებ რაღაცა ნორვეგიული ფირმებით, ძმა, ვიცი რომ გასპონსორებენ. აი დინა მოკლედ. მოფის ღამეს მე რაღაც პეჩენის სურათი გამოიტანა ბიჭო. თო გამი 12 საათი. კარგი. სურათი დააყენა. სამი ანჩო. აი ესა შეიძლება დავამთავრო. კი რა თქმა უნდა. არჩე მე თუ ჩემს ანუ ქართლელი ვარ წარმოშობით, მამ კახელი თუ შევჯექი ვირზე და ჩავეხვი ერთი ადამიანი, მიუყვები ასე რომ არაფერი პირადული რა. კი ბატონო. ანუ რა კანდიდატი ვინმე ყავს? სამიანი. ო, ბაზარიო რა. პირველი ღამიდან ყვირივა. კი ბატონო. აა, ეხა ნახეთ რა, სამიანს უსმენთ. ბიჭო, თუ უკოსო მორჩა ყველას ყველა ვინ აი, გეტყვი ეხა ერთ რაღაცას. ბოლო, შიტა საინტერესოს, ბოლო ისა რა ქვია. გედი სიმღერა გვაქვს. აა, გარდა იმისა, რომ პატოს გაგდებაზე უკვე ბევრი ვილაპარაკი, რომ რატო ერთადერთი ადამიანი იყო ის უმტკიცებდა ბაჩოს ჩემზე, რომ არა. აა მეორე იყო გარდამტეხი მომენტი, აი წეგან ადგომის ეპიზოდი. ბაჩო მე ხარაც გააკეთა. გააკეთა ის, რომ ერთი პატიოსანი მოქალაქით ნაკლები დარჩა. აა და ორივე რომ ამდგარიყავით, მაგას ჯობდა ეთქვა, რომ მოდი მე გამაგდეთ და მე გააგდეთ ოქტოპუსი. აი ასე რომ დაეყენებინა საკითხი. არ დააყენა უნდა, რომ ორივე წავსულიყავით, არ ვიცი. დაანჩენ თქვენ გადაწყვეტეთ. ოკეი. ა გამერონ, თუ შეიძლება თან მაღაზე X-იც დაადე რა, რომ მიხვდეთ რომ გავორტლილი ხარ. თორე ორი წამყვანი გაიჭირდა. უცებ ორი წამყვანი გაიჭირდა. კარგი, 11 და 3-იანი დასახელებულები არიან. ორიანო შენ ისაუბრე? ხო, ისაუბრა. ანუ ვაფშე 3-იანმა ორჯერ ისაუბრა. 11-ს უსმენთ ახლა თავის გამართლების? მე უნდა აღნიშნო გამერონის თამაში. ნუ გონია რომ პირველ თამაში ეს პირიქი ძალიან მაგარი ის არის, მიიღწევა პირველ თამაში, რომ ესე კარგად თამაშობ და მაგაზე ნუ დაიწყეთ გულს. სერიოზულად გეუბნები, მართლა კარგად ითამაშე პირველ თამაში გიყურე და რატო იძახი, რომ ცუდად ითამაშე ვერ მიხვდი. მერე რა არო ხელ დაადე და ის აღმოჩნდა. ეგ ჩოულებრივი ამბავე და მიჯერე ისეთებს ვაგდებთ აქ, რომ ვაფშე პრიჩო მარის ხოლმე. ამიტომ შემოგედი აქეთე. ანუ მიხვდით ხო ამით რა კომენტარი გავაკეთე?
თავს არ ვიმატი. კი ბატონო. ხმის მიცემა დაიწყო 11 და 300 შორის და თუ შეიძლება ხმა მიეცით, ვინ ფიქრობთ რომ 11-მა უნდა დატოვოს თამაში? 1 2 3 4 3 What the fuck? ყველა ხელით გახვედი ბაჩო შე. ვიცი გადავობე. ბოლოს სიტყვა დატოვო. აი ბოლოს სიტყვა რა უნდა დავტოვო? ანუ ეხა ჩემი ლოგიკური თამაში იქნება და თემურის გაგდება. Ну, ვიტყვი ისე უბრალოდ. ჩეულებრათ რომ მაინცა დავიზღოდი თავს, ვინმე არ დაეხილა და არ გაერთ. აი, რო ყოფილიყავ მაფიაზე ვსევ. მადლობა. ე გადამხაზე. აუ ეს ხელით გადახვაზე ხაზები როგორ? არ ვარ ეხა იმითა რა. მერე გადახვაზე. აა, კარგი. მაფიის ღამე წამოვიდა. კიდევ ერთი, ორიგი. ყველამ დაიძინეთ. ამოიცინის ნახე რა. ყველამ დაიძინეთ. მეცა ხო სწორად არის? ფოლოფერი 4 კაცია დარჩენილი. მეც რო დაგემატოთ. ვაილას წინ ახსთ ვიფასო მეგობრებო. გარდა მაფიოზებისა. მაფიოზები იღვიძებენ. მაფიოზები ისვრიან. მადლობა. იღვიძებს დონი. მიიღო დონმა პასუხი. იღვიძებს დეტექტივი. მიიღო დეტექტივმა პასუხი. იღვიძებს ექიმი. არ შეიძლება. მადლობა. ყველამ გაიღვიძოს. დღე არის ნათელი და მშვენიერი, მთელი ქალაქისთვის, რადგან არავინ დაუბრუნა. რა ხდება ბიჭო? ჰო? აბა ვინ გონიათ მაფიოზი? აი მე დედა. დაიხილა. ანუ ეხოთ კაცს. საერთო ერთი წუთი გვაქვს? კი. ამდენი ხანი რატო ატარებთ ექიმს? რა გინდათ? მე მგონია რომ ჰიტარი მაფიოზი. კამერონ რაღაცებს ნუწერ. მასახლებ. იცოდი გაკვირდები. მასახლებ. როგორ? მასახლებ. რატო? ანუ ჯერ არა. ანუ დასახელება რომ მოვა ჩემი ჯერი მე და გასახელება. ბიჭო, არ ვიცი რა თამაშ თამაშობთ, მაგრამ თუ ეგეთი ჭკვიანები ხართ და ყველაფერი გითხარით. ხო, თქვენ თვითონ ვერ ხვდებით ვინ დავხილე. ეხლა ვინ დახილე? ვერ ხვდებით თქვენ თვითონ. მე ხვდები. რა ვიცი მე ვინ დახილე? ჰიტა ვინ დავხილე? აა, გეიმფორია. რაღაცას როგორ მეც მასწავლეთ თამაში რა, აღარ მინდა ძმო. აუ, ყველაფერი იცი. აი, მე ვწოდი მე. აუ, მოიცა, მოიცა, ახსნი. აა, შენი თავი დახილული გქონდა, შენ თვითონ მითხარი წინა რაუნდში მე დამხილე, გიორგი და ეჭვი გაქვს და ერთად რჩებოდა ბეხა ვიზის დახილვა შეეძლო. აჰა. ანუ შეიძლება შენი თავის დახილვას აპირებდი ან ჩემ დახილვას, მაგრამ ვეღარიზავდი. მართალი. გიორგის არ დახილავ. ანუ ვაფშე სიმართლე გაინტერესებს რა, რატომღაც მე ბაჩუ მეგონა მაფიოზი მართლა. და ფიქრობთ, ან ერთიც მე ჩემ დაგვამოვიდი რომ უეჭველი შენ ხარ. ხო, მაგრამ ეხლა მგონი ხარ შენ უეჭველი. ანუ ორი მაფიოზი მეგონა რომ იყო დარჩენილი და ჩემს არსებით მნიშვნელობა არ იყო შენ გავარდებოდი თუ ბაჩუ, წეგა მაგასთან ჩალეჩობდი ორივე ამდგარიყავით რა, რომ თამაში უცო დავამთავრებდი. ანუ არ გამოვიდა, იმიტომ რომ ხელი არაწია შენ და ამიტომ ახლა გასახელებს შენ რა. აჰა. მაგრამ ჰიტა თუ მაფიოზი არის და შევცდი მაგაში და ბაჩუ პატიოსანი იყო, ასე ჩემი MVP იქნება ჰიტა. 10000 ლაიკი დაიდოს, აღარ შემიძლია. საერთო ერთი წუთია თუ მორჩა თუ რა შევა. მორჩა საერთო ერთი წუთი. ჩემი თქმა არის? არ ვიცი. ჩემი თქმა ისე ვისაშია ვერ გავიგეთ და სპიჩო. ოქტომბერში თუ არის დასახელებული, მე ვაკვირდები. არა, ვიდა რა, დასახელებული. აი ახლა, მე მგონი ჩემი დროა, ვიცი. ხო, ახლა დავ. ბიჭო, ერთი წამი რა. გაითვალისწინეთ, რომ მე არ გტროლავთ რა.
ხდებით? ანუ მე ვიცი რომ მართლა ძელდება თამაში, უეჭველი ვიცი. ო, ეხა მაშინ ორიან სუსმენ, პირველი ორიან. ორიან. ესე იგი, ეხა ნახე რა ხდება. წეღან. ო, ზუსტად იმას. ეხა პეჯი მიჩნდება. მაგრამ გიორგი, ოქტოპუსი თუ უდანაშაულოა ძმაო და ყველა ყვირივარ ოქტოპუსი ძალიან დიდი ბოდიში ძმაო. ბოდიში, აი, მათმოვენეთ. ა წეღან, რატო მინდოდა რომ რატო ფიქრობდი ოქტოპუსზე და რატო წედი ხელს ბაჩოზე? იმიტომ რომ ორივე მეგონა მაფიოზი. სლენდერა უეჭველი მაფიოზი იყო, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ დეტექტივმა დაგუტოვა, მაგრამ თეორიულად დაუშვით რომ რატი შესაძლებელია რომ არ გაგვიგდო. ანუ ყოფილიყო პატიოსანი. აი თეორიულად დაუშვით, ხო? ჩება ორი კაცი. ამ შემთხვევაში ყველაზე საეჭო ადამიანი, ვინც მითუმეტეს პატო დაგვიტოვა, იყო ოქტოპუსი და 11 ნომერი. ამიტომ იდეაში არ გამოვიდა სამწუხაროდ, რომ თამაში მალე დამთავრებული იყო და არ დგავარდა ორივე. ეხლა მე მგონია ოქტოპუსი და ვასახელებ ოქტოპუსს. მიიღეთ რა თქვენც ფიქრეთ? ანუ შენ დიდი ხანია რაც გონია, მაგრამ შენთან ერთად ბაჩოს გონია რა, რო არის იყო მაფიოზი. ეხლა რა წუთი დაიწყო? მაშინ. როგორ ვერ გავიგე? რო დავიწყეთ ეხლა უცებ რო გათენდა ჰიტა, რატო თქვი? არ ვიცი, ჰიტაც მგონია, იმიტომ რომ შენ ორი მაფიოზი არ იქნება ეხლა დარჩენილი. არა. ანუ ყველაზე მეტად მგონია ხა გიორგი, მაგრამ ხო შესაძლებელი რომ ბაჯო არ ყოფილიყო და ჰიტა ყოფილიყო. ანუ ჰიტა თუ მე ჰიტას არ ვასახელებ ახლა, იმიტომ რომ ჰიტა თუ მაფიოზი აღმოჩნდა, მაშინ იქნება ჩემი MVP და საღოლ. არა, მაფიოზი ექიმი ვარ მე და თემო იყובה. ხო, არ ვიცი, თქვი მე მაინც ვასახელებ გიორგის და ჩემი ხელი მიდის გიორგიში, მაგრამ თუ შენ ხარ ახლა თბილისში. თბილისში ბატონო ჰიტა ლუაშებს გაგპარსავო. აუ, დედასფიცა ნორვეგიიდან ჩამოვიტან ჯილეტ ფაშენ 95X და მართლა გავპარსავ ამას. თან ანესთ ნარკოზის გარეშე. გისმენთ? ჰიტა. ვაფშე მე გიყვარს შენ ხარ თემსა. აა მოდი მე დავასახელებ თემოს, სერიოზულად რომ შევხედოთ საქმეს და აა ოქტოპუსი ხო ისედაც დასახელებულია და ამ ორ ადამიანს შორის გადაწყვიტა აუცილებლად ამ ხმის მიცემის დროს. მადლობა. მადლობა. 6-იან სუსმენთ? ვერ გიტან თუჯი. მე არაფერ შუაში არა. რა? კაი. ვე ვარ ექიმი. ექიმი ვარ. გატარკებ თუ ოყანას ნარკოზის გარეშე. დედას ფიცო ვარ, იცი, ნერვი არ ამიწამლოთ, ბიჭო. მე პატოსთან მომიწია რაღაცების დამტკიცება მეყო. ეხლა ვარ ექიმი. მიმი არ დათაგო, ვინმე მეს არ დაკლებოს დაგაბრიყა. ექიმი დედას ფიცო. ოუ, იქ რა მაგარი რაღაცეები დადის, ბიჭო. ხო, მაგრამ მე გადავები, გადავაწითლე უკვე მეწვის პროჭი და იმიტომ. კარგი. ამეწვა, გათიშეკ ცეცლი, რაღაცები ძია. ესე, მოდი პირდაპირ ეხა რაღა უნდა თავის დაცვა მოისმინოთ და ვინ ფიქრობს 6-იანში და 3-იანში რომ არის მაფიოზი? პირველი იქნება 3-იანი. არა, არგილაპარაკი. თავი ხო უნდა გაიმართოს, ისე როგორ შეიძლება. არა, ასახელებით არ დამისახელებია, არა. კი ბატონო, ბოდიში 3-იანს უსმენთ. ხო, ეხა რა ხდება? ანუ თემური იმდენად ექიმია, მართლა, რომ ანუ მაგაზე ექიმი არავინ არ არის, ანუ დარწმუნებული ვარ, ანუ ყველა დარწმუნებული ვარ, რატომღაც თითა ამს გადავაბს თუ რა შვება არის. აა ბექა რადგან არ გავარდა, ესე იგი, პატიოსანი მოქალაქია, ხო ეგრეა? ანუ თან თავი დამიკნიეთ, ლაპარაკის უფლება არ აქვს, მაგრამ ხო ეგრეა? ხო და მე ანუ სხვა ვარიანტი არ ვჭება ჰიტას გარდა. ანუ თემური ვიცი რომ ექიმია, ბექა არ გავარდა და ანუ ლოგიკურად ჰიტა ძალიან მაფარებდა მე ხელს ამდენი ხანი და არ ვფიქრია, მაგრამ ეხა დამრჩა, ჯერზე სხვა ვარიანტი არც დამრჩა და მე კიდე ჰიტა. ჩემი ვარიანტი არის ჰიტა. მადლობა. ესე იგი, დასახელებულები არიან 3-იანი, 6-იანი და 10-იანი. და ვინ ფიქრობს რომ 3-იანმა უნდა დატოვოს თამაში? ანუ გინდათ რომ ეხა ყველა ჩამოვიარო და ხელახლა მოგისმინოთ რატო არ ხართ მაფიოზები? მე მგონი აღარ არის საჭირო ეგ რა. ვინ ფიქრობთ რომ 3-იანმა უნდა დატოვოს თამაში? ხელი აწიეთ. ორი ხმა. ვინ ფიქრობთ რომ 6-იანმა უნდა დატოვოს თამაში? ერთი ხმა. მოიცა თავის თავზე შეუძლია მის მისება? შეუძლია, რატომაც არა. უკვე შეუძლია ძმო, აღარ შეფიცე. ვინ ფიქრობთ რომ 10-იანმა უნდა დატოვოს თამაში? ერთი. 3-იანის ბოლოს სიტყვა არის, მეგობრებო. თუ შეიძლება 3-იანმა დაგვიტოვოს თავის სიტყვა, ვიღო. იო, არ შეიძლება ეგრე, შეიძლება სტრატეგიულად გამოიყენოს საკუთარ თავზე რო ხელი. არა, შეიძლება თავის გაგდება. შე მორჩა ხო? ანუ ბოლოს სიტყვა დატოვე.
ეგ არ ვიცოდი, ერთი, ეგ არ ვიცოდი, რომ შეიძლება თავის გაგდება შეგეძლო. მეტად რას წესები ანუ კარგად არ ვიცი და არ გამდე გაიგდები ოფშენს. და არ ვიცოდი ის, რომ ორჯერ დახილო არ შეგეძლო ადამიანის, თორე ბექას არ გავაგდებდი. ეგ არის ჩემი ბოლო სიტყვა. ოკეი. კარგი. მოიხსენით თუ შეიძლება ყველამ. ეხა ახსენით რა მოხდა. ეხა გეტყვით რა. მაფიოზე ოთხიანი, რვიანი და სამიანი, ექიმი იყო ექვსიანი, დეტექტივი იყო ცხრიანი. ძალიან საინტერესო იყო და აი ეს ორი თამაში ზედიზე და აი მართლა დასაფასებელი არის ძიფოსობრება. უბრალოდ მინდა რომ გაიხალისოთ. ანუ მაფიოზებმა მოიგეს? არა. არა, პატიოსნებმა მოიგეთ, მეგობრებო. გადაობით. მეგობრებმა მოიგეთ, მეგობრობა მოიგო, ასე ვთქვათ. ძალიან საინტერესო თამაში იყო. ეხლა უნდა დავასახელოთ MVP და ხელი აწიეთ, ვინ ფიქრობთ რომ ორივე თამაშის MVP დავასახელოთ ერთად თუ ცალკე? არა, ცალკე. ცალცალკე? ხელი აწიეთ. ხელი აწიეთ. ცალცალკე. რა, რა ვიზე აუწეთ? MVP წინა თამაშის და ამის ერთად დავასახელოთ თუ ცალცალკე? ხელი როგორ აუწიო? ო, ცალ ცალკე უნდა დავასახელოთ. წინა თამაში სხვა იყო, ეს თამაში საერთოდ სხვა არის. ანუ მასე იყოს რა, ბრა. აი ესე, აი. იმიტომ რომ ჩემთვის სხვადასხვა MVP არის ხა წინა თამაშის და იმის. ჯიტუჯი გნახავე. კი ბატონო, წავედით. თუ შეიძლება პატოს ვუსმენ წინა თამაშზე რას ფიქრობ MVP ვინ იყო? ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, მეგობრებო. ამაზე გამოკითხვა დაემატება მე. პატო, თუ შეიძლება გამოუშვი შენი კანდიდატი, ვინ იყო წინა თამაშის საუკეთესო MVP? წინა თამაშის MVP-ს დავასახელებ ნინივიენს რა. ნინი იყო მე-11, ხო? კი ბატონო. შემდეგი? ორიანი, უცებ გავიაროთ. მე ორი თამაშის MVP-ს დავასახელებ. მე ორი თამაშის. მე ორი კალატოსი სამი. კი ბატონო. ორიანს უსმენ? პირველი იყო ჩემთვის ნინი და მეორე იყო ბაჩო. მადლობა. სამიას უსმენ? ლენკას ვიტყვი პირველ თამაშზე და ბაჩოს ვიტყვი ახლა. შვიდიანი და 11. ოთხიანს უსმენ? პირველში ლენკა და მეორეში ოქტოპუსი. პირველში იყო ლენკა შვიდიანი. მეორეში ოქტოპუსი. ხუთიას უსმენთ? პირველში იყო ნინი, მეორეში იყო ოქტოპუსი და ასევე მინაღრუს რომ ლენკას ძალიან კარგი თამაში იყო. ნინი იყო 11. მეორეში რა თქვი? ლენკას. მეორეში? მეორეში ოქტოპუსი. სამი. გიო. პირველში იყო ლენკა? არა, ლენკა უბრალოდ აღნიშნეს. არა, მე ორი MVP-ის დასახელება თუ შემიძლია პირველში ლენკა და ნინი. ბროლისბუ ის, ბროლისბუ. არა, ნახე, პირველ თამაში შენ დაასახელე 11 MVP-ით და მეორეში დაასახელე 3-იანი MVP-ით. სოსტორია. კი ბატონო, გავიარეთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მეგობრებო. 6-ი აღვიმართ. ნინი პირველ თამაში და გამერონი იქიდან გამდინარე, რომ პირველ თამაში ხო მაინც კარგად ითამაშა ჩემი აზრით და მეორე ტურში ამასო. მადლობა. შვიდიანს უსმენ? პირველში ნინი მეორეში. ციფრები მითხარით რა, ციფრები. ნინი პირველში 11, მეორეში 11. მადლობა. რვიანს უსმენ? რავი, პირველში ნინი ალბათ და მეორეში ბაჩომ იმას კარა. MVP იყო იმენა. მადლობა. ცხრიანი? 11 ნომერი იყო MVP რა, პირველშიც და მეორეშიც. რაღაცა მე მგონი ეს კაი არის. მე რო ვითამაშებ შემდეგ ხელზე რა, ვიქნები მე-11. არა, არა. მე ვჯდები ახლოში წამყვანთან. გადი აქიდან. კი ბატონო. რაღაცა ისა. 10-ას უსმენ? პირველ თამაშში ჩემი MVP იყო ლაშა. მეორეში ცოტა ციფრი 9. მეორეში? ბაჩო. 11. ბაჩოს უსმენთ? პირველს ვერიტყვი, მეორე მითხარი? ვიტყვი, რატო უყურე კაცო? არა, მაყურებელი ცალკე ჩაერთვება. აა. უყურე ორივე. არა და პირველში ოქტოპუსი ძალიან მაგარი იყო, ამას რო არ გაერისკა მას. დრო არ ეღადავა. მეორე დაასახელე.
პირველში ოქტობუსი იყო ხახო დამიჯერეთ და მეორეში მე დავასახე მახან პირველი სარმაძლე უფლებას ოქტობუსის. კი ბატონო, ნინისაც ვკითხავთ და ამ სტრიმის შემდეგ მაფიის არხზე შეიქმნება გამოკითხვა, ეტაპობრივად ჩატარდება, ნახევარზე გავყოფთ, რადგან ორი ხელი ვითამაშეთ და ორი MVP გამოავლეთ მეგობრებო თქვენ და ეს არის ძალიან მაგარი ჩემი აზრით. მესამე ხელი ხوار ვითამაშეთ. არა, ძალიან დამხლელია ზოგადად. შენ ბიჭო, თუ არ გინაცაქშალო მართლა. ეს მაფიის ამოვიდე კიდე მინდა რა, მიდი. გნახავენ. ანუ მეგობრებო, CS:GO-ს თამაში, კომპეტიტივის თამაში, ბიგმენის თამაში და გართობა მე როგორც თამაშობ ხოლმე და ვერთობის სტრიმზე ეს სხვა არის და მაფიის თამაში არგუმენტების მოყოლა, რაღაცების დასაბუთება, ტვინის ჭყლეტო არის სულ სხვა. ეს არის ძალიან რთული, ამიტომ მინდა რომ დააფასოთ უბრალოდ და ლაიქოთ, გამოიწეროთ ამ ადამიანების არხები, რომლებიც არიან აღწერაში და რა ვიცი, აი უბრალოდ უღრმესი მადლობა ყველას მეგობრებო მობრძანებისთვის. დარწმუნებული ვარ რომ ძალიან მოგეწონა, დარწმუნებული ვარ რომ კიდევ ვიქნებით, შემდეგში მართალია მე ვიქნები მოთამაშე, მაგრამ 11-ვე მე არ ვიქნები რა თქმა უნდა, ასე რომ გელოდებით და ყურადღებით იყავით.